Morgen soll man betreuen, wie das Madeli, weil das schön geht. Madeli ist ein Pokal, aber wieder ganz gut, weil wir Gamutschewli mit es ist Harulis Dreharis, Mesametris, Erzschabati, Quirai, und wenn ich mit Erzschabat, Jesu Christe, damit Gahara, როგორც თავისი მოწაფეები ისე სულყველა ის ხალხი, ვინც ეს აღდგომა იხილა და ამით დაამოწმაინეს, რომ სიკვდილი დამარცხებულია. ესე იგი, სიკვდილი ღმერთს დაშორება. სამუდამო, რომელიც არის ტოლია ტანჯვისა და ან ძლიერი ტანჯვისა და ტანჯვა კი ადამიანს არ უნდა ცხოვრება, კი ყოველთვის ადამიანი ცდილობს ტანჯვას გაექცეს. აი ჩვენი ცხოვრება რო შემოდივართ, ბავშვი ტირილით შემოდის, სიმბოლოა ხო, ბავშვი ტირილით შემოდის, მას ფიზიოლოგიური დანიშნულებაც აქვს, ამას თქვა, მაგრამ თუ სიმბოლურად შევალთ ცოტა ისეთ იდეას დაუქვემდებარებთ, როგორც არის თეოლოგია და ეგრეთ იგი ფილოსოფია თუ ნებავთ, მაშინ ეს გვამცნობს ტირილით უყოლა ჩვენთაგანი, ტირილით შემოდივართ და გველოდება აი ამ სამყაროში, სოციუმში, ფიზიკურ სამყაროში ტანჯვები და სწავლა კი სწავლობთ, იმიტომ რომ რაც შეიძლება ეს ტანჯვები მინიმუმზე დავიყვანოთ. გაქრობით ამას ვერ გავაქრობ, თუმცა ცდელობა ყველა ფილოსოფოსისა, მოაზრონისა ოდითგანვე იყო ამ ტანჯვების შემსუბუქება ან გაქცევა. რელიგიის დანიშნულებაც იყო ესეთი რელიგიისა, როგორც არის ბუდიზმი. ბუდიზმი იყო, რომელიც მთლიანად ტანჯვის აბსოლუტიზაცია მოახდინა სამყაროში და შეიმუშავა თეორია ფილოსოფიური, როგორ მოხდეს ამ ტანჯვიდან ჩვენი გასვლა, ხო? ასევე სხვა მეცნიერ ფილოსოფოსები, სხვა მეცნიერ ფსიქოლოგები, ყველა დარგისაც ცდილობდნენ, რაც შეიძლება ადამიანის სოციუმი ისე მოეწყოთ, რომ მსუბუქად ეგრძნო თავი. ტანჯვას ნაკლებად შეხებოდა ტანჯვას და ამით ვთქვათ დაემკვიდრებინათ უფრო მეტი, არამარტო ტანჯვის არიდება, შეეჩერებინათ სიბერე, დაავადებები, განეკურნათ მუდმივი მუშაობა მიდიოდა ამაზე, როგორ აღმოეფხვრათ ადამიანში ის ნეულებანი, ის დასნებონება, რომელიც თანდაყოლილი ფსება ადამიანისა და ვერაფერი ამაოდ, ვერაფერი ვერ გააწყო, თაობები მიდიოდა და გვიტოვებდნენ თავის ნახლაფორთავ ნამუშევრებს და აი ამას მერე ჩვენ ამ დაგროვილ ცოდნას ვეწაფებოდით და თან წინ წევდით კიდე ჩვენ ვაგროვებით. თაობა დაგროვილ ცოდნას იკვლევდა და თვითონაც დაამატებდა, დატოვებდა, წავიდოდა ახლა მეორე თაობა შეცვლიდა. ასე მოვიდით აქამდე და ჩვენ შემოვიდით სამყაროში. ჩვენ, ესე იგი, ვინც ახლა ამჟამად დედამიწის ზურგზე დადის 8 მილიარდამდე ადამიანი, აი ჩვენც, ესე იგი, კოლექტიური ტერმინი ვიხმარებ მთელი პლანეტის მოსახლეობის აღსანიშნავად. ჩვენ შემოვედით სამყაროში და ახლა ჩვენ დავდექით ამის წინაშე. მიუხედავად იმისა, რომ სხვა თაობებთან შედარებით უფრო თითქოს და ის ტანჯვები აღარა გვაქვს, მაგალითად გამოწვეული უწყლობით, გამოწვეული უშუქობით, თქვათ ამ მძიმე შრომით, წყალებში ძე შეფარდებითია შრომები, მძიმე შრომით ისეთი აი ხელით რო შრომობ და რაღაც ანგრევ და შრომის იარაღები გაჩნდა ძალიან კარგი, ხო, პრიმიტიული იარაღებიდან უკვე ტექნიკური ისეთი დახვეწილი იარაღებია, რომ სრულიად უადვილდება ადამიანს შედარებით შრომა, საამშენებლო სივრცეში გვირაბების გაყვანა, ხო, ასევე ექიმს უადვილდება უკვე ქირურგიული ოპერაციის ჩატარება ტექნიკის მეშვეობით, მაგრამ აი ამანაც ის ტანჯვა, აი ბიბლიო ტანჯვა, რომელიც ახლავს ადამიანის ცხოვრებას, ვერ აღმოფხვრა. მართალია, იობის წიგში აღწერილი არის ტანჯვამდელი იობი, რომ კარგად არის, მაგრამ ხო ვიცით, რომ ჩვენ ადამიანები ვართ, რომ შეიძლება კარგად იყოს ადამიანი, მხოლოდ იმიტომ, რომ იმას 10 შვილი ყავს, მხოლოდ იმიტომ, რომ ყველა შვილი მატერიალურად უზრუნველყოფილია ყოფილა და სიმდიდრე რო გაქვს, როგორ სიმდიდრე გაქვს, მაგრამ ის ჩამოთვლილი აქლემები, ვირები, 7000, 3000 და ამას მოვლა პატრონობა უნდა ამიგა და გარკვეული გაგებით ტანჯვა გადადის უკვე ფსიქიკაში, აზროვნებაში და ფიქრობს უდღედაღამე მაღაზე და გარკვეული გაგებით შიშიცა აქვს იობს იმის, რომ შვილებმა რამე ხო არ ჩაიდინეს და შვილების აღარმაირად შესაწირეებს აღავლენს. ესე იგი, მოდი ვთქვათ, რომ იობი იტანჯება, მაგრამ რომ ეს კარგად წარმოეჩინა სულიწმიდას ამ წიგნის მეშვეობით, ისეთი იდეა შემუშავდა სიმბოლო, რომელმაც გამოაჩინა და ვახტინა ბიობის ტანჯვასთან მიყვანა. ესე იგი, ტანჯვა აქ სიმბოლურად არის, როგორც პირდაპირ, ისე სიმბოლურად. ხო, პირდაპირ ნიშნავს იმას, რაც აღწერილია, ნამდვილი არის. ნამდვილი არის. სიმბოლურად ის არის, რომ ჩვენ როგორ გავიგებდით ამას, როგორ იტანჯება იობი, შეგვექნებოდა ილუზია, რომ მოწმენა კაცი უნდა იყოს მდიდარი.
თუ მდიდარი არ ახარ, მორწმუნე არ ახარ და აი, იმიტომ ახარ მდიდარი, რომ მორწმუნე ახარ და დაგასაჩუქრა ღმერთმა. აი ესეთი პრიმიტიული შეხედულება ჰქონდა სატანას, ალევში პრიმიტიული, ის მოდი თქვა, რომ ონიერი არსებაა, მაგრამ ამბოხებული და ეგონა რმას, რომ აი ამ ღმერთთან კამაჩი იგი მოიგებდა, თითქოს ღმერთს აღემატებოდა ინტელექტუალურად, რომ უთხრა, რომ იობი კარგად არის, იმიტომ რომ შენ მას ყველანაირად აკურთხებდა, ყველანაირად კომფორტში ამყოფებდა, რა თქმა უნდა, იქნება შენი ერთგულიო. ეს ახლა ბიბლიური ეს აზრი ცხოვრებაშიც მაგრამ მუშაობს. და ძალიან ბევრი ყვა სოციალურ გარემოში ადამიანები საქორწინო ილუსტრაცია რომ მოუხმო ახლა საქორწინო ილუსტრაციას ხალი მიყვება იმიტომ კაც რომ უამრავი სინდიდრი აქვს და შემუშავდება ის რომ რა ბედნიერია ხო და როგორ გავიგოთ ახლა ეს სინდიდრის წაყვა თუ კაც წაყვა და ეს თემა უკვე ლიტერატურის თემა არის მხატვრული რომანებისა და მე აღმოჩნდება ან მართლა სინდიდრის გულისთვის წაყვა ან კიდე თორმე რო გაღატაკტაკაც და მაინც ერთგული დარჩა. აი ეს ტანჯვის თემა სწორედ აქ იმიტომ არის კიდევ მეორებ რომ მართლაც ადამიანი დაბადებიდან ტანჯვაშია. ადამიანს როგორც კი მოშორდა ხმელს და ევას ტანჯვა დაიწყო. ფიზიკური კი არ არის ადამიანის ტანჯვა რომ ვიღაცა რაღაცას გიჭობდეს. პრინციპში იგრძნეს მათ რომ რაღაცა პრობლემის წინაშე დადგა ორგანიზმმა რაღაცა განიცადა. ყველა როგორც რაღაც პრეპარატს მიიღებ და რეაქციის შედეგად უკვე მოქმედებს წამალი, ეს ნებისმიერი წამალი, თანამოვლენები აქვს და შეატყობთ ამას, ზოგი ფარულ ფორმაში მიდის და არ გამოვლენილებდა თანამოვლენები. აი ასევე ღმერთს დაშორება ადამიანსა და ევაში აუცილებლად იგრძნობოდა, ხლა ადამიანს არ ჩაუწერი ეს ციგნი, ჩვენამდე არ მოაღწია თორე რაღაცა თავის განცდებს, როგორ ასე ლევან ბერძენიშვილმა დაწერა უძლურის დღიურები და ჩაწერა თავისი უძლურების შესახებ მოსკოვში და დავიჯერო ადამი ახლა ესეთი ტიპია ვიროვნება რაღაც ან ზეპირად გადასცემდა ეს ისე ვიძახი მაგრამ არინება ღმერთმა ამისი თანაწერები ჩვენამდე მოსულიყო თორე ამასაც გააღმერთებდა ადამიანი ესეთი უტვინივარი ამ და მას ჩვენ ადამიანური წარმოდგენები შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ეს და ისე რომ ჩვენი წმენაც არ დაზარალდეს ჩვენი ადამიანური ცხეული ქონდა მაგას როცა ღმერთს და ჩვენ ხობი ბადებით ღმერთს დაშორებული ადამიანი და უფრო მეტად მკვდარები ხო ადამი მკვდარი არ დაიბადა ადამი ცოცხალი იყო ამერთის ქნელება იყო პირდაპირ გაგებით, ჩვენი ამერთის ქნელება ვართ ირიბი გაგებით. ის პირდაპირ გაგებით ნიშნავს ღმერთი იყოს შემოქმედი. მისი мама ღმერთი იყო. მამაზე ლოცვა მართლაც პირდაპირ გაგებით პირველი სიტყვა ეკუთვნის ადამს, იმიტომ რომ მისი мама არის ღმერთი და ჩვენი мама ბიოლოგიური мама არის და რაღაც ბლოკავს ჩვენს მისასვლელს ღმერთთან. ჩვენი მშობლები, წინაპრები, мамას, ბაბუა, ბაბოის, ბაბუი, მისი მთელი ერი, მთელი რაღაცა და ღმერთი სადღაც თუ დაგშა დრო ან გაგვიჭირდა ან რაღაცა გამოსავალი აღარ, მაშინ მოუხმობთ. მაშინ ჩამოვიხო კავთლოყებს გამიგეთ და ადამიანზე აი ეს ტანჯვა, ღმერთს დაშორება ტანჯვა არის. განა დედა არის ტანჯება, როცა საყვარელი შვილს შორდება ჯარში რომ მიაცილებს. ან ცოლი არის ტანჯება, როცა ახალდაქორწინებული ჯარში აცილებს ქმარს. აი ამ ტანჯვაზე ვლაპარაკობთ ხო, განშორება. ტანჯვა მარტო ფიზიკური კი არ არის. ამიტომ ადამიანი რო შემოდის ამ სამყაროში ოხ, ცოტა დამთავრებულია მისი ამბავი. ტირილით შემოდის და ტირილითვე გადის. ძალიან ბევრი ტირის გარდაცვალების დროს ფიზიოლოგიური ის არის ეს მდგომარეობა და ზოგი პირდაპირ ღრიალებს. ფიზიოლოგიური და ცრემლები ჩამოდის ეს ფიზიო რაღაც ტოვებს რა იმას ეს ცრემლები. ამას ვერ შეაჩერებ, როგორც მაგალითად ცრემლები სიცილიდანაც მოგდის ჩვენ რაღაცა გარკვეული რაღაც ფიზიოლოგი მდგომარეობიდან ცრემლი ჩამოდის ადამიანს ხო? და გარდაცვალების დროს ძალიან ბევრი რო გდება, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ძლიერი ინტელექტუალურია, მას ცრემლები მოსდის. და ბევრს გონია და ბევრი კიდე ღრიალებს პირდაპირ გაგებით ტირის, თეობით, სანამ გაძრება სული. ასე რომ ტირილით შემოდივართ, ტირილით მივდივართ, ხო და თუ აქ დარჩებით ჩვენ, ყველაზე ტრაგიკული ვართ ცხოველთა სამყაროში, იმიტომ რომ ეს ცხოველი ადამიანი რო ქვია შეგვაშინოს ამ სიტყვა ძველ ქართულში ეს ცხოველი ადამიანი რო ქვია და გამორჩეულია დაბალი ცხოველების ფორმებისაგან შინაარსით არის აღმატებული და აი ამას კლავს ის რომ მას ახლავს ცნობიერება სხვა ცხოველების ცნობიერება არავის არ აქვს შინაგანი სამყარო სულიერება აი შინაგანი სამყარო მარტო ადამიანს გააჩნია ცხოველებს არავის არ აქვს შინაგანი სამყარო ამიტომ არის ადამიანი ყოველთვის შემოქმედი პატარა შემოქმედი და შინაგანის სამყაროდან ამოაქვს ყველაფერი მას მე როცა წყაროდ ობიექტურ სამყაროს უყურებს და აქედან შემოდის რა მის შინაგან სამყაროს მოძრაობაში მოიყვანს და თუ ნიჭიერია გენიოსია და რაღაცა იმავე წუთში ამის დამუშავების შედეგად შინაგან სამყაროს დამუშავების შედეგად
პროვოცირებას მოახდენს, გარეთ გამოიტანს და ჩვენ გაგვაცნობს, ვინც ვთქვათ, არ არის აღჭურული ნიჭით, რომელსაც მე შევქმედი ეწევა. ესე იგი, ძირითადად ყველას აქვს რაღაცაი დააკვირეთ, არის ასეთვე სულიერი რაღაც ტანჯვაც, არის ფიზიკური ტანჯვაც. რა გახთა ეს? აღდგომის მისტერი ეგ არის. იესო ქრისტე მიცოდა, რომ მას მერე რაც ადამიანი ღმერთ დაშორდებოდა, ტანჯვის სამყაროში შემოვიდა და ჩვენი პლანეტა ეს ტანჯულა პლანეტა არის. ტანჯვის და აღარ არის სრულყოფილი ადგილი, სადაც ადამიანი გაიხარებს. ახლა ამას რომ ემატება ადამიანების ტანჯვას მე დააკვირეთ ახლა, რომ დაიწყო თუ არა ადამიანის ადამიანის დაშორება ღმერთთან და უკვე ჯერ კიდე ეს ორი ადამიანია და დაიწყო გამრავლება და უკვე ბღავილი ჩემოდის ბავშვები აკაენი აბელი, უკვე ტანჯვა ძლიერდება მას მერე, რაც მაძე მას კლავს ეს ინფორმაცია, რომ მშობლებმა გაიგეს ისინი ქვის გულის ხვარიყვნენ და წავიდა მაგათი ტანჯვა. მერე იზრდება რა ადამიანები, მრავლდება ცოდვა, მრავლდება, მრავლდება, მრავლდება და მიდის იქამდე, რომ უკვე ღმერთიც კი შეწუხებული არის გამიგი ამით და ის გადარჩენია ღმერთს, რომ სამყარო შექმნა სადღაც 2000 წლის თავზე, პირობიდან რომ ვთქვა, სადღაც აი ესეთი რომ ვთქვა 1656 წელი რაღაც ეს ადამიდან წარღვნას მოავლენს და თავიდან იწყებს ერთი ადამიანის, მხოლოდ ერთი ადამიანის გამრავლებას იწყებს ერთი პიროვნებისგან. დანჯვა მაინც არ შეჩერდა. აქაც მრავლდება ადამიანების ემი ქამი აფეტი და ქამელები და ქანაანიალელები არიან საშინელი მერე მტრები. იმ გამორჩეული აღთქმადადებული ერისა ისრაელიერის რო ქვია ამას უკვე ჩვენ მერე და მერე ისტორიის იმის აქეთ უკვე გავრცელების დროს ვეცნობით ისრაელის პერიოდის ისტორიას. ესე იგი არ შეჩერდა ესა. ადამიანს არ ეშვება გამოსავლის ძებნას და მთელი ინტელექტი მიმართული აქვს პოეტების, მუსიკოსების, ეს დამატებითი მანუგეშებელი რაღაც ხელოვნებას ნუგეშის გარკვეული როლი საკისრია. ხო რაღაცნაირად აი თეატრი, თანატანჯები რაღაცა თითქოს ეს სუბლიმაციად შემოდის აქ, კათარზისი შემოდის აქ, რო უყურებთ რაღაცას და თითქოს ეს ტანჯვა რომელიც ჩემში არის, გარეთ გავიდა სცენაზე იმანდან უყურებ ამას და ჩემში რაღაცა იწმინდება. ამაოთ ადამიანი მაინც თავარი პრობლემა ადამიანში სიბერე ვერა იცილა და თავარი გარდაცვალება. და თითქოს და გამოსავალი არ არის. თითქოს აი კაცობრიობა მოდის ქრისტემდე, რამდენიმე დაახლოებით 8000 წელი ხომ? 6-7000 ქრისტე ქრისტემდე. მიდის და კაცობრიობა უაზრო ფუსფუსში დალია სული. მიხოთ იმისა, ინტელექტი არავის არ აკლდა. და ჩვენ გვაოცებს ის ნაწერები, რომლებიც თარიღდება მესამე მეოთხე ათასწლეული ძველი წელთაღრიცხვით, რაც შემონახული არის. გვაოცებს მათი სახელმწიფო მოწყობის კანონები, ხამურაბის კანონები, პოეზია გვაოცებს შუა აღმოსავლეთის, ახლო აღმოსავლეთის შუმერების, აკადელების, მინოსელების ხელოვნება აქეთ გვაოცებს მერე და მერე რო ჩამოდიოდა ანტიკური სამყაროის მოაზროვნეები. მათი ნაწერებით კიდე დღესაც სარგებლობს ყველა და სარგებლობდნენ. ეს არის აზროვნების ძალიან ისეთი მწერვალი, რაც დემონსტრირებას ახდენს, აზროვნების დემონსტრირებას ანტიკური სამყაროს 1500 წლოვანი, თქვათ, მოაზროვნეები 1500 წლის მასშტაბით რომ მოდიან და მოდიან მოაზროვნეები, მაგრამ ვერავინ ვერ დაძლია ეგა. იწება დამახინჯება იმ წარმოდგენისა, ღმერთთან ურთიერთობა იგულისხმება. ადამი და ევამ რო სწორი წარმოდგენა აქვს ღმერთთან ურთიერთობის, ამას გადაცემა შვილს, მაგრამ ერთ-ერთი შვილი ამას ამახინჯებს, კაენი. კაენის ნელელა კაენის გზა არის ღმერთთან საოცარი დაშორება, მაგრამ ვარის თქმა არა. ღმერთი ცნობიერებაში შემონახულია და ღმერთი უკვე ადამიანს ექვემდებარება. გაჩნდა რელიგია, ადამიანური წარმოდგენებით ღმერთის დაშვება. და ესეც იმას მიანიშნებს, რომ ადამიანი ტანჯვის გამო ღმერთს ადგენს. და აი ესე ჩვენ რაც უფრო შორდებით ამ წარმოდგენებს, უფრო და უფრო მითიზირებული არის და ბოლოს საერთოდ ეს უკვე საჭიროებას აღარ წარმოადგენს. იმიტომ რომ ისეთი დიდი ილუზია არის 21 საუკუნე მეოცე და მოწყალებული, რომ ადამიანი აღარ იტანჯება. აღარავინ აღარ იძახის ვიტანჯები. იმიტომ რომ ტანჯვის რაღაც გარკვეული ილუზორული რა საშუალებებით შექმნეს, როგორც არის ტრანკვილიზატორები, როგორც არის თელი მედიკამენტები, ყველანაირი მსუბუქი საშუალო ძლიერი ნარკოტიკები, ათასნაირი სასმელები, გამრუებული დადის ადამიანები და გონია რომ ტკივილი არ თუ ტკივილი და იმავე წუთში ადამიანი ისეთი ფაქიზი და სუბტილურ განაზებული არსება არის რომ გამაყუჩებელი ცეტაკება და ისევ ილუზიაში რჩება რომ არა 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 და ამიტომ ჩვენ ვერთავა კარგად თავი ამას ხელს უწყობს თანამედროვე ტექნიკა, მედია საშუალებები და სულმუდამ ბედნიერების პროპაგანდა არის ნეტარების. მაგრამ მარტო რო დარჩება ადამიანი, თუ ოდანა რაღაცა გონებას ჩადოს, აღმოჩენს რომ
დანჯულა არის. ხოდა თითქოს გამოსავალი არ არის. გამოსავალი არ არის და ჩავარდება ხელში წიგნი. თქ მოდი ერთი გადავშლი რა არის. გავხარდება პირველი თავს კითხულობს მეორეს, მაგრამ დაიმოღმება მესამე თავიდან. მესამე თავიდან თუ გაძლო ბოლომდე რო კითხულობს, გულახეთქილობა არის. იბადებიან, ხვდებიან, იბადებიან, ხვდებიან, იწვალობენ. ომია, რა არის ეს? თუ არის არმაცა და გაყვა ამ წიგს და მოვიდა, მოვიდა და იესომდე, მოვიდა და მე იესოს გაყვა, იყვება ჯვარი და მესამე დღეს დაბოღმილი როელოდება და აღდგა და მოვიდა. აი ეს მდგომარეობა არის მოციქულების და არიციან მათ რა ელოდება წინ. და სწორედ უკანასკნელ დარიგება მონოლოგს აქვს ადგილი იოანეს სახარების 16 თავი დღეს როგორ განსახილველი და აქ აგრძელება არის 15 თავი და სადაც შეიძლება იწყებს მონოლოგს ამთავრებს ბოლომდე და გაუგანებული ეს მოციქულები უსმენენ მათ აკლიათ იუდა რომელიც გასული და ახლა წუთი-წუთზე საათ-საათზე მოვა იგი ამთავრებს ამ მონოლოგს მთელი 16 თავი და მერე განმარტოვდება და ლოცულობს თავის თავზე მოციქულებზე და ყველა იმაზე ვინც შემდგომში დაიპატება სამნაწილიან ეს 17 თავშია და შეცბუნებულები ამ მონოლოგს გაბრუებული რო უსმენენ მოწაფეები კითხვებიც ისმის, მაგრამ ესეთ სადმედი ხარ, რატომ მე უნდა წავიდე? თუ არ წავედე, როგორ მოან უგესწრებელი, აუცილებელია თქვენ დამწუხდებით. მაგრამ თქვენი წუხარება დროებითია, როგორც შობელი შობიარე ქალისა. იტანჯება, იტანჯება და მეორე ბავშვი შობით გახარებულა თქვენს. კიდევ ცოტა ხანს ავარ თქვენთან, აქტოებთ, მაგრამ კიდე ცოტაც და მიხილავთ. ცოტაც და ვერ მიხილავთ, კიდე ცოტაც და მიხილავთ. ეს რას ამბობს? ცოტაც და ვერ მიხილავთ, რა? გაუგონებულები არიან. არა, არა. არ ვიცით ეს ეს რა არის? ეს ოგრძნობს მაგათი გულის აფორიაქებას და ეუბნება, აა თქვენ იმაზე ხართ დამწუხრებული რომ გითხარით ცოტაც და აღარ მიხილავთ და კიდე ცოტა და ჭეშმარიტ და ჭეშმარიტ აგრძელებს ნამდვილად ესე იგი. აღალიბებს იმას რომ უკვე სამყაროში ეს გამარჯვებულია ცოდვაზე, გამარჯვა სიმართლემ და ასევე დამარცხებულია სამსჯავრო გამოტანილია სატანას. გაუგენებული არის მოციქულები, არფილი არციან მათ. ვერც გავიგებდით ჩვენც რო ყოფილიყავთ, ეჭვიეპარებათ აგერ ბიბლიას კითხულობ და მაინც გაუგონებელი ხარ და თან ყველაფერი მომختارია უკვე და აღარაფერი აღარ არის ტვინი საჭიროდე მიღება საჭირო და მათ უჭირთ ამის გაგება უჭირთ ამის გაგება რას ნიშნავს ცოტაც და აღარ მიხილავ კიდე ცოტაც და მიხილავ ეს მე მესამე დღეს გაიქს მესამე დღეს რომელიც არის ერთ შაბათი აქ პირა თანამედროვე კალენდარ თუ ხელმძღვანელებ და სწორედ დღეს კვირა დღე არის და ყოველი კვირა დღე მართლაც უფლის დღე არის. ბერძნული სიტყვა ძველი ბერძნული საკვირა უფლის დღეს ნიშნავს სიტყვას ეტიმოლოგია. უფლის დღე. ეს დღე აქედან ეწყება ახალი წელთაღრიც სხვა. აღდგომა. ესე იგი სიკვდილი დამარცხებულია. რაც კაცობრიობას ასე ტანჯავდა და ვერანაირად გამოსავალი ვერ იპოვა. ეს მოხდა 2000 წელს უკან და იქიდან მოყოლებული ადამიანი ტანჯვის არიდებისთვის კიდე ისევ იმას აკეთებს, რასაც მისი წინაპრები. დღესაც ეგრე ვართ. ან ისეთი ილუზია იქნება, რომ თითქოს ჩვენ კომუნიზმი უკვე ისეთ საერთო ცხოვრებაში ვართო, არავინ აღარ კუდება. ხო, უბრალოდ ერთ საზღარი კოვიდი იყო რომ მოვიდა და ახლა არის ადამიანი, არ ყველა თან კიდე საზღარი ომები კლავს თორე ისე რა მოკლავს ადამიანს. აი და ამიტომ დავგმოთ ომი, დავგოთ კოვიდი, კოვიდი დავგმოთ იმისთვის რომ ავიცრათ, ომი დავგმოთ იმიტომ რომ აღარ ვიომოთ და რაღაცა ჩავერთოთ ხალხი ან კიდე ციწოსავას ის მოკლათ ერთი მხარე და მეორე ვაცოცხლოთ, ვთქვათ რუსები ჯალათები დავხოცოთ და რუსები რო გავაქროთ დედამიწიდან, მაინც იქნება ომი. ნებისმიერი რა, ახენზე მაინც იქნება ომი, ამას ხო ადასტურებს ახთო წერილი. ომი ეს ადამიანის ცოდვადაცემული ადამიანის შინაგანი მოთხოვნილება არის, ცოდვადაცემული შემეორებ. იმიტომ რომ მე ამბოხია ადამიანი, მე ამბოხია. ღმერთს აჯანყებული არის და ღმერთს რო ვერაფერს ვერაკლებს, მის თმნილებას ეტაკება. მოყვას და არღვის ცნებას გიყვარდეს, მოყვას შენი ვითარცა თავი შენი. აი ღმერთის შემოსვლამ თითქოს ხუნდა ეს პრობლემა მოეხსნა. არ მოხსნა თქვენ წარმოიდგინეთ. აგერ 2000 წელიწადია ღმერთი სულიწმინდის სახით მესამე ჰიპოსტაზა თითქმის ყველა ადამიანთან თუ მისინება არის მასთან მიდის. ეს არის ნუგეშის ცემელი. წიგნით კი არა ვართ ჩვენ ნუგეშცემული. წიგნიდან ინფორმაცია შემოდის ჩემში, რომელიც ასწავლოს ახთენს და ობიექტურ რეალობას, რომელიც არის სულიწმინდა იმასთან ურთიერთობას ვამყარებ და რათა ქრისტე შევიმეცნოთ როგორც ჩვენი ხსნელი და მან მამასთან კავშირი აღდგენილია. ხედავთ სამების დოქტრინა როგორ გაუგებარი არის მეცნებული ტვინით, ყველანაირად გაუგებარია. და ჩვენ მეცნიერების საუკუნეში ვართ ბრჭყალებში, რომელმაც ისე გაამაყა ადამიანი, რომ აი ეს ზღაპრები ეჩვენება და ლიტერატურული შინაარსით ტვირთავს ბიბლიურ წიგნებს ან რელიგიურ წიგნებს და სიბრძნეს ეძებენ. და გათავისუფლება ვინმე
რაც არ უნდა ბრძენი გახდეთ, არ დაიტანჯებით. როგორ ბრძენი არ იყო სტოიკოსები, ანტიკური სამყარო სტოიკოსები. მაგალითად, ეს სამეული, რომაელი სამეული, რომელიც ხო სენეკა, ეპიქტეტე, მარკუს ავრელიუსი. განა მისი ოდენავ ნაწერებს თუ გადაგიხედია, თუ გადაგიხედია და არის ამის საშუალებები, ხო, თუ ვერ კითხულობთ, სხვა წაგი გითხავთ. არის ინტერნეტ წიგნის, აუდიო წიგნის მეშვეობით. ამან მოусმინეთ, ვინმე იყოს რომ ესენი რომელიმე წერილი, რომელიმე რაღაც აფორიზმი სიბრძნით არის გაჟღენთილი. იცით რომ ამ სიბრძნის უკან ის არის რომ ტანჯვას როგორ ავარიდოთ თავი. ყველა წერილი შეგარის სენეკა, ეპიქტეტე, ეპიკურე და მარკუს ავრელიუსის. ესე იგი, მათ რო ვერ გადაჭრეს ტანჯვის პრობლემა, ცდილობენ ამას ინტელექტუალური მოცულობით, გაზრდით, ინტელექტის სიბრძნით დაუპირისპირდნენ და ლოგიკურად, რაციონალურად აჩვენონ, რომ სიკვდილი არ არის ისეთი რამე გამიგე, რომ შეგვეშინდეს, იმიტომ რომ თუ სანამ ჩვენ ვართ, სიკვდილი არ არის ეპიკურე იწახეს. როცა სიკვდილი მოვა, ჩვენ აღარ ვიქნებით. სენეკა გვეუბნება, სიკვდილი რომ მოდის, რატო გეშინია, ის დიდხანს შენთან არ დარჩება, ის არ ჩება შენთან, მოვა და მიდის. რომ შემოვა, წავა. ესე იგი, ამათან სიკვდილი არის სუბიექტი. სიკვდილი არ არის შექმნილი, სიკვდილი არ არის სუბიექტი. სიკვდილი არ არის პიროვნება. სიკვდილი არის გამოვლენა ცოდვილი ადამიანისა. სიკვდილი არ არის გაქრობა. სიკვდილი არის ადამიანის ერთიანობის დაშლა, სულ ხორცის დაშლა და ის, რაც არამატერიალურია, იმის გამოსვლა ხორციდან. სიკვდილი დაშლა ეხება სხეულს. ამიტომ ადამიანი სრულყოფილი რო იყოს, უნდა იყოს სხეულისა და სულის ერთიანობა. ცოდვამ ეს გამოიწვია დაშორება და ეს აღადგინა იესო ქრისტემ. ესე იგი, სიკვდილი როგორც ასეთი სუბიექტი არ არის. სტოიკოსები კი გვეუბნებიან, რომ ეს სუბიექტია, მოვა, ნუ გეშინია შენ ინტელექტი დაუხვედრე, მოვა, წავა. რა პრობლემაა რო? ხო, რას წაიღებს, ესეც არიციან. და სიკვდილის ზღაპრებში ესე აღწერილი, რაღაცა მახინჯი ადამიანის ფორმით მოდის. არ არის სიკვდილი სუბიექტი. სიკვდილი კი არ მოდის ჩვენ ვიშლებით. სიკვდილი არ არსებობს, რომ დავამარცხოთ. არ არის სიკვდილი, აი არ არის. აბა, თუ არ არის, რა დაამარცხა იესო ქრისტე? სუბიექტი კი არ დაამარცხა, პიროვნება კი არ დაამარცხა. მან თავის სასწაულით გამოიმარჯვეს კიდევ უცნაურია ვერ გავიგებთ ჩვენ ცოდვილი ბუნება ჩვენი კაცობრიობისა მან აიღო და რო უყურებდნენ ჯვარზე არ ჩანდა ცოდვილი ბუნება ეს რწმენით უნდა მოვახდინოთ იდენტიფიცირება აგერ 2000 წელი მაშორებს იესოს განსხეულებული იესოს 2000 წელი ჩვენ აქ დავიბადეთ და ჩვენ ვახდენთ მასთან იდენტიფიცირებას როცა ეს ინფორმაცია გავიგეთ ჩვენი რწმენით იდენტიფიცირება არის ჩემი გრძნობები აზრების ჩართვა პიროვნებაში და ჯვარს რო შეხედავ ჩემი ცოდვილი ბუნება მანამდე თუ მაწუხებს ეს აი იმან წაიღო გავატანე რა ეს შემოდის მისი ისევ წმენით ჩემში ახალი ადამიანისთვის ება სული წმენდის მეშვეობით და აქვე ესეთი ადამიანი გრძნობს რომ სიხარულია მასში დაალანებული მაგრამ ამ სიხარულს ხო იცი მტერი ყავს დაუბორკავი სატანის მიერ და იმ სატანისტების რომლებიც გამოუსყიდველნი დარჩნენ და იესო ქრისტეს არ იღებენ როგორც გამოუსყიდველს, რამე თუ შეურაცხყოფილად გძლობენ თავს, რომ რაც ქვემე ცოდვილი ვარ. ამიტომ იესო ქრისტე გადააკეთეს, მოუხსნეს მას სტატუსი გამოუსყიდველისა და დაუტოვეს ახალი რელიგიის, ახალი ეთიკის, რაღაც რეფორმატორის არყეული ადგილი. აი ეს დაუტოვეს მას. მხსნელი წაართვეს. აი ასე მოვიდეთ ამ დრომთან. მაგრამ ეს იმას კი ანიშნავს, რომ ეს არის ავტომატურად ხდება ეს. არა, წიგნი დადებულია, საფრთხო წერილი ღმერთის მიერ, ხელშეუხებელია და ეს კი გავრცელდა. გავრცელდა და ადამიანი ამ წიგს რო აიღებს, თვითონ თავისი გონებით ამ წიგს ჩაუჯდება. ჩაუჯდება და მთავარს თუ პირველივე ფურცლებიდან ყოველგვარი კითხვის გარეშე ამას მიიღებს რწმენით, როგორც არის დაბადების პირველი ორი თავი, პრობლემა აღარ არის. დანარჩენს თვითონ მოუწესრიგებს აი ღმერთი. აი როგორც ერთმა ახალგაზრდამ კითხვა დასვა მეექვსე თავზე, ცოტა დაბკოლება იგრძნო დაბადების მეექვსე თავში, ვერ გახვთი შულების რა არის. და ოდნა მეტი კონცენტრაცია და თავად მიხვდებოდა ბიბლიის შუბზე, რომ ზღაპრული ელემენტები დადატვირთო. უბრალოდ შეიძლება გაგებული იქნას ეს, რომ როგორ ხდება თანდათან ღმერთს შორდება ადამიანი, ერთნი ღვთი შულები არიან იმ გაგებით, რომ მორწმუნეები არიან, ცოცხალი ღმერთს და მეორე ურწმუნოები და მათ ქორწინების შედეგად იბადებიან სხვა სხვა ადამიანები, ხო, ყოველაფერი სახით რომ მოდიან. ასე რომ მანდ არ არის ანგელოზები შედიან კავშირში, თუმცა ზოგიერთი თეოლოგები ამზღაპრებს ყვებიან. ჩვენ ტექსტიდან ღმერთი გაგვაგებინებს ამას და ერთი შეხედვით თითქოს ეს გაუგებრობა და დაბკოლება აღმოიფხვრება.
ჩვენ თავარი ავიღოთ, რომ არის ღმერთი ყოვლის შემძლე. მაგრამ ყოვლის შემძლეობა არ ნიშნავს იმას, რომ ზღაპრებით დავტვირთოთ. ღმერთს ყველაფერი შეუძლია, მაგრამ ახლა რატო ჩაიდენს ისეთ ცოდვას, რაც ლოგიკურად და სულიერებად გამართლებულია? მაგალითად, რატო გააჩენს ადამიანს ცხენის ფეხებით, ცხენის ტანით და ადამიანის სახით? აი, რატო გააჩენს კენტავრი მოკლედ? რატო? მითოლოგიაში როა. ღმერთს შეუძლიეს, მაგრამ ეს რო გააკეთოს, ეს ხომ არ არის სწორე. იგი რო ღმერთი არის სამართლიანი, ღმერთი არის ჰარმონია, მოწესრიგება და როგორ შეიძლება ახლა ორი სხვადასხვა სასიცოცხლო ჰიბრიდი მოვახდინო და ცხენის ტანი ქონდეს ჩვენ და ადამიანის სახე თავი. ან სხვადასხვანაირი აი ურჩხულის. ეს ყველაფერი არის ფანტაზიები. ეს ადამიანმა გააკეთა, ღმერთმა არა. ბუნებაში არ არის სიმახინჯე. აი ადამიანი აკეთებს ჰიბრიდს. არც ეკითხება ღმერთს, აიღებს ჯიშების გამოყვანა და ძალიან ბევრ ამ ექსპერიმენტი დაასახიჭრა ზაღლების, კატების, ხო, ზოგი ინგლისური ზაღლები ისეა გამოყვანილი ამ ხელოვნურად, რომ ვერც მოთქავს ეს ზაღლი ცოდვა, ხო, ინგლისური ბულდოგები თუ იცი, წვირი ისეა გამო, სუ ხროტინებს, სუ ის არის ვერდარბის, ვერაფერი. რა არის რომ ამ იდიოტმა ადამიანმა აი განცდაში შეიძლება და ეფეროს და რაღაცეები. აი ეს არის ადამიანი, აი ამ ჰიბრიდული რაღაცეების უფრო შორს გავიდნენ ადამიანსაც ეტაკრენ. ეხლა ისეთი რაღაცეები ხდება, რომ ადამიანებს ამშობიარებენ ხალებს ამერიკაში. ვიწრო იმით ხდება, მაგრამ ამას ამ ფართო ისეც ექნება. მეცხრე, მეშვიდე თავზე ბავშვს კლავენ, რომ გამოდის საშოდან და ნაწილებად ანაწილებენ ამას. თითქოს იყოს ეს სათადარიგო ნაწილები, ღვიძლის იმის, ამის და 1000 სამკურნალო რაღაცეები. აი მოკლედ კაცობრიობა მაგრამ უფშტინა რა. და როგორი თმოს ღმერთი ამას არის. აი წარმოიდგინეთ, ამაზე მეტი საშინელება რა არის? ცხრაფეთ შულს ატარებდეს, მე ამას ყიდე და იმას კლავდნენ, რომ გამოდეს თავში უტყავდნენ. ხო, აი ამერიკაში არის რა ესეთი რაღაცეები და მიდის საოცარი ისენი, რომ აბორტი უნდა აიკრძალოს რა და მაგრამ აბორტი კი არა, ცოდვილი ბუნება უნდა დააფიქსირდეს და ღმერთს უნდა მოუხმო, თორე აკრძალებით არაფერი არ გამოვა. ისევ და ისევ ადამიანური ძალები ცდილობენ იმ რაღაცა პათოლოგიების აღმოფხვრას, რომელიც პათოლოგია ცოდვის შედეგია და ცოდვა ისევ რჩება დედამიწაზე და ცოდვილი ადამიანი გაბღენძილი დადის და თავის თავს არ მიიჩნევს ცოდვილ ადამიანად. ასევე რელიგიური კარგი პიროვნება იყო მორალური, სოციალური კაგებით იობი, მაგრამ მას არ მიაჩნდა თავის თავი მეტაფიზიკურ ცოდვილად, ესე იგი ღმერთს დაშორებულად, იმიტომ რომ ადამიანის ბახში ეს არ იყო, მოიაზრებოდა ადამიანში და სწორედ იობის წიგნის ფინალი არის ამ კაცის იობის ღმერთთან შეხვედრა. ეს ხდება ღმერთს იმ ასმერე, როცა ცოდვილ ბუნებას მოინანიებს, გამიგეთ? და ღმერთთან დიალოგში ბოლო თავებს რომ წაიკითხეთ, მიხვდებით რატო დაიწერა ეს წიგნი და რა სამაგლეთვა ჭკვისასწავლია ჩვენთვის. და არა ის ეს ლიტერატურულია, ზღაპარია, სიბრძნეებია და არაფრის მომცემია. პრობლემა არის ჩემი არსობა ადამიანისა, რომელიც დღით იტყე ყუდებით ეს საათი ჩართულია. როგორც კი დედის საშოშივე ხვდება მამრის სპერმა და კვერცხუჯრედი დაეჯახება, უკვე იწყება სიცოცხლის გაფორმება ნელ-ნელა და უკვე ყველაფერი გამოიკვეთება. ფანტასტიკა არის. როგორ ხდება პატარა რა სითხისგან კვერცხუჯრედიდან ასეთი ბრეკი ადამიანის შემოსვლა და მე უცებ ხედავთ პრეზიდენტია. ერთდროს რომ მამის სპერმა იყო და დედის კვერცხუჯრედი. ჩვენ ვართ მამის სპერმა და დედის კვერცხუჯრედი. და რას ვიბრიქებით მე გავიგე და ამის უკან დაინახეთ ღმერთის სასწაული. ჩვენ სასწაულით ვართ გაჩენილი. და ეს რატომღაც ბიოლოგიური რაღაც სახელმძღვანელოების, მოჩხაპნელი სახელმძღვანელოების იმით ისე გაქვს თავში გამჭირდება რომ თითქოს ესეც უნდა იყოს. სასწაულია ხალხო დაბადება, სასწაული. დაბადება, გაჩენა, სამყარო რო გაჩნდა სასწაულია. ეს თავის თავად არ ყოფილა. ესე მარადიულა არ ყოფილა, ესე რომ ეს არ შეიძლება ესე იყოს და საიდან არის? ყველაფერს რაღაც საწყისი აქვს. ყველაფერს აქ დასაწყისი. ამიტომ არის, აი, დასაწყისი. ბიბლიაში ამ სიტყვით იწყება ორიგინალში, ბერეშით დასაწყისი. და ქართულშიც ესეა, ხო, დაბადება, დაბადება, გაჩენა, გენეზისი. და თავდაპირველად ნახეთ დასაწყისში. ღმერთი იყო და არაფერი არ იყო. სიტყვა დასაწყისი ნიშნავს ღმერთი არის, სულიერი არსება ვერ მოიაზრებ და ვერც მოიაზრებთ როგორია. როგორ უნდა მოიაზროთ ღმერთი? ქმნილება შეხედეთ და ამის უკან ღმერთი როგორ რამხელა იქნება? როგორ გავზომოთ? ნახეთ რა არის ხელის სამყაროში, რამდენი ვარსკვლავებია, რამდენი გალაქტიკაა, რა ვიცი ამას, მე რაკან ეს ადამიანი, პლანეტები, დედამიწა, სიცოცხლე, ფანტასტიკა არის. ჩვენ გვაოცებს ეს მონუმენტურობა, ოკეანის უმაღლესი მწვერვალების მონუმენტურობა, რომელიც ეს ედემის ბაღში კი არ იყო გაჩენილი. ეს უკვე რაღაცა კატაკლიზმებით გამოწვეული იყო წარღვანა, რო ქვია და ამოიმართა კუზები, როგორც დაბერებულ ადამიანს კუზები ამოსდის. ასე როგორც კი რაღაცა
პრობლემა შეექმნა ადამიანის გამო. სამყაროს კუზები ამოვიდა, რომელსაც ადამიანები ადის ამ კუზებზე, ნუ ალპინისტები. თო დრაბახობენ, დროშას დაარჭებენ. ნუ აგერ ამხელა ხო ჰიმალაის მთებში 8000-იანთან რამდენი ის არის, ხო? 9000-მდე არის 8000-ზე, 8 კილომეტრზე ცოტა მეტი, ხო? ყველაზე მაღალი 8000, 858, 900 ცოტა აკლია, ხო? აი ეს გონია დედემის ბაღში, ხო? ხო და გვაოცებს ეს ყველაფერი რა, ეს მონუმენტურობა. ოკეანის წინ დგები და გაოცებული ვარ, ტალღები რომ მოდის, ა. ვინ არის ამ შემქმნელი? ვინ? ხო და მაგის შემქმნელი დაპატარავდა. ადამიანის ფორმა შეიძინა და შემოვიდა და ღვთაებრივი ბუნება წარმოაჩინა. мама გამოავლენა ძემ თავის თავში და ესეც გაუგებარია. ხო და ამის მისია სწორედ ის იყო რომ ჩვენ მივეყვანეთ მამასთან. იესოს შემოსვლა სამყაროში არის ჩვენი მამასთან დაბრუნება. მხოლოდ ძალით არა. ეს არ აგავს იმ შობელს შვილს რო აღიზიანებს ქუჩაში და მერვე სართულიდან უყვირის და გამწარებული მშობელი ჩადის და ყურში სტაცა ხელ და ათრია მერვე სართულზე. ასე კი არ გამოაგზავნა მამამ. ადი და მომითრი ეს ხალხი აქო. შემოვიდა და ვეუნება მე ვარ ის, ვინც თქვენ დაგაბრუნებთ მამასთან, სადაც ნეტარებაა და მხოლოდ ძალით არა. თქვენი ნება მიმიღებთ მე, мама მიიღებთ. არ მიიღებთ, მამაც არ მიიღებთ. ესე იგი დააკვირდეთ ქრისტეს, ვინც იღებს, мама იღებს ამას. თუ ჩვენ უარყოფთ ქრისტეს, როგორც ჩვენ გამომსყიდველს, ვიმეორებ, გამომსყიდველს, ცოდვისა, ისეთ ჩვენ არ გვიღებს. ხოდა ჩვენი ტანჯა გადადის არადისობაში და იქ აღარაფერი საშველი აღარ იქნება და ვერანაირი წიგნების წერით ვერ გამოხვალ მაგდგომარეობიდან. აქ კიდე ილუზიაში ადამიანი თუ მიაგნებს რაღაცას გამოთხრის მიწას, რაღაცას წამლებს იპოვის ან წყალში, ან ცაში, ან სადღაც, რა ვიცი, მარსზე, იქნებ უკვდავების წამას. მიაგნო ცხაპრებში სწორედ გემირები დადიან ნატვის თვალის საძებნელად, უკვდავების საძებნელად, ჯადოსნური ჯოხის, იმის, ამის, ცხაპრები ხო? ცხაპრების სავსეა უკვდავების ძიება. ისეთი ნივთების და ჩვენ გვიტაცებს მაგიტომ ბავშვობაში რატო კითხულობთ ამას ფტარსაცოცხლებს რაღაცა ჯადოსნური ჯოხი ბოროტი ადამიანები სასწაულით თითქოს იღუპებიან და ფოლოს სიკეთე იმარჯვებს სიკეთე იმარჯვებს და ეს გარდაცვლილი ადამიანები აღდგებიან და ისე ხორჩესხმული სილამაზის განსახერებანი არიან ზღაპრებში ხო ეგ არის ჯადოსნური ზღაპრები ბიბლია ა ბიბლიას არ აწერია ჯადოსნური ამბავი ეს არის რეალური ამბავი რომელსაც გვიყვება ღმერთი ავტორი, თხრობელი ბიბლიაში არის ღმერთი. ჩვენ მას უსმინოთ უნდა. კითხვის პროცესში შენ მას უსმენ. თუ კითხვის პროცესში თავარი, ვინც მანდ ლაპარაკობს, იმასთან ჩართული არ ხართ, თქვენ მონაწილეებს გაყვებით, გემირებს, დავითს გაყვებით, აბრაამს გაყვებით, იაკობს გაყვებით და ჩაიძირებით. მან დაიმთავა, ასევე ახალ აღთქმაში დააკვირდით იესო ქრისტეს მიყვებით, მათე, მარკოზი, ლუკა, იოანე. ძალიანაც სახარებაში მართლა იესოს მიყვებით. კითხვის პროცესში ჩვენ მისი თანამონაწილე ვართ, ჩვენ მისი მოციქული ვართ და კითხვის პროცესში იგი ჩვენ გვეუბნება, მე ამოგირჩიეთ. და ვინც ჩემთან მოვა, ჩემ მომსრულეს არ გადავაგდებ გარეთ, არ მივატოებ. ნახეთ, ვინც ჩემთან მოვა, ძალით არ მოგიყვანთ. არ წერია ბიბლიაში, ძალით მოგათრებთ აქაც, ყავს გაგაძროთ, მოგიტაცებთ. ამერთი მაშინ გამოაგზავნე და იმებსაც შეკვარავდა და ისე წაგუყვანდა. არა. ჩვენი ნებით უნდა გავაკეთოთ ეს, იმიტომ რომ რაღაცა უცნაური ადამიანის სხვა ცხოველებთან შედარებით. ამას ააქსის არჩევანის თავისუფლება. ან შენი ნებით მიხვალ, ან არა. აი არჩევანი, თუ ამას ამოუღებთ, ჩვენი ადამიანური რაღაც რითაც განსხვავებულია სხვა ცხოველთა სამყაროდან გაქრება და ჩვენც ცხოველთა აი სამყაროში ერთ-ერთი რიგითი ცხოველი ვიქნებით. ახლა კი გამორჩეული ცხოველი ვართ, სასიცოცხლო არსებანი. რომელსაც სამართლიანობის წურვილი აქვს, სიკეთის წურვილი აქვს, სიყვარულის სურვილი აქვს. ეს ყველაფერი თვითონ ღმერთისა. ამიტომ იძახის ეს მოდი შევქმნათ ჩვენი მსგავსისა და ხატების არსება, რომელსაც დაარქვა მასალიდან ადამიანი, ადამი, ადამახ, მიწიდან აღებული. ახ რა კარგი რაღაცა არის, აი აი ამას რომ ჩაუჯდებით. აი ამაზე ძვირ ფასე რამეს ცხოვრებაში ვერასოდეს ვერ წაიკითხავთ, იმიტომ რომ ჩვენ ცხოვრება წამია. და ამ წამით უნდა ისარგებლოს. მარკუს ავრელიუსის სიტყვები გამახსენა ხომ? ჩვენ ცხოვრება წამია, ხოლო თუ ამ წამით არის სარგებლო, იგი გაქრება, ისე როგორც გაქრები შენ და არავის შემოქცევ უკან. ეს მარკუს ავრელიუსის ფიქრებიდან მომივიდა ეს უცებ ეს ციტატა. ეს მართლაც წამია, მარადისობასთან შედარებით და თქვენ კი გონიათ დიდხანს იცოცხლებთ. არაფერი არის 70 წელი, 80 წელი, 90 წელი. არა.
ჩვენ უნდა ვიყოთ მარადიულ აწმყოში და ქრისტეს მიღება, იმიტომ კი არა, რომ ჩემი ხუშტური არის და ან თქვენი რაღაცა ინტელექტის დემონსტრირება, რომ მოდაში არის მორწმუნეობა. Ну, საქართველოს ისე მოდასაყოლილი ქვეყანა. ეგ წმენაც საქართველოსი მოდური წმენა არის აი ამ წუთში. მოდაში არის რა და როგორც ფანატიკოსი მორწმუნე, ასე ლიბერალი მორწმუნე. იმიტომ არიან ხატები და სანთლებით, რომ მოდაშია დღეს ეგ საქართველოსში, ესე მიტოვებული იყო ეს მოდა და დავაბრუნეთ მოდაში, ესე და არიან მოდური მორწმუნეები. წმენა მოდა კი არ არის ხალხო. ეს ან უნდა მიიღო, რომ შენ ხა მერთის დაშორებული ადამიანი ხარ და ქრისტემ დაგაახლოვა, ან კიდე არა. ხო და ეს შენი არჩევანია. ძალით არავინ არ მიგიყვანს. მე არ ხდება პროპაგანდით ღმერთთან მისვლა. არ ხდება წმენა პროპაგანდა. საქართველოში არის წმენა პროპაგანდა. გაშინებენ. ეს ძალადობაა. შენ დალით მემატრებ ისევე როგორც ჩემი სურველი უნდა იყოს ეს. და არა ის მომახვიე თავზე მოყვლები, ჩამისახლე სახში, იმაში მთელი მაიძულებს კოლექტივი და მე ძაღე აჩვევეთ მივედი რა ლაწლას რა რაღაცნაირად აი მოკლედ საკენკი გადმომიყარეს რა სანთლების საკენკი, ხატების საკენკი და მივიდივარ საკენკავად. აძრის მე იღლიაში ამოგიდებენ. იმას დაგატოვებენ, ფუზე მოდიხარ სახში ჩამოგიდებ. გონიათ ეს რწმენა? ეს არ არის წმენა, აგე გადახედეთ როგორი ტანჯულა ქვეყანა. შეიძლება ასეთი მორწმუნე ქვეყანა ასე იტანჯებოდეს, როგორც საქართველოსი ყველა იტანჯება და ტანჯვის გამოხატულება არის ტელევიზიაში, წუწუნი? აგე როგორი ტანჯება ციხეში სააკაშვილი, სანატორიუმ ციხეში. აგე როგორი ტანჯება? ტანჯულა. ხედავთ, არ შეუძლია ამათ თქვას, რომ მე ქრისტიანი ვარ. რა არის ეს ციხეში ხა? რა აღარ მინდა, ვაიმე დედიკო, მიშველეთ, გამომიშვით ხალხნო, ვეღარ ამჭამ, აღარ ამაქვს, მადა არა მაქვს. აი გამომწყვეული კაც მადა არა აქვს. დაგარგა მადა კაცმა. არი ხა უშველოთ ახლა სამკურნალოდ გადაგუშვათ, ჰაერზე გაუშვათ, შვეიცარიის ტყეში, ხო, იქი საფრანგეთში, ყაზბეგში, ჰაერზე მოვიდეს და ხინკლებითა და იმევი დავაბრუნოთ უკან და მე ისე ქოცნაცების ის იყოს რაღაცა პრეზიდენტი, ხო? მაგრამ აი ეს ტანჯოა, მოგვაშორა თუ არა მაცხოვარ. ტანჯო ხო ესეთი ის არის, გამოვლინებადია ფიზიკურად, ტკივილი. ხო, ტკივილი საშინელებაა, ხო? აი პატარა რაღაცა არ დაგმუჟებიათ ფეხი ან რას უმცირე. ამაში და რა გაგაღვიძებს კამი და ცუდი აზრი, მე ცუდი აზრები სკორიანტელი მოდის და ის დაბუჟება გარდა იქნება რაღაც სასაკლაო მოაკვდევმელი რაღაც, სამთოს ელემენტარული რაღაც და შეგეშინებათ ვინც არის, ვაი მე რატო დამიბუჟდა რა არის. ბაჭუბაში მქონდა ესეთ რამ. ისე დამიბუჟდებოდა და ხელი ჩემი აღარ არის და ვერ ვარყვები რა 5-10 წლის ბავშვი ამაში თორმე ვისავგებარ. სანამ უფროსი გამოცდილი ადამიანი არ მოდა დაგიზელს ამას. ვერ გამკეს რა მდგომარეობა არის, ხო? თუ აზრებიც მოდის ცუდი. ჩვენ გვტაჯავს აზრებიც. ტანჯავს, ამიტომ თუ ქრისტე გამომცხიდებული თქვენ არ მიიღეთ, აი ეს წიგნიერებაც უფრო დაგტანჯავთ. ღმერთის გარეშე ვინც კითხულობს, ის უფრო მაგარი ტანჯულა არის, ვიდრე ღმერთის გარეშე უწიგნური ადამიანი. ასე რომ, ბევრ წიგნების კითხვას ტანჯვაც მოყვება. ეს ეკლესიასტეში ღმერთმა ხო გითხრა. ამიტომ იწამეთ ღმერთი და მნიშვნელობა აღარ აქვს განათლებული იქნებით თუ გაუნათლებელი. ღმერთი იწამეთ, ამიტომ ეგ სინათლეა. და ყველას გაუნათებს გონებას და ყველას აძლევს სათანადო ნიჭს თუ საზოგადოებაში როგორი სასარგებლო არსებობთ იცეს ეს პიროვნება. გამოსადეგად ესე იგი. აი ეს არის დაკარგული და დაკარგული კი არ არის, იცით რა არის? დააბრუნეს და მხოლოდ დაამახინჯეს. ამიტომ კვირა უფლის დღე რო არის, თოლ ჩვენთანგან უნდა ვიცოდეთ, თორე იცით რა მალე გავა ეგ დრო. ახალგაზრდებია, თორეს ვერ გწნობენ. ჯერ გართული არიან იმედებით. ზირითადი მამოძრავებელი ახალგაზრდის ცნობიერებაში, ძველგაზრდას გამონაკლისები ძა სარჩულიან. თუ ფულს იშოვებს, ბევრს ბედნიერი. მალე მიხვდებიან რა ხისია. ფული არ იძლევა ნეტარებას, თორე რა კარგი რამეც. ფული არის საშუალება და ცხოვრების წესია. ეს აუცილებელია. ფულის მოპოვება არის ტანჯვით. ტანჯვა შრომა, ნებისმიერი შრომა. ტანჯვა არის, კიდაც პრეზიდენტი იყოთ. ეს ტანჯვაა. მის ტანჯვა სხვანაირი არის, გამოვლენაა სხვანაირი. მიწის მთხრელი სხვანაირი არის, ფიზიკური ტანჯება. ხო, არა, აი ტანჯი ციხეში არის, იტანჯება, მაგრამ მოდი ვთქვათ, რომ ახლა კი არ იტყובה სააკაშვილი. იტანჯება ეს მართლა. გამოწეულია იზოლაციით. ფიზიკურად შეიძლება არაფერი არ ტკიოდეს, მაგრამ აი მისი ფსიქიკა მოირღვა. აი დაკარგა მადა, აღარ აქვს სიხარული, აღარ ახარებს არაფერი. და 7 თვე გავიდა და უკვე არ ვიცი თუ ასე გააგრძელა. აი გითხარით, შემიძლია ნებისმიერს დავენიშნო, რომ 6 წელიწად ერთ ციხეში ვერ გაძლებს. ან გამოუშვებენ, ან მანდ მოკვდება. და სიკვდილს არ დაუშვებს. ეს ის პიროვნება არ არის. 6 წელი მოიხატოს. ეს არ არის ის კაცი რა, შევიდა ციხეში 20-25 წელი ციგნები წერა, აურობინდო გლება, ბუნიანი კინდა გლება. სერვანტესმა დონ კიხოტი დაწერა. ეს არ არის. ეს ჩვეულებრივი ბოგანო არის.
განებივრებული ცოდვილი ადამიანი ინტელექტ დაცლილი, თორე იზოლაციაში რო დაძახარ, კაცო, იმ დაავადება რო შეეყარა, თქვა ვასაძეს, უძულურის დღიურები ჩაწერა, კაცო. ამანაც დაწეროს რა, თავისი რაღაცები და დღიური გადაშალოს და ტვენი ამუშავე, კაცო, და აკვირდე შენ თავს, რატო ხარ ესე თუ ვერ ჭამ, არა, რაღაცა, რაღაცა ქენი რა, ასეთი უტვინო, როგორ ახარ, კაცო, აკი, ზენთაბზენი იყო ეს კაცი. არ ასეთი საცდარია და. ამიტომ ამის საუწყებლად, сахарებლად მოვიდა იესო და ეხლა მოწაფეებს რო ელაპარაკებ, აი მე 16 თავში. თვითონ ბიჭო რა ცოდა თუნდა ყოფილი, მე შეკრემოდი ცოდა. როგორ მიდიხარ, ტოვე, ჩადმიდი ხარ. ღამია, სიბნელი დააკვირდით, ღამეში ლაპარაკობს სიბნელი არის, მაშინ არც ქუჩა იყო განათებული არაფერი და თვითონ სინათლე ლაპარაკობს. სინათლე ლაპარაკობს სინათლის შესახებ. და სიმბოლურადაც სწორია, რომ ეს მონოლოგი ღამეში სახლიდან გამოვიდნენ, ხო, იმიტომ საიდუმლოს ერო გამოდიან სიბნელეში ლაპარაკობენ და მე ბაღში მიდის, ზადაგზა ლაპარაკობს მე-15-16 თავი და მე-17-ში მარტო ლოცულობს იგი. და უკვე შემოდის ხოროვა. და 18 თავში უკვე ხროვა შემოდის და იჭერენ. ამათა ხელი არ დააკაროთ, მე ვარ აქ, ვის ეძებთ? თანეურე, ვის ეძებ? არა, მე ვარ ის. ხო გითხარით, მე ვარო. როეუნა ქრისტეს ეძებთ. და აი ასე იწყება მე ძალიან სწრაფი ბლიც სასამართლო ტურნირი, სადაც ყოველგვარი რაღაცა უსამართლოთ, აი იურიდიული გაგებით, ძალიან უსამართლოთ გამოიტანეს განაჩენი და ჯვარზე გააგრეს. ღმერთი ჯვარზე გააგრეს, ეს ყველაზე დიდი მკრეხელობა არის, მაგრამ ამას თეოლოგიური დატვირთვა აქვს. ჩვენ გავაკრა ჯვარზე იესო. თვითონ აიყვეს, გამოგვისყიდა. ჩვენ ამას ვერ გაუძლებთ. ტანჯვის სიმბოლო ჯვარიც არის და ამავე დროს, ცოდვის სიმბოლო ამავე დროს, ჯვარი ადგომის სიმბოლოც არის. როგორც სიკვდილზე გამარჯვების სიმბოლო ესეც არის. და როდესაც ჯვარ შეხედავთ, თქვენ იქ სიკვდილი განგაცდევინათ იესო ქრისტემ და ამავე დროს აღდგომის განცდა არის მას მერე და რეალობა იქნება ეს, რაც ჩვენ ამ ქვეყანას დავტოვებთ. და მადლობა მას ამ სიყვარულისათვის. სიყვარული დაამტკიცა მან ჩვენი. როგორ ყარებია მისი ქნილებანი? Ну, ჩვენც ხო გიყვარ ჩვენი ქნილებანი, რასაც ქონით ადამიანი, ხო? სიამონებას რო გვაძლევს, ხატვარს, მთელი სიამონება აქვს, ხარო ხატავს, ხატავს და რო დაასრულებს და მეને იგადადებს გვერდზე. რა სიამონება იქნებოდა ღმერთი რო სამყაროს აჩენდა და როგორ დაამახინჯა ადამიანმა სამყარო, ამას როგორ დატოვებდა ესე? ამიტომ უნდა აღადგინოს ესა და სიტყვა აღდგომა, რენესანსი, იტალიურ აღორძინება. ანა თავიდან შექმნა რაღაც არარსებულისა, აღორძინდა ის რაც მიტოვებულია. გაცოცხლდა ის რაც მკვდარი იყო. ამიტომ აღდგომამ ეს დაგვიტოვა და ჩვენ კიდე უნდა გავეცნოთ ამას, რასაც ვაკეთებთ კიდევ და ახალი აღდგმის ანციკს რო კითხულობთ იოანეს სახარებს, მე-16 თავს ახლა რო განვიხილავ, სწორედ ეს დანიშნულება აქვს ჩვენ იესო ველაპარაკო. ძალიან დიდი მადლობა მას ამ სიყვარულისათვის და ჩვენში ისეთი ძალით ამუშავებული იყოს მისი სიტყვა და ნება, რომ ჩვენც გამოეხმაუროთ ამ სიყვარულს და არანაკლებად ჩვენც დავუმტკიცოთ სიყვარული და ჩვენი სიყვარულის მტკიცება ის იქნება, როგორც მან გითხრა, მოყვასის სიყვარება და პატივისცემა. აი ეს არის, მაგით მიხვდებით ჩვენ, რომ ჩვენ ქრისტიანები ვართ. თუ ჩვენ მოყვასი გვიყვარს. მოყვასი ვინ არის და რა არის? ესეც იესო მკაგუგებინა სახარებაში. ლუკასთან ყახსოს, ვინ არის ჩემი მოყვასი? მე რეუნებიან კიდე თვითონ რა ჩაჭერდნენ. უნდა ყველა თქვენთაგანს კიდე ერთხელ შემიძლია მიულოცო ის სიხარული, რაც ქრისტემ შემოიტანა აღდგომით და თქვენი ნებით მისულიყავით მასთან, რათა ჩვენ ყველა ერთად შევხვდეთ ქრისტესთან. თუ აქ ერთმანეთი გვიყვარს, მაშინ არ გავიმეტოთ ერთმანეთს დასაკარგავად და თუ თქვენ აქ ღმერთს დაშორდებით, ჩვენც დავშორდებით ერთმანეთს, იმის დამხრივად, ვინ ქრისტესთან დარჩება და ვინ დაშორდება. გააძლიეროს ღმერთმა თავისი ყოვლი და მიეცეთ უფლება ცემატყებითაც მიგუყანოს იქ და ყველანაირ ხერხს აკეთებს ეს, რომ ჩვენ გამოეხმაუროთ. ძალით კი არა, გამოეხ რაღაც ჩაგვაგდეს ეს მდგომარეობაში და ჩვენი ნება უნდა დავასწოთ. ჩააგდო იობი მდგომარეობაში და თავისი ნებით მევიდა და აი მე-19 თავში, იობის მე-19 თავში წაიკითხე, რა კარგი მოხლე არის, ხო? მესმოდა, ეხლა დაგინახე. ყურები ჩემ ისმენდა და ეხლა დაგინახე. ჩვენ ეხლა ვისმენთ ბიბლიის მეშვეობით, მოვად რო დავინახოთ. მასთან როცა ვიქნებით. დიდი მადლობა მოსმენისათვის და ახლა კი მე-16 თავს მოუსმენოთ. თავი მე-16. ეს ყველაფერი გითხარით, რათა არ დაბრკოლდეთ. სინაგოგებიდან მოგკვეთენ და დგება ჟამი, როცა თქვენს მკვლელებს ეგონებათ, რომ ამით ღმერთს ემსახურებიან. ასე მოგექცევიან, რადგან ვერც მამა იცნეს, ვერც მე. ეს გელაპარაკეთ, რათა როცა დრო დადგება, გაიხსენოთ, რომ გითხარით. თავიდანვე არ მითქვამს, რადგან
თქვენთან ვიყავი. ახლა ჩემს მომავლინებელთან მივდივარ, მაგრამ თქვენგან არავინ მეკითხება, სად მიდიხარო. თუმცა გული დაგიმწუხრდათ ეს რომ გითხარით. მაგრამ ჭეშმარიტებას გეუბნებით. თქვენთვის უმჯობესია რომ წავიდე, რადგან თუ არ წავედი, ნუგეშის მცემელი ვერ მოვა თქვენთან. თუ წავალ, მე მოგივლენთ მას. და როცა მოვა იგი ამ ხელს წუთისოფელს ცოდვის, სიმართლისა და განკითხვის გამო. ცოდვის გამო, რომ არ მიწამეს. სიმართლის გამო, მამასთან რომ მივდივარ და ვეღარ მიხილავთ. სამსჯავროს გამო, ვინაიდან ამ ქვეყნიერების მთავარი უკვე მსჯავრდებულია. კიდევ ბევრი რამ მაქვს თქვენთვის სათქმელი, მაგრამ ვეღარ იტვირთავთ. მაგრამ როცა მოვა იგი ჭეშმარიტების სული, ის შეგიძგებათ ყოველ ჭეშმარიტებაში, რადგან თავისით კი არ ილაპარაკებს, არამედ იმას ილაპარაკებს, რასაც ისმენს და მომავალს გამოგიცხადებთ. იგი მე განმადიდებს, ვინაიდან ჩემგან მიიღებს და თქვენ გამოგიცხადებთ. ყველაფერი, რაც მამას აქვს, ჩემია, ამიტომ გითხარით. ჩემგან მიიღებს და თქვენ გაუწყებთ მეთქი. ცოტაც და ვეღარ მიხილავთ. კიდევ ცოტაც და მიხილავთ. ვინაიდან მამასთან მიდივარ. ზოგიერთმა მოწაფემ ერთმანეთს გადაულაპარაკა. რას გვეუბნება, ცოტაც და ვეღარ მიხილავთ. კიდევ ცოტაც და მიხილავთ, ვინაიდან მამასთან მივდივარო. ასე ლაპარაკობდნენ: რად გითხრა ცოტაცო, არ გვესმის რას ამბობს. იესო მიხვდა, რომ შეკითხვა უნდოდათ და უთხრა: ერთმანეთს ამაზე ეკითხებით, რომ გითხარით: ცოტაც და ვეღარ მიხილავთ, კიდევ ცოტაც და მიხილავთ. ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, იტირებთ და ივალალებთ. წუთისოფელი კი გაიხარებს. დამწუხრდებით, მაგრამ თქვენი მწუხარება სიხარულად იქცევა. დედაკაცი წუხს მშობიარობისას, რადგან მოაწია მისმა ჟამმა, ხოლო ბავშვს რომ შობს, სიხარულისგან ტანჯვა ვიწყდება, რადგან ადამიანი იშვა ქვეყანაზე. ახლა თქვენც დამწუხრებულნი ხართ, მაგრამ კვლავ გიხილავთ და გაიხარებს თქვენი გული. და თქვენ სიხარულს ვეღარავინ წაკართმევთ. იმ დღეს არაფერს მკითხავთ. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ. რასაც თხოვთ მამას ჩემი სახელით, მოგეცემათ. ჯერ ჩემი სახელით არაფერი გითხოვიათ. ითხოვეთ და მიიღებთ, რათა სრულყოფილი იყოს თქვენი სიხარული. ამას იგავებით გელაპარაკებოდით, მაგრამ დგება ჟამი, როცა იგავებით კი აღარ დაგელაპარაკებით, არამედ პირდაპირ გაუწყებთ მამის შესახებ. იმ დღეს ჩემი სახელით შესთხოვთ და არ გეუბნებით, რომ მე ვთხოვ მამას თქვენთვის, ვინაიდან თვითონ მამას უყვარხართ, რა კი მე შემიყვარეთ და ირწმუნეთ, რომ ღმერთისგან გამოვედი. მამისგან გამოვედი და წუთისოფელში მოვედი. ახლა კვლავ ტოვებ წუთისოფელს და მამასთან მივდივარ. მოწაფეებმა უთხრეს: აჰა, ახლა პირდაპირ ლაპარაკობ და არავითარ იგავს არ ამბობ. ახლა ვიცით, რომ ყველაფერი იცი და მანამდე იცი, სანამ კითხავენ რამეს. ამის გამო გვწამს, რომ ღმერთისგან გამოხვედი. მიუგო მათ იესომ: ახლა გწამთ? აჰა, დგება ჟამი და დადგა კიდეც, როცა ყველანი გაიფანტებით. თითეული საკუთარ სახლში და მარტო დამტოვებთ, მაგრამ მე არა ვარ მარტო, რადგან მამაა ჩემთან. ეს იმიტომ გითხარით, რომ შვიდობა გქონდეთ ჩემში. წუთისოფელში ჭირი გექნებათ, მაგრამ გამხნევდით, მე ვძლიე წუთისოფელს. მოგესალმებით. მადლობა უფალს დღევანდელი კვირადღისთვის. მადლობა სულიწმიდას, რომელმაც ჩაგვიწერა იესო ქრისტეს სიტყვები, გადმოცემული იოანეს სახარების 16 თავში, რომ არ დაფკოლდეთ, როდესაც განსაცდელის ჟამი დაგვიდგება. იესო ქრისტე მსხვარი დადო ქრისტიანულ მოძღვრებასა და რელიგიას შორის, ცოცხალი ღმერთის მსახურებასა და მკვდარი დვალებს შორის, და აფრთხილებს თავის მოწაფეებს, რომ ისინი დევნილნი იქნებიან უკანასკნელთა მიერ. და მართლაც, დღესაც სრულდება ღმერთის სიტყვები ქრისტიანების მიმართ, განსაკუთრებით რელიგიურ ქვეყნებში, ისეთში, როგორიც დღეს საქართველოა. ქართული მართლმადიდებლური ეკლესიის მსახურები გულზე მჯიხს ირტყამენ, თუ კი ვინმე ცოცხალ ქრისტეს იქადაგებს და ამხელს მათ კებძახურებას. ღმერთო, უფლისწმიდა სამება, გთხოვთ,
გაგვიხსენი გონება, რომ ჩავწვდეთ შენ სიტყვებს სიმართლესა და უბრალოებაში. გაგვამაგერ წმენასა და სიყვარულში, რომ სიხარულით გემსახუროთ, დარდაბკორდე და არ დაბრკოლდეთ არანაირი განსაცდელის გამო, როგორც წინასწარ გაგვაფრთხილე და დაგვარიგე. მოგვეცი უფალო მებრძოლისული, რომ ბოლომდე გავიტანოთ ჩვენი რწმენა და ჯილდოთ მივიღოთ თქვენი ხილვა თქვენ საბედიდებაში, თქვენ სასუფეველში. დაე იდიდოს შენმა წმიდა სახელმა უფალო, მამაში, ძეში და სული წმიდაში. ამინ. გმადლობთ. მოგესალმებით. იოანე სახარების მე-16 თავში ერთადერთი საკუთარი სახელი გვხვდება. ეს არის ძალიან ძვირფასი საკუთარი სახელი თითოეული ჩვენთანგანისთვის. ეს არის იესო ქრისტეს სახელი, რომელიც ითარგმნება როგორც უფალი ხსნელია, უფალი იხსნის. იოანე სახარების ავტორის სახელი იოანე ითარგმნება უფალი მოწყალია. მე-16 თავის დასაწყის თუ წავიკითხავთ, ისეთი განსაკუთრება, რომ ის უეჭველად მიუთითებს წინათავის ბოლო მუხლებზე. ზოგი ასე თვლის, რომ წესით თავება დაყოფა რომ მოხდა, წინათავის მუხლები 22-დან დაწყებული, 27-ის ჩათვლით, ამ თავში უნდა ყოფილიყო. ნახეთ, პირველი სიტყვები ესეა: ეს ყველაფერი გითხარით, რათა არ დაბკოლდეთო. და ეს ყველაფერი მოიაზრებს იმას, იესო ქრისტე რომ მოწაფეებს ეუბნება: მე რომ არ მოვსულიყავი და არ მელაპარაკა მათთან, ცოდვა არ ექნებოდათ. ახლა კი არ გააჩნიათ გამართლება თავიანთი ცოდვებისთვისო. და შემდეგ: მე რომ არ მეკეთებინა მათ შორის საქმეები, რომლებიც სხვას არავის უქმნია, ცოდვაც არ ექნებოდათ. ნახეთ, აი ძირითადი ესენი იყო წინათავის ბოლო მუხლებში, რომელსაც იესო გულისხმობს და ამბობს: ეს ყველაფერი გითხარით, რათა არ დაბრკოლდეთო. მიაქციოთ ყურადღება ზმნებს: რომ არ მოვსულიყავი, რომ არ მელაპარაკა, რომ არ მეკეთებინა. იესო მოვიდა ჩვენთან, ამ აღმერთმა გამოაგზავნა. ის ჩვენ დაგველაპარაკა. ახლა ბიბლიის ფურცლებიდან გველაპარაკება. შემდეგ იესომ დიდი სასწაულები მოახდინა კაცობრიობის ისტორიაში, ადამიანთა ცხოვრებაში, თითოეული ჩვენთაგანის ცხოვრებაში სასწაულს ახდენს. და ეს რომ არ გაეკეთებინა, მაშინ როგორ იქნებოდა? მაგრამ ახლა, რადგან ყოველივე ეს მოხდა, იესო მოვიდა, იესო გველაპარაკება, ის ასწაულებს აკეთებს, უკვე არც ერთ ჩვენთაგანს გამართლება უკვე აღარ გვაქვს. ვერავინ გარვიტყვით, რომ არ ვიცოდი, არ მეგონა არანაირად. როგორც წინათავის 25 მუხლში ეწერა: უმიზეზოდ შემიძულესო და წუთი სოფელი ასე იქცევა. უმიზეზოდ იძულებს ხსნელს, გადამრჩენელს. არადა ის არის, ვინც ჭეშმარიტების სულს აგზავნის ჩვენი სულებისთვის, რათა ჩვენთან იყოს და გვიმოწმოს და გვეხმაროს. ახლა, რომ არ დაბრკოლდეთ, მიაქციეთ ყურადღება ამ პირველ მუხლში დაწერილ ამ ფრაზას. არ დაბრკოლდეთ, რუსულად არის: შტობინებლა причина смущаться, соблазняться. ესე იგი, რომ აღარ იყოს საჭირო თქვენი ჭმუნვარებაში ჩავარდნა, ან კიდე რომ არ იყოთ შუბშეჭმუხნული და გულშეღონებული, რათა არ ჩავარდეთ ცდუნებაში, აი ეს მოიაზრება ამ ფრაზის მიღმა: რათა არ დაბრკოლდეთ. ადამიანები ხშირად ბრკოლდებიან, ცდუნდებიან, ინფორმაცია აქვთ, მაგრამ ყოველდღიურობაში ვერ ამჟღავნებენ, ან არ ამჟღავნებენ იმას, რომ ისინი მართლაც იესო ქრისტეს მიმდევრები არიან. იესო კი გველაპარაკება ჩვენ. გველაპარაკება მე-16 თავიდან, მე-15-დან, მთელი ბიბლიის ფურცლებიდან გველაპარაკება და გვაფრთხილდეს: არ დაბრკოლდეთო. თანამ არ დაბრკოლებაში ის მოიაზრება, რომ ის გვეუბნება: ნუ შეკრთებით, ნუ დაღომდებით, მიქმენებით მჭმუნვარებიო. და განასე არიწყება მე-14 თავიც იოანე სახარებისა: ნუ შეკრთება თქვენი გული, იწამეთ ღმერთი და მიწამეთ მე. და მთელი ეს თავები ერთი ამოს უთქვით ნათქვამი არ არის, რომ იესო ესაუბრება მოწაფეებს, გვესაუბრება ჩვენ, და ეს არის საუბრები ჩაწერილი სულ რამოდენიმე საათით ადრე, ვიდრე მას ჯვარს აცვაფნენ. როგორც ერთ-ერთმა მქადაგებულმა შეადარა: ეს თავები, რომელიც ჩაწერილია იოანეში და მოხდა ხუთშაბათ ღამეს, არის როგორც წმინდა ადგილი ტაძარში, რომ შევყავართო და მომოალკვირას ჩვენ. შეგუყვანს უფალი წმინდათა წმინდაში მეჩვენე თავის განხილვისას, სადაც იესო როგორც უფლის მამა ღმერთის მღვდელმთავარი ლოცულობს მოწაფეებისთვის, ლოცულობს ჩვენთვის, და ეს ჩაწერილი, რათა ჩვენს გავეცნოთ ამას. იესო მოწაფეებს აფრთხილებს და გვაფრთხილებს ჩვენს, რომ
ქრისტიანებს, ვინც ჭეშმარიტად და დაღიარებენ იესოს სახელს, გამოეკიდებიან, დევნას დაუწყებენ, შეავიწროვებენ, შეაჭიროვებენ. სინაგოგებიდან მოკვეთენო წერია მეორე მუხში და თქვენს მკვლელებს ეგონებათო ნახეთ, რადგან წერია რომ თქვენს მკვლელებს, ესე იგი მოკლავდნენ კიდეც იესოს მიმდევნებს, შეაგინებდნენ, ჩიქცხებდნენ, ასე მოგექცევიან, რადგან ვერც მამა იცნეს, ვერც მე მიცნესო. აი, ეს არის. მაგრამ ეს არის არცნობა, უფრო კი სურვილი იმისა, რომ მათ არ უნდათ, რომ შეეცნოთ იესოში მხსნელი. არადა ყველაფერი სახეზე იყო. იესომ აღასრულა ის წინასწარმეტყველებანი, რაც ძველახმაში იყო ჩაწერილი. მეორე პეტრეს წერილის მესამეთევის მეხუთე მუხლიდან წავეკითხავ, სადაც წერია, რომ განზრახ ივიწყებენ, რაც თავდაპირველად იყო ეს ჩაწერილი. ნახეთ, დამცინამნი, რომელიც საკუთარი გულისხმებისამებრი ქცევიან, განზრახ ივიწყებენ, რომ თავდაპირველად ცანი და დედამიწა შეიქმნა წყლისაგან და წყლით ღვთის სიტყვის მეშვეობით, და რომ მაშინდელი ქვეყნიერება წარღვნის წყლით მოისპო. ნახეთ, განზრახ ივიწყებენ ამას. შეგვიძლია იგივე ფრაზა გავავრცელოთ ამ გაგრძელებაზე, მეორე პეტრეს მესამე თავის მეშვიდე მუხლში რომ წერია: ამავე სიტყვით არიან შემონახულნი ცეცხლისთვის ახლანდელი ცანი და მიწა. აი ეს უკვე რომ წერია, წავიკითხეთ, მოვისმინეთ, აღარ უნდა დავივიწყოთ განზრახ. გამართლება აღარ გვექნება. დედამიწა გამზადებული ამისთვის, როდის მოხდება, არ ვიცით, რამდენ ხანში. ზუსტად არავინ არ უწყის, ვინც დაიჩემებს აიტყვის, აი 12 წელიწადში მოხდება, აი 20 წელიწადში არ დაუჯეროთ, იმიტომ რომ ბიბლიაში გარკვეული წერია, არავინ არ იცისო. ჩვენ კი ყოველთვის მზადდება ვიყოთ, არ უნდა გაგვიკვირდეს, როდესაც ჯეშმარიტ ქრისტიანებს მოსაკლავად გამოეკიდებიან. და ყველაზე საშინელება ის არის, რომ ამ დროს ეგონებათ თითქოს ღმერთს ამსახურებიან ამითო. აქ პირველში ალბათ გაგვახსენდება ყველას ეგონებათ. დასუსელი სავლე, მას ხომ ეგონა რომ ღმერთს ემსახურებოდა, მაგრამ დიდი წყალობა იყო სავლეზე, როდესაც დამასკოს გზაზე მას თავად იესო გამოეცხადა და მან შემდეგ თავი დაიმცირა, გახდა პავლე მოციქული. მეც ვფიქრობდი, რომ ყველა ღონე უნდა მეხმარა იესო ნაზარეველის სახელის წინააღმდეგო, შემდეგ ჩაგვიწერსული წმინდა პავლეს ნათქვამს საქმე მოციქულთას 26 თავის 9 მუხლიდან. პავლე მოციქული სანამ სავლე იყო, დასდევდა ქრისტიანებს, რომ დაეხოცა ისინი სინაგოგებში, მრავალჯერ ტანჯავდა მათ, აიძულებდა, რომ იესო ქრისტეს სახელი დაეგმოთ. ეს ყველაფერი ჩაწერილია. მეტისმეტად გამძვინვარებული იყო და სხვადასხვა ქალაქებში სირიბილსალს ართაკილობდა, სხვა ქვეყანაშიც კი ჩავიდა. აგერ დამასკოში მიდიოდა სირიაში, რომ იქ გაქცეულ ქრისტიანებს გამოკიდებოდა. ამ გზაზე მავალთ სასიკვდილოდ მდევნიდი ბორკილებს ვდებდიო. ასე რომ აი ამ მუხლებში იესო რომ ამბობდა, ჯერ კიდევ იოანეს ახარებაში, იმ ხუთშაბათ ღამეს დასუსელი სავლეც მოიაზრებოდა, ეგონებათ რომ ამით ღმერთს ემსახურებიანო. განა სავლეს იგივე პავლეს ამბავი იმიტომ არ ჩაიწერა, რომ ჩვენთვის ეს მაგალითი იყოს. ესენი ყველაფერი გებატიებათ, თუ მობრუნდებით, თუ უფლის სახელს მოუხმობ. არ არსებობს არანაირი ისეთი ცოტვა, რომ ღმერთმა არ გაპატიოს. მაგრამ თუ გულს გაიქვავებ, უკვე გადავარდები სულიწმიდის გმობაში, როდესაც იესოს არ ღებულობ როგორც ღმერთს. უფალი იესო უნდა აღიარო და ამით გადარჩები. წინასწარმეტყველება აქ იმაში, რომ იგივე ბედი ელოდათ სხვა მომდევნო საუკუნეში დაბადებულ ქრისტიანებსაც. იგივე შემთხვევდათ, რაც იაკობ ალფესცეს, ანდრიას, ჩვარს რომაცვეს, პეტრე გახსოვს, თავდაყირა გააკრეს ჯვარზე, გადმოცემით ეს ცნობილია. ბართოლომე გაშულტეს და იმდენად მწარეც სცემეს, რომ ცოცხლად კანიც კი გასცვრა საწყალს. ეს გადმოცემით შემონახულია და მიქელანჯელომ თავის სტილოზეც დაწერა. და ასე გაშულტილი საშნოდ ნაცემი ბართოლომე კანი რომ გააძვრეს, შემდეგ ჯვარსაცვეს. მახვით მოაკვლევინა ბრძანებელმა მაშინდელმა იაკობი იოანეს ძმა, ესაქმე მოციქულეს მეთორმეტე თავის დასაწყისშია ჩაწერილი. ჩეხოვიცით, რომ სტეფანე ჩაქოლეს. ესეც საქმე მოციქულთაში არის. მარკოზი, სახარების ავტორი, ისე ათრიეს ალექსანდრიას ქუჩებში, სანამ ის არ გარდაიცვალა. შემდეგ ფილიპეც გადმოცემით ჩაქოლილი იქნა. მათე, სიმონ ზელოტი, თადეუსი, იგივე ლებეოსი, ტიმოთე, ყველანი მოწამებრივი სიკვდილით დაიღუპნენ. პავლემოციქულს ჩვენ ვიცით, რომ თავი მოჰკვეთეს. ერთადერთი
იოანე იყო, როგორც ნაწინასწარმეტყველი. ნაწინასწარმეტყველები ჰქონდა იესოს, რომ ის მანამდე იქნებოდა, სანამ გამოცხადებას არ ეხილავდა და ერთადერთი ის იყო, ვინც გარდაიცვალა ბუნებრივი მოხუცებულის გარდაცვალებით. და არა ტანჯვით, თუმცა მთელი ცხოვრება იტანჯებოდა და პატმოსის კუნძულზეც იესო ქრისტეს დამოწმების გულისთვის იყო გადასახლებული. მას ეს წერია მესამე მუხლით: ასე მოგექცევიან, რადგან ვერც მამა იცნეს, ვერც მე მიცნესო. იყო ასეთი ადრეული ქრისტიანული, პირველი ქრისტიანული ერის წერალი კართაგენიდან, სახელად კვინტუს სეპტიმუს ფლორეს ტერტულიანი. და ტერტულიანის ჩანაწერებიდან ის იყო ქრისტიანი აპოლოგეტი კანცი. ჩვენ ვკითხულობთ, რომ მოწამეთა სისხლი იყო მაშინ ის თესლი, საიდანაც განთესილებისას ქრისტეს ეკლესია აღმოცენდებოდა. ნახეთ, ქრისტიანები სისხლიდნენ ხოლო იმ ადგილას, სადაც სისხლი იღურებოდა. ხალხი გაოცებული უყურებდა, როგორ შესწირავდნენ ხოლმე იესოს თავს და თვითონაც წმენით აღიჭურვებოდნენ, წმენით გამბედაობით. და ამას იესო ჩვენ იმიტომ გვეუბნება და ბიბლიაშიც იმიტომ წერია, რომ როცა ამის დრო მოვიდოდა, მათ ეს გახსენებოდათ და გამხნევებული იყვნენ. მეცამეტე თავშიც იოანესთან მეცხრამეტე მუხლში ხომ წერია, რომ წინასწარ გეუბნებით, სანამ ახდებოდეს, რათა როცა ახდება, ირწმუნოთ, რომ მე ვარ. მე-14 თავშიც არის იგივე ფრაზა გამეორებული: ახლა გითხარით ეს, სანამ ამხდარა, რათა ირწმუნოთ, როცა ახდება. ნახეთ, რამდენჯერ იმეორებს ამას იესო, იმიტომ რომ ჩვენ თუ ერთხელ გამოგვჩა ყურადღებიდან, თუ მეორეჯერ ვერ მივაქციეთ ყურადღება, წავიკითხოთ და დავრწმუნდეთ, რომ მან მრავალჯერ გაუმეორა თავის მოწაფეებს, რომ მათ დევნა, ტანჯვა არ ასწდებოდათ, მაგრამ ამხნევებს მოგეშინიათ, მე გავიმარჯვე წუთისოფელზეო. საქმემაშია, რომ სანამ იესო მოწაფეებთან იყო, მოწაფეებს არ დასდევნენ. უნდოდათ იესოს კბოდედან გადაგდება, უნდოდათ იესოს ჩაქოლვა, შემდეგ შეიპყრეს, ჯვარსაცვეს, მაგრამ მაშინ იმ პერიოდში მოწაფეებს არ ერჩოდნენ. იესო ზრუნავდა ამაზე და გეციმანის ბაღშიც ეს უთხრა მის შესაპყრობლად მიმოსულებს, რომ ესენი გაუშვით, აგერ მე ვარ. მაგრამ იესო უბნება: ეს იყო, სანამ მე თქვენთან ვიყავიო. მაგრამ როდესაც იესო აღარ იქნებოდა ხელულში მათ გვერდით, უკვე მოწაფეებს დაუწყებდნენ დევნას. წინასწარ უბნება აფრთხილებს და ამაში დიდი მადლია. ახლა მოწაფეები ისმნენ ამას და დამწუხრებულები არიან. რა თქმა უნდა, იესომ იცის, რომ მათი გული მწუხარებით არის მოსული და ამ თავში ძალიან ბევრი არის ნუგეშის წემის მომგველი ფრაზები, დაპირებები, რომ მათ გამამხნევებელს გამოგზავნიდა. იესოს წასვლა ამიტომ იყო ძალზედ მნიშვნელოვანი. მოწაფეებს არ ეთმობოდათ იესო, უნდათ რომ მათთან ყოფილიყო სულ, მაგრამ უხსნის მათ უფალი, რომ თუ ის არ წავიდოდა, მაშინ ნუგეშის წემელი არ იქნებოდა მათთვის გამოგზავნილი. გარდა იმისა, რომ სულიწმინდა უნდა ყოფილიყო მათზე გადმოსული, კიდევ იმიტომ იყო მნიშვნელოვანი იესოს წასვლა მამა ღმერთთან, რომ იქ, ზეცაში, ღმერთის მადლის ტახტრემნის წინ, იესოს უნდა ემსახურა როგორც ზეციურ ხუნდამთავარს და შუამდგომლობა გაეწია თავისიანებისთვის. ჩვენ ცოდვილი ადამიანები ხომ ძალიან ბევრ შეცდომებს უშვებთ, შებორძიგდებით, ხანდახან წავიქცევით კიდეც. და ამიტომ ჩვენთვის არის იქ ჭეშმარიტი მღვდელი, ნამდვილი მღვდამსახური, უფალთ უფალი იესო, რომელიც ჩვენთვის ლოცულობს, ჩვენი შუამდგომელია, რათა მამა ღმერთთან მისასვლელი ჰქონდეს. აი ესეც მიზეზი, რატომ იყო აუცილებელი იესოს წასვლა. ხო, მერვე მუხში სამი რამ არის მოცემული. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მადლობა ღმერთს, რომ თავად სულიწმინდა აგვიხსნა თითოეულ მათგანში რა მოიაზრებოდა. ნახეთ, როცა მოვა იგი, იგულისხმება ნუგეშის ცემელი, სულიწმინდა. სულიწმინდა ამ ხელს წუთისოფელს, ცოდვის, ეს პირველი, სიმართლისა, მეორე და განკითხვის გამო. ეხლა რა მოიაზრება თითოეულში? ყველაზე დიდი ცოდვა წუთისოფლის შვილისა არ არის არამკვლელობა, არა ქურდობა, არა ყაჩაღობა. ესენი რა თქმა უნდა დიდი ცოდვა, მაგრამ უდიდესი ცოდვა არის, როდესაც იესოს არ აღიარებ როგორც უფალს და ძეს ღვთისას. ესე იგი, როდესაც ურწმუნოობას გამოხატავ და მოჯანყე ხარ უფლისა. ეს არის ყველაზე დიდი ცოდვა და ნუგეშის ცემელი, სულიწმიდა გამოგზავნილი კაცობრიობას, წუთისოფელში მყოფ ხალხს, აი ამაში ამხელს.
ცოდვის გამო, რომ არ მიწამეს მე. ნახეთ, მოკლე ფრაზა, მაგრამ თევადად გვაცნობს თუ რა არის ის ყველაზე დიდი ცოდვა, რომ არ მიწამეს მე, ამბობს ქრისტე. ახლა მეორეში რა იგულისხმება? ამ ხელს წუთის ოფელს სიმართლის გამო. სიმართლის გამო მეათე მუხში ახსნა, მამასთან რომ მივდივარ და ვეღარ მიხილავთ. საქმე იმაშია, რომ როდესაც იესო დაიბადა და დააბიჯებდა იქ ადამიანებს შორის, 33 წელი დაახლოებით იქ იყო, თავისიანებს შორის მიმოდიოდა, მაშინ ხილში იყო მათთვის უფალი. მაგრამ დადგებოდა დრო, როდესაც ის უკვე აღარ იქნებოდა ხილში მათთვის მოცემული, სანამ მეორად არ მოვიდოდა. და ეს არის ის სიმართლე, რაზეც არის აქ საუბარი, სიმართლის გამო, რომ მამასთან მივდივარ და ვეღარ მიხილავენ. რამოდენიმე საათში მას ჯვარს აცვავდნენ და მას შემდეგ, რაც იესო მკვდრეთიდან აღდგებოდა, მამა ღმერთი აღადგენდა მას კვირა დღეს, უკვე წუთი სოფელი ურწმუნო ხალხი მას ვეღარ იხილავდა. იხილავდნენ მხოლოდ და მხოლოდ მოწაფეები 40 დღე, რომ მათთან დარჩებოდა, შემდეგ ცადა მაღლდებოდა. შემდეგ სულიწმინდის სახით ქრისტეს სული მოწაფეებთან სული იქნებოდა, მაგრამ წუთი სოფლის შვილები მას უკვე ვეღარ იხილავდნენ მეორედ მოსვლამდე. და ამაზე არის აქცენტი დასმული, სიმართლის გამო, რომ მამასთან მივდივარ და ვეღარ მიხილავთო. და მესამე, ნახეთ როგორი გრადაცია. ყველაზე დიდი ცოდვა, რასაც წუთი სოფლის შვილი ჩაიდენს, იმას, რომ ქრისტეს იარწამს, ამას მოსდევს ის, რომ ის უკვე ბრმა ხდება სულიერად და ვეღარ იხილავს ვერც პირდაპირ და მოუნანიებელი გულგაქვავებული, ვერც სულიერად ვეღარ უმზარს მას, მეორედ მოსვლამდე ვერ დაინახავს. და ბოლოს კულმინაცია არის, რომ დადგებოდა განკითხვის ჟამი და წუთი სოფელს სულიწმიდა ამაში ამხავდა. ეს წერია მესამე მნიშვნელოვანი პუნქტი მე-11 მუხლში, სამსჯავროს გამო, ვინაიდან ამ ქვეყნიერების მთავარი უკვე მსჯავრდადებულიაო. ალბათ იცით, ვინც მოიაზრება ამ ქვეყნიერების მთავრის მიღმა. ეს არის ეშმაკი, სატანა, და ჯვარზე გაკრომა იესომ მსჯავრი დასდო მომყივნებელს, მატყუარას, ცბიერს, კვლელს, სატანას. ის უკვე მსჯავრდადებულია, მისთვის უკვე განაჩენი გამოტანილია. მოხდა მისი საბოლოო მხილება, განკითხვა და სინათლეზე მოხდა ყველაფრის გამოტანა. ბერძნულში ეს სიტყვაც, განკითხვის გამო, მოიაზრებს გამოაშკარავებას, პირდაპირ გაგებით რაღაცის სიბნელიდან სინათლეზე გამოტანას. მაესე დაემართა ქვეყნიერების მთავარს, როდესაც იესომ მამა ღმერთის დავალებით ეს მისია აღასრულა და გოლგოთას ჯვარზე ნებაყოფლობით გაეკრო. ახლა წინა კვირას ვახსენეთ ასეთი შედარება მაგალითთან, რომ მოვისმინე, რომ დედამიწაზე მცხოვრები ადამიანები შედარებულები არიან სასამართლო პროცესს. ლიბერასტები, ისე იგი თანამედროვე ზებული საზოგადოება, ურწმუნო ხალხი, ჰუმანისტები ასამართლებენ იესო ქრისტეს. აი, სასამართლო პროცესია გამართული ვირტუალურ ქსელში, თუმათ მიერ დაბეშტილ ათეისტურ წიგნებში. ასამართლებენ იესოს, ბრალსდებენ და უნდათ, რომ საბრალდებო სკამზე ნაზარეველი იხილონ. ამ დროს პროკურორი, ბრალდებელი არის სატანა და ყველანაირად ჩიქრცხებს იესოს და იესოს მიმდევრებს. წუთი სოფელი არის როგორც საჯი ამ ქვეყნიერებისა, ხოლო სულიწმინდა კი იესო ქრისტეს ადვოკატია. მაგრამ ჩვენ მიღავართ მასში, მაგარად უნდა ამ შედარებით გითხრა, რომ ქრისტიანები ვართ მოწმეები. ამ სასამართლო პროცესზე გამოდივართ ჩვენი ცხოვრებით, ჩვენი ნათქვამით, სიტყვა პასუხით, ჩვენი ცხოვრების წესით, გარდაცვალების დროს როგორ რწმენით ვიქნებით და ვამოწმებთ. ან ცუდად ვამოწმებთ, ან კეთილად, რომ იესო ჩვენი უფალია. ნახეთ, ეს არის მოწმის ფუნქცია, რომ ვიყოთ ჭეშმარიტნი, ვიყოთ მართალნი და დავამოწმოთ თუ ვინ გადაგვარჩინა. ჩვენ ვიცით, რომ იესო ქრისტე გაიმარჯვეს, სულიწმინდა, სადაც ვექილია და ადვოკატი, ის სასამართლო პროცესი აუცილებლად მოგებული იქნება. ხოლო რაღაც მსგავსი რამ ამოვიკითხე უკვე სხვა მქადაგებელთან და ეს შედარებაც მომეწონა, ესეც შემიძლია გაგიზიაროთ. უერისმიმ უკვე ისეთ სასამართლოზე დაგვასწრო, რომელიც ზეცაში არის გამართული. სულიერი სასამართლოს პროცესი მიმდინარეობს ღვთის მოჯანყეთა წინააღმდეგ. აქ უკვე
მრავლდებელი გამოდის სულიწმინდა, იმიტომ რომ სულიწმინდა ამხელს ცუდის სოფელში მცხოვრებთ. და სწორედ ამაზე აქცენტი დასმული ამ თავში, მე-16 თავში, რომ ხდება სულიწმინდის მიერ ცუდის სოფლის ხილება. და უკვე საბრალდებო სკამზე დამსახურებულად აღმოჩნდებიან ის ადამიანები, რომლებიც იესოს არ ღებულობენ. ამ შემთხვევაშიც მოწმეები ვართ ჩვენ, ქრისტიანები და ერთად აღებული ქრისტეს ეკლესია. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ეს სასამართლო პროცესი ზეცაში რომ მიმდინარეობს, ახლა, სანამ ეს ახლა მიმდინარეობს და კვლავაც მიდის და ადამიანები ამ საბრალდებო სკამზე რომ შეხვართ, ღმერთის დიდი წყალობის გამო უკვე უფალს, ღმერთს, მამა ღმერთს უნდა რომ ჩვენ საბრალდებო სკამიდან გადავსხდეთ მოწმეების ადგილას და უკვე ვიყოთ მოწმეების როლში. დავამოწმოთ, ვიყოთ გამართლებულები და გვეშველოს. მაგრამ ეს მოხდება იმ დრომდე, სანამ თითოეულ ჩვენ დაგანცხოვებაში ითქმის ახლა, სანამ კიდევ დრო გვაქვს, სანამ სული გვიდგას პირში, არ გადავდოთ და არ ვიყოთ ბრალდებულები იმ ზეცაში გამართული სასამართლო პროცესისა, სადაც ბრალდებელი სულიწმინდა გამოდის და ის ამხელს თითოეულ ჩვენთაგანს, იმით რომ ჩვენ შეგვეძლო ჩვენი ცხოვრების მანძილზე გვეპობნა ღმერთი, მოგვასმენინა უფალმა რაღაც ჩანაწერი, ჩვენს ხელში აღმოჩნდა ბიბლია, გადავშალეთ, წავიკითხეთ, ან ვიღაცამ გაგვანდო თავის ერწმენისა და გვითხრა იესოს შესახებ, უკვე ვერ გავმართლდებით. უკვე ჩვენ მოგვეთხოვება თავად გამოვიკვლიოთ, ვირწმუნოთ და ინდივიდუალურად ავაღიაროთ იესო როგორ ჩვენი გადამრჩენელი, რომ არ დავრჩეთ იმ საბრალდებო სკამზე, თორე როდესაც დასრულდება ეს ყველაფერი, ზეცაში გამართული პროცესი უკვე აღმოჩნდება ის, რომელიც აღწერილია ეს გამოცხადების წიგში, დიდი თეთრი ტახტრევის წინაშე, რომ იხილა იოანემ, დიდი რიგი აუარება ხალხი, ტერმინი თუ იტყვით, ტონობით ადამიანი, რომლებიც წარსგებიან და გასამართლებიან, იმიტომ რომ გული გაიქვავეს და იესო არ აღიარეს. აი ამ ხილებაზეა საუბარი ამ მუხლებში. ახლა მე-12 მუხში წერია, რომ კიდევ ბევრი მაქვს თქვენთვის სათქმელი, მაგრამ ვეღარ ითვირთავთო. რამხელა მშობლიური მსრუნველური განცდები აქვს ჩაქსოვილი. ნახეთ, კარგი მასწავლებელი ყოველთვის მოზომილად, ზომა წონით გასცემს სასწავლო მასალას და მის მოცულობას თავის მოწაფეებისთვის. არც რამეს მოაკლებს და არც გადაამლაშებს. თორე რომელი სტუდენტი არ უნდა იყოს, თუ უამრავ მასალას თავზე დააყრის პირველ დღეს, ის იტყვის აღარ შემიძლიაო და საერთოდ გონება გადაეკეტება. და რომ ვეღარ დაიტევს, მას უნდა მიაწოდოთ ულუფა, ულუფით, ცოცოტა და ის თავად ისაზრდოებს ამითი. ნახეთ, იესოც ამას ეუბნება მათ. იმ ღამეს, ხუთშაბათს ღამეს, მათზე ჯერ კიდევ სულიწმინდა რომ არ იყო გადმოსული, უფრო მეტს ვეღარ დაიტევდნენ, თუმცა იესოს უნდა რომ კიდევ ბევრი რამ უთხრას მათ. მაგრამ ვეღარ იტვირთავთ ახლაო. ეს იმას ნიშნავს, რომ ნახეთ, მომავლისთვის მიანიშნებს, რომ მერე როდესაც უგეშიცემელი იქნება თქვენთან, მაშინ ის ყველაფერს თქვენ გაგახსენებთო. იმეც დაუტოვებს და გაახსენებს. ნახეთ, ჭეშმარიტების სული ის შეგიძღვება თქვენ ყოველგვარ ჭეშმარიტებაში. ის გამოგიცხადებთ ყველაფერსო. იოანე სახარების მე-14 თავის 26 მუხშიც ეს წავიკითხეთ, რომ უგეშიცემელი სულიწმინდა, რომელსაც ჩემი სახელით მოავლენს მამა, გასწავლით და გაგახსენებთ ყველაფერს, რაც თქვენთვის მითქვამს. ახლა ესეთი რამე არის გასათვალისწინებელი, რომ სულიწმინდა არ მოდის ცუდის უფელში, ცოდვილი ადამიანების გულებში, რომელთაც უფლისთვის დაკეტილი აქვთ თავიანთი გული და გონება. არა. სულიწმინდა მოდის ეკლესიაში, მოდის მოწოდებულებთან, რომელთა გულზეც უკვე იმოქმედა ღმერთმა და ურბილა და ისინი გოგაქვებულები აღარ არიან. სულიწმინდა არ მოდის შენობაში, აგურებით აშენებულ ეკლესიას რო ეძახიან ანქვებით. არამედ სულიწმინდა მოდის ადამიანთა გაერთიანებაში, რომლებიც იესოს მიმდევრები არიან. ახლა, როგორც იესო სჭირდებოდა სხეული და იესო მარიამის საშვში იყო ჩასახული და შემდეგ დაბადებულ განსხეულებული მოევლინა ქვეყნიერებას, ასევე სულიწმინდა სჭირდება სხეული. სულიწმინდა სხეულად, სადაც ის დაივანებს, აირჩევს ადამიანს, რომელიც იესოს უფლად აღიარებს და მაშინ უკვე თითოეული ქრისტიანი ხდება სულიწმინდის ტაძარი. ეს რამხელა მადლი და წყალობა არის, რომ თავად ღმერთი ინებებს, რომ სული გიბოძოს და თავად შენთან დაივანოს.
რამ ხელაწყობა თქვენ ვერცეთ რელიგიაში, ცრუმოწყობაში, რაღაცა სულელურ ფილოსოფიაში ვერაფერ ამგვარს თქვენ ვერ იპოვით. იმიტომ რომ ქრისტიანობაში არის ხილებაც, შეულამაზებელი დახასიათება ცოდვილი ადამიანისა, თან უდიდესი მადლი და წყალობა, რომ ასე ცოდვილ ადამიანთან ის მაინც მოდის და იქ დაივანებს, იმიტომ რომ ხდება იესოს სისხლით ამ პიროვნების გაწმინდავება და გასუფთავება. და ეს ყველაფერი იმიტომ რომ შემდეგ ჩვენ ეს მისია აღვასრულოთ და მისია არის რომ განვადიდოთ ის, ვინ ჩვენ გვიხსნა და გადაგვარჩინა. უკვე ეცხდება თითოეული ქრისტიანის დანიშნულება ჩვენი ცხოვრებისა. დავამოწმოთ მის შესახებ, ვისაუბროთ, მიზლოსხვებმაც მოისმინონ, გაიგონ, გულთან ახლოს მიიტანონ, მათზე სულიწმიდა მიმოქმედოს და განვადიდოთ მისი სახელი. უკვე ქრისტიანთა გაერთიანების მოწოდება ეს არის. უფალს მადლი ვუძღვნათ და ხოტბა შევასხათ. ყველაფერი რაც მამას აქვს, ჩემია, გვეუბნება იესო მე-15 მუხლში. ამიტომ გითხარით, ჩემგან მიიღებს და თქვენ გაუწყებს მეთქი. მამა ღმერთისგან გამოვიდა სულიწმინდა. იესო ქრისტე და მამა ღმერთი ერთია. იესოსგან გამოვიდა სულიწმინდა. ამაზე მთელი დოქტრინალური კამათებია, მაგრამ ამას რა აზრია? თავარი ის არის ჩვენ რომ მამას წავიკითხავთ, დავიჯეროთ, რომ ყველაფერი, რაც მამას აქვს, ჩემია, თქვა იესო ქრისტემ და ეს მე-15 მუხლში წერია. ხა იესოს რომ ძვირფასი რამეები აქვს, ამაში ეჭვია შეგვეპაროს და მოვიყვან იგავებიდან ადგილს. ძალიან ლამაზად რომ არის ჩამოყალიბებული და არ გეგონოთ რომ ოქროვერცხლზე მარგალიტებზე ნანძვირცხვასეულობაზე საუბრობდე. არა, იმიტომ რომ არსებობს უფრო უდიადესი საგანძური, რომელიც ვერაფრით ვერ შეედრება მიწიერ ბრჭყინვალე ნივთებს. იგავების მესამე თავის 13 მუხლიდან მოგაწვით. ნეტარია კაცი, სიბრძნის პოვნელი და ნეტარია ადამიანი გონიერების მომხვეჭი, რადგან ღვთიური სიბრძნით და გონიერებით მონახვეჭი გერცხლით მონახვეჭს სჯობია და ასეთი შემოსავალი ბაჯახლოს სჯობია, მარგალიტზე ძვირფასია იგი და შენი არც ერთი საწადელი არ შეედრება მასო, წერია მე-15 მუხლში იგავების მესამე თავში. დღეგრძელობა მის მარჯვენაშია, მარცხენაში სიმდიდრე და პატივი, ღვთიური სიბრძნით და გონიერებით მონახვეჭი, ეს გზები საამურია, ბილიკები მშვიდობიანი, სიცოცხლის ხია მათთვის, ვინც ჩაეჭიდა მას, იგულისხმება ღვთიური სიბრძნე და გონიერება, ვინც ამას ჩაეჭიდება, მას სიცოცხლის ხია აქვს და ნეტარნარიან მასზე ჩაბღაუჭებულნიო. ესეც ლამაზი მუხლები იგავების მესამე თავიდან. ახლა, რადგან ესეთი გულშეჭმუხნულები და დაღვრემილები არიან მოწაფეები, მე-16 მუხლიდან ამ თავში იესო მათ შინაგან სიხარულზე ესაუბრება და მოუწოდებს, რომ ეს სიხარული მათ ყოველთვის ჰქონდეთ. ნახეთ, ცოტაც და ვერ მიხილავთ, წერია მე-16 მუხლში. კიდევ ცოტაც და მიხილავთ, ვინაიდან მამასთან მივდივარ. ნახეთ, აქცენტს აკეთებს იმაზე, რომ ცოტა მოითმინეთო, დაიცადეთ და სიხარულისა თქვენთან იქნება. მერე ისევ მიხილავთო. მოწაფეებს ეუბნება ისევ მიხილავთო, მაგრამ ფარისევლებს წინათავებში უთხრა, თქვენ მე ვეღარასოდეს ვეღარ მნახავთ, სანამ მეორე ჯერ არ მოვიდოდა იესო ქრისტე. ისიგი მოწაფეებს ცოტა ხანს უნდა დაეთმინათ. ბიბლიის წამკითხველები ვარაუდებენ, რომ პირველი აქ შეიძლება მოიაზრებოდეს ის, რომ იესოს მას შემდეგ რაც ჯვარს აცვამდნენ, იგი ჯვარზე მოკვდებოდა, მერე სამარხში ჩაასვენებდნენ, აღდგებოდა მესამე დღეს და მოწაფეებს გამოეცხადებოდა და ეს მოიაზრებაო ცოტა ხანს, მე-16 მუხლში წერია და ქვემოთაც. ეს პირველი ახსნა. მე უფრო მეორე ახსნაზე გავაკეთებდი აქცენტს, იმიტომ რომ იქ უფრო მოიაზრება მამა ღმერთთან მისვლა და ამაზე აქცენტი დასმული, თუმცა ორივე სტორია. ეს არის, როდესაც ერთი და იგივე ბიბლიური ჭეშმარიტება ჩვენთვის მოცემულია როგორც სხვადასხვანაირი სიბრტყე. ალმაზის ბრჭყვიალას რომ გახედავ და სხვადასხვა შრეები რომ ჩანს ასეთი. ნახეთ მეორე ახსნა. ცოტა ხნისა, როგორ შეიძლება გავიგოთ. იესო მიდის მამა ღმერთთან. მოწაფეები იესოს მეორედ მოსვლას ვერ მოესწრებოდნენ თავიანთ მყიფეს ხეულებში, მაგრამ მას შემდეგ, რაც თითოეული მათგანი უფლისთვის თავს დადებდა და მოწამეობრივი სიკვდილი დაასრულა დედამიწაზე ცხოვრებას, ისინი ზეცაში შეგებებულები იქნებოდნენ იესოს მიერ და სულ უფალთან იქნებოდნენ. აი უკვე მათი ცხოვრების მთელი მონაკვეთი, სანამ მარტვილობით, ესე იგი მოწამეობრივი სიკვდილი დაასრულებდნენ ცხოვრებას, მთელი მათი ცხოვრება მოიაზრება როგორც ცოტა ხანი, რომელიც არის უფლის საზომით. ნახეთ,
სამ დღეში მათ გამოეცხადებოდა და 40 დღე მათთან დარჩებოდა ცოტა ხანი და განა ერთი ამოსუნთქვა არის ადამიანის ცხოვრებაც ცოტა ხანი. ამ ცოტა ხანზე და ხანმოკლედ ტანჯვაზე უცლებად გაგვახსენდება პარაული ადგილი, ძალიან ლამაზი ადგილი მეორე კორინთელთა წერილის მეოთხე თავის მე-16 მუხლიდან. დავკითხავ. თუმცა კი იხრწნება ჩვენი გარეგანი კაცი, ჩვენი შინაგანი მაინც ახლდება დღითი დღე, ვინაიდან ჩვენი მსუბუქი და ხანმოკლე ტანჯვა გარდამეტებულ საუკუნო დიდებას ქმნის ჩვენთვის. რადგან მოყურებთ არა ხილულს, არამედ უხილავს, ვინაიდან ხილული დროებითია, ხოლო უხილავი კი საუკუნო. ნახეთ? რაც არ უნდა გქიოდეს, რაც არ უნდა გვაწუხებდეს, რაღაც რაც არ უნდა უბადურობა გვატყდებოდეს თავზე, არ დაგვავიწყდეს გამხნევება იესოსი, რომ ეს არის ცოტა ხანს და მე მას ვიხილავთ. ჩვენი ტანჯვა მხოლოდ ხანმოკლეა და ჩვენი შინაგანი, განა კუჭი, ან პანკრიასი, ან გული, არა, ესენი ცვდება, ესენი გაიხრწნება, იმიტომ ეს გარეგანი კაცია, შინაგანი, გულის მდგომარეობა, ფიქრები, რომელიც ერთისთვის უნდა იყოს მიწმილი, შინაგანი სულიწმინდა, რომელიც მან გვაჩუქა, რომელიც ჩვენში არის ჩაბუდებული, ის შინაგანი მიახლდება დღითი დღე და უფალს უახლოვდება. განა ეს გამამხნევებელი არ არის და უკვე ცოტა ხანიო უფალი ჩვენ გვეუბნება. დამელოდეთ, მოგაკითხავთო. ებრაელთა მიმართ წერილში 10 თავის 27 მუხლში ასეთი რამ წერია: ცოტა, ძალიან ცოტა და მოვა, რომელიც უნდა მოვიდეს, არ დააყოვნებს. ნახეთ, მოკლე ფრაზა და როგორი გამხნევება. ცოტა, ძალიან ცოტა. როდესაც ადამიანი კბილის ექიმთან არის და უბურღავენ და მას როს ტკივა, ის რაღაც ნახევარ საათი გონია, რომ 5 საათია უკვე ექიმთან არის. ის ძალიან ისეთი მარტივი შედარება, რომელიც ვერენ ურისპისთან ამოვიკითხე. ან კიდევ, როცა ვიღაცას რაღაცა უბედურება დააყლება თავს, 1 თვე, 2 თვე, 6 თვეს, ესეც როგორი გაწერილია ჩვენება. მაგრამ იცოდეთ, რომ ღმერთის თვალი და ესეც ცოტა ხანია და ესეც ჩაივლის. როგორც მეორე პეტრეს წერილის მესამე თავის მერვე მუხლში წერია: უფლისთვის 1 დღე არის როგორც 1000 წელი, ხოლო 1000 წელი უფლისთვის არის როგორც 1 დღე. არაყოვნებს უფალი აღთქმის ზოგიერთებს, რომ დაყოვნება და ჩვენებად, არამედ სულგრძელია თქვენ დამი. სულგრძელი, ანუ დიდხანს მომთმენია თქვენ დამი, რადგან ის კი არსოს, რომ ვინმე დაიღუპოს, არამედ ის, რომ ყველამ მოინანიოს. ასე რომ თავისი დანიშნულება აქვს ყველა იმ ტკივილს. კუჭის ტკივილი იქნება, თავის ტკივილი, ფეხის ტკივილი, უბედურება, შეჭირება, სიმსიმის დაავადება, ყველაფერს რაღაცა დანიშნულება აქვს და ღმერთი ამას ზომა წონით გვიგზავნის. ოღონდ მას მივენდოთ, მას შევეხვეწოთ, ის არის ჩვენი პირადი ექიმი, ჩვენი მშველელი, რომელსაც შეგვიძლია მივაკითხოთ. ის არ გვეტყვის, რომ ეხლა არცალია, ორშაბათს მიიღებ, არა ეხლა დასვენების დღეები მაქვს, არა შვებულებაში ვარ, არა. ის ყოველთვის მიგვიღებს, ის ჩაგვიტარებს მეხსეულ გამოკვლევას, ზონდირებას და გვეტყვის: აი შენი დიაგნოზი ეს არის. რა არის ახლა უცნობ ადამიანის დიაგნოზი? თუ არა ის, რომ ცოდვილია და მერყევი ადამიანი. მაგრამ ესე გვევლება. მოგეშინიათ, მე მოგხედათ. მე-20 მუხლში ასეთი რამ წერია: ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად გეუნები თქვენ, იტირებთ და ივალალებთ, ცუდი სოფელი კი გაიხარე. ნახეთ? ცუდი სოფელი, ანუ ეს ჰუმანისტური საზოგადოება ხარობს, როდესაც ქრისტიანები შეჭირებულები არიან. ეს არახალია, ძველი ამბავია. ჯერ კიდევ ბოროტ ეგვიპტელებს უხაროდათ, როდესაც რაღაცა შეჭირება დააწყდებოდათ ებრაელებს. ფსალმუში ასეთი რამ წერია: 104 ფსალმის 38 მუხლში კითხავ: უხაროდა ეგვიპტეს მათი გასვლა, რადგან ებრაელთა შიშმა შეიპყრო ისო. ნახეთ, ის ფაქტი, რომ უკვე ებრაელები გადიოდნენ იმ რაღაც დროის მონაკვეთში, მათ სიხარულს ქვრიდა, იმიტომ რომ ეგონათ, რომ მთელი უბედურებები ებრაელებისკენ მოდიოდა და ფარაონს ევედრობდნენ, გაუში სასწრაფო წავიდნენ და მერე უცებ გადაიფიქრა ფარაონმა, თვითონაც გამოიყიდა. აი ეს სიხარული ბოროტი ადამიანებისა თითქოს იმათი ბრალია და ეხლა ისინი თუ დაიტანჯებიან, ჩვენ კარგად ვიქნებითო. იესოს პერიოდის რელიგიური და პოლიტიკური მმართველები ფიქრობდნენ, რომ იესოს ჩვარცმის მერე დრო გავიდოდა და ქრისტეს აღდგომის შესახებ გავრცელებული ამბავი ხალხს ნელ-ნელა მიავიწყდებოდა და მომიწყდება მოხდებოდა, როცა იესოს მოწაფეები ერთი მეორის მიყოლებით მოკლული იქნებოდნენ. ამას ელოდებოდნენ მაშტელი პოლიტიკური მმართველები და რელიგიური წრის წარმომადგენლები,
და სულ სხვა რამ კი მიიღეს. ეს იმიტომ, რომ სული წმინდა მოქმედებდა უკვე ქრისტიანებში, ისინი ამოწმებდნენ და ქვეყნიერების კით კიდემდე გავრცელდა სახარების ამბავი. ნახეთ, ჩვეულებრივი ამბავი დავიწყებას მიეცემოდა, მაგრამ ის რაც ზეგარდმო არის, რომ მუხარიათ რომ აი ჯვარსაცვეს ნაზარეველი ახალგაზრდა რაბი, რომელიც ღმერთობას შემულობდა, უხაროდათ. მათი სიხარული დაბნეულობა და გამოსულელებად შეიცვლებოდა. ეხლა, აი ესეთი ბოროტი სიხარული, უფრო დიდი მასშტაბებით, იცით სად არის ჩაწერილი გამოცხადების მე-11 თავში. იქ ღმერთი გამოაგზავნის ორ მოწმეს, რომელთაც მიეცემათ საშუალება, რომ 1260 დღის განმავლობაში, ანუ 3 წელიდან ახლოს განმავლობაში, იწინასწარმეტყველონ ძაძით შემოსილებან და მათ ღმერთი, როგორც გამოცხადების წიგში წერია, აღჭურავს საოცარი ძალებით. ცეცხლი გამოვა მათი პირიდან და შათშთან თქავს მათ მტრებს. თურმე მოინდომებს მათნებას, უნდა მოიკლას. მათ აქვთ იმის საშუალება, რომ ცეცა დაკეტონ, ცის დაკოდის ხელმწიფება ექნებათ, რათა არ იწვიმოს. კიდე, ასევე ექნებათ ხელმწიფება წყლებზე, რომ სისხლა დაქციონ. ამ ორ მოწმეს ექნება იმის საშუალება, რომ დედამიწაზე ყოველგვარი წყლულებით მოწყლან მოსახლეობა. აი ეს ძალაუფლება რო ექნებათ მიცემული 3 წელიწად ნახევრის განმავლობაში ამ ორ მოწმეს, მერე დადგება დრო, რომ მათ მოაკვლევინებს ანტიქრისტე და წერია, რომ სხვადასხვა ხალხებიდან და სხვადასხვა ტომებიდან, ენებიდან და ერებიდან. ნახეთ, როგორი ხარი ხაზია გასმული ამ უდიდეს მასშტაბობაზე. სხვადასხვა ტომების, ხალხების, ენების, ერების წარმომადგენლები გაიხარებენ და იმხიარულებენ დედამიწაზე მცხოვრებნი უფლის ორი მოწმის დახოცვის გამო და საჩუქრებს გაუგზავნიან ერთმანეთს, ვინაიდან აწამებდა დედამიწის მკვიდრთ ეს ორი წინასწარმეტყველი. აი, ესეც დიდი ბოროტული სიხარული დედამიწაზე მცხოვრები ადამიანებისა, იმიტომ რომ მათ კიდევ ვერ შეიცნეს და ვერ შეიცნობენ იმ ორ ქადაგებელს, წინასწარმეტყველს, ღმერთი რომ მათ გამოუგზავნის. აი ესეთი ბოროტი სიხარული ახასიათებს ადამიანს. ცოდვილს, რომელიც გულს იკეტავს და იქოვებს. მაგრამ მე-20 მუხში, 21 მუხში, 22-ში, კიდე შემდეგ 24 მუხში ღვთიურ სიხარულზე ალაპარაკი. იმ სიხარულზე, რომელიც არის ღმერთისგან ბოძებული, რომელსაც უკვე წინ ვეღარაფერი ვერ დაუდგება. იესო უბნება მათ ეს მე-20 მუხლის მეორე ნახევარში წერია. დამწუხდებით, მაგრამ თქვენი მწუხარება სიხარულად იქცევა და მოაქვს საოცრად ლამაზი შედარება, რომელიც ყველასთვის გასაგები იყო. იმიტომ რომ თუ ეხლა მატარებელთან და ჯიბის ტელეფონთან შედარებას წინასაუკუნეებში მცხოვრებ ადამიანს ვერ მოუტანდი, ვერაფერს ვერ გაიგებ და იმის შედარება ყოველთვის გასაგებია, როდესაც ქალი მშობიაროს და მან ესესა შვილი უნდა გააჩინოს. ეს წერია 21 მუხში. დედაკაცი წუხს მშობიარობისას, რადგან მოაწია მისმა ჟამმა. ხოლო ბავშვს რომ შობს, სიხარულისგან ტანჯვა ავიწყდება, რადგან ადამიანი იშვა ქვეყანას. ნახეთ, ძალიან მარტივი შედარება, მაგრამ აი ამ ფრაზაში მნიშვნელოვანი დოქტრინალური ქრისტიანული აზრია ჩადებული. ეხლა რა, ესეც მქადაგებელთან ამოვიკითხე, რომელზეც ადრე არ მქონდა ყურადღება მიქცეული და დაუგვერდით ამას. სიხარულისგან ტანჯვა ავიწყდება შობიარე ქალს. ესე იგი, კი არ მოხდება ერთის ჩანაცვლება მეორით. არამედ მოხდება პირველის გარდაქმნა სიხარულად. აი ეს არის მნიშვნელოვანი. ეხლა ესეთი უფრო მარტივი შედარება. როდესაც ბავშვს სათამაშო გაუტყდება, ბევრს გააკეთებს, უგეშინა შვილო წავალე, ახლა სხვა სათამაშო გიყიდი და ამას მოგცემ. ეს არის გატეხილი სათამაშოს, ლამაზი სათამაშოთი და უფრო ძვირადღირებული ჩანაცვლება. არა. ამით ჩვენ რას მივიღებთ? უფრო გათავხედებულ და გათამამებულ ბავშვს, ეგოისტად გასწრებს. მაგრამ ქრისტიანული ბიბლიური დოქტრინა იმაში მდგომარეობს, რომ ის რაც მიწიერია და ტანჯვა, როდესაც სულიერ ნაყოფს გამოიღებს, სიხარული გახდება, სიხარულად გარდაიქმნება. იმიტომ რომ მას მოსდევს ძალიან კარგი ნაყოფი, როგორც აქ მშობიარ დედაკაცთან არის შედარებული, ადამიანი იშვაო. აი ეს არის მნიშვნელოვანი. ეხლა ღმერთმა იოსების ციხეში სავალალო მდგომარეობა უდანაშაულოდ იტანჯებოდა იქ იოსები თავისი ძმების მუხანათობის გამო რომ გაყიდეს. აი ეს ტანჯვა ღმერთმა გარდაქმნა დიდებად და იოსები
ფარაონის კარზე პირველ მინისტრად იქნა დანიშნული. ახლა საულ მეფე დავითს დასდებდა. დავითმა იცოდა, რომ მას ღმერთი გამეფებდა, მას ზეთისცხო სამუელმა, მაგრამ ის რამდენი წელი ელოდებოდა ამას და ეს შეჭირვება დევნისას რომ განიცდიდა დავითი, ერთი გამოქვაბლიდან მეორე გამოქვაბოში, ერთი ქვეყნიდან სხვა ქვეყანაში რომ გარბოდა და მას გამყიდველებიც ჰყავდა. ეს შეჭირვება ღმერთმა გარდაქმნა, კი არ ჩაანაცვლა, გარდაქმნა ეს შეჭირვება უდიდეს მისწრაფება დავითისა, ყოველთვის ღმერთზე ყოფილიყო მინდობილი და აგერ ნაყოფი. რეზულტატი ფსალმუნები დაიბადა. ფსალმუნებში მან ხოტბაში ასხა უფალს: იესოს ნებაყოფლობითი ტანჯვა ჯვარზე მან რომ მიტვირთვა სირცხვილი, ფურთხი, დამცირება, მამა ღმერთმა ეს ერთი შეხედვით სამარცხვინო, რამ მარცხი ჯვარზე გაკვრა, გარდაქმნა და გამარჯვება გახადა, ის უკვე გახდა დიდება. ასე რომ ის რაც უარყოფითია, რაც ტანჯვა, ეს ცოტა ხანს არის. ეს არანაირად არ უნდა ვურიოთ თანამედროვე შამხდელობის ნათქვამზე, რომ იცი რა ქონა დაიტანჯო, რომ მერე ზეცაში კარგად იყო. არა, აქ სხვა რამეზეა ლაპარაკი. საქმე იმაშია, რომ როდესაც წუთისოფელს უხარია ქრისტიანები, რომ იტანჯებიან, შედარება ასეთია: სიხარულად გარდაიქმნებაო თქვენი ტანჯვა, იმიტომ რომ ამას მოსდევს ღმერთის განდიდება. განდიდება სიხარული, რომელსაც უკვე თქვენ ვეღარავინ ვერ წაგართმევთო. ახლა თქვენც დამწუხრებულნი ხართ, მაგრამ კვლავ გიხილავთ და გაიხარებს თქვენი გული და თქვენ სიხარულს ვეღარავინ წაგართმევთო. აი უდიდესი ნაყოფი, ნაყოფი, როდესაც ესეთი ლამაზადაა შედარებული, რომ ქალს ყველაფერი ავიწყდება. მას უკვე ის ტკივილის გაუჩებული აქვს, ავიწყდება, ადამიანი დაიბადა და ის უკვე მზად არის თუ ღმერთინებებს უკვე კიდევ გააჩინოს მან. ბავში თორე ისე ყველა ქალი ერთზე გაჩერდებოდა და მეც აღარ გააჩენდა. იმიტომ რომ სიხარული არის მთავარი და აქცენტი ამაზე არის გადატანილი. ამიტომ ჩვენს ნებისმიერ შეჭირებას ასე უნდა უყუროთ. ეს დროებითია და მოდი ჩაუფიქრეთ, რა სურს ღმერთს აქედან. რანაირად უნდა რომ ეს ჩვენი შეჭირება ტკივილი გარდაქმნას სულიერ ნაყოფად და იქიდან რა უნდა მოდიოდეს. ესე იგი რისთვის დაგვემართა, რა მიზანია აქვს ამას. და როდესაც ამას ჩაუკვირდებით და ქრისტიან დასკვნებს გამოვიდოთ, მე როგორ შეიძლება გამოკვლევაზე წახვიდე, ანალიზიც გაიკეთო, იზრუნო იმაზე, თუ შეჭირებაში და უბედურებაში განსაცდელში ხარ, ამას როგორ უნდა მოევლოს. მაგრამ პირველ ადგილას უნდა დაყენებული იყოს ეს საკითხი: რატომ, რას ემსახურება, რა უნდა ღმერთს ჩემთვის აქედან. და აქცენტი, როგორც ამ თავში არის გადატანილი, არის სიხარულზე. იყო ტანჯვა, მაგრამ ფოკუსირება გავაკეთოთ იმ ღვთიურ სიხარულზე, რომელსაც ღმერთი ჩვენ გვჩუქნის. და აქ აუცილებლად ლოცვა არის გათვალისწინებული, იმიტომ რომ ლოცვის განაშე როგორ ვიქნებით? ბავშვი ხომ თავის მშობლებს ელუღლუღება, ელაპარაკება და ასეთი კონტაქტი აქვს თავის დედასთან და საყვარელ მამასთან. ასე ვარ ჩვენს ლოცვა ძალიან მნიშვნელოვანია და ამიტომ წერია 23 მუხში ითხოვეთო. იმ დღეს არაფერს მკითხავთ, ესე იგი კითხვებს არ დამისმევთ, ჭეშმარიტად ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, რასაც სთხოვთ მამას ჩემი სახელით მოგეცემათ. აი იმ დღეს აქ მოიაზრება ის დღე, როდესაც უკვე მათზე სულიწმიდა გადმოვიდოდა, სულიწმიდა იქნებოდა მათი მასწავლებელი და როდესაც თავად ღმერთი არის შენში და სულიწმიდა გასწავლის, კითხვა ახარ გექნება, რომ მე იესოს ლოცვით მიმართო და ეხლა კითხვა დაუსვა, ეს როგორ იქნება, ის როგორ იქნება, იმიტომ რომ სულიწმიდა თავად ყველაფერს აგიხსნის, გაგახსენებს, რადგან უფალი გესაუბრებოდა, რაც წაგიკითხავს ბიბლიაში და შენთვის ყველაფერი ნათელი გახდება და გასაგები იმ ზომით და იმ მასშტაბით, როგორც ახლა შენს მდგომარეობაში, შენს გონებაში ჩაეტევა. 24 მუხში წერია: ითხოვეთ და მიიღეთ, რათა სრულყოფილი იყოს თქვენი სიხარული. ნახეთ, ისევ აქცენტი არის სიხარულზე. ითხოვეთ, მიიღეთ, მაგრამ ითხოვოთ ღვთის სახელით. ჩემი სახელით ითხოვეთ. იესო ქრისტეს სახელით მოგთხოვოთ მამა ღმერთს და აი ის, რაც იესოსთვისათვის მოსაწონია, მის ცნებაში მოიაზრება, მის სახელს შეესაბამება, ის შესმენილი იქნება. ითხოვეთ და მიიღებთ, რათა სრულყოფილი იყოს თქვენი სიხარულიო. ამას იგავებით და ლაპარაკებით, მაგრამ დგება ჯამი, როცა იგავებით კი აღარ დაგელაპარაკებით, არამედ პირდაპირ გაუწყებთ მამის შესახებო. და მართლაც ამ საღამოდან მოყოლებული, თქვენ უკვე იესოს ბაგებიდან იგავს აღარ მოისმენთ. თქვენ წარმოიდგინეთ, ახალი ათქმა სულიწმიდამ რომ დააწერინა პავლეს, პეტრე მოციქულს, იოანეს, ისინი არსად იგავებს უკვე აღარ
მოიხმარიებენ. იმიტომ რომ უკვე ყველაფერი ნათელია, იგავებით საუბარი მანამდე იყო საჭირო და იგავებით უკვე აღარ დაგელაპარაკებით. დედანში არის მოიაზრება ბუნდოვნად. ვინ ბუდით რომ არის მოცული და კარგად რომ ვერ ხედავ. უკვე ეს მათ აღარ დასჭირდებოდათ. 26 მუხში გამეორებულია იმ დღეს ჩემი სახელით შესთხოვთ და არ გეუბნებით რომ მე ვთხოვ მამას თქვენთვისო. ვინაიდან თვითონ მამას უყვარხართ, რა კი მე შემიყვარით და ეცმეთ რომ ღმერთისგან გამოვედი. ახლა მიაქციეთ ყურადღება. მე-16 თავის ბოლოს სამი რამ ფიგურირებს. ეს არის სამი უმნიშვნელოვანესი რამ, რაც ადამიანს ჭირდება. ძალიან მოკლედ რომ ვთქვა, ეს არის, რა თქმა უნდა, იმედი, წმენა, სიყვარული და ეს ფიგურირებს ამ თავის ბოლოს და ნახეთ აქცენტები როგორ არის დასმული. ყველა ადამიანს ჭირდება რომ ის უყვარდეთ. ნახეთ, ყველას გვსურს რომ ყავდეს თქვათ მეუღლე, რომელსაც ჩვენ უყვარვართ. ბავშვს უნდა რომ მშობლების მიერ შეყვარებული იყოს. ვის არ უნდა რომ ის იყოს სიყვარულის ობიექტი. და ღმერთია გვეუბნება რომ თქვენ ხართ ღმერთის მიერ შეყვარებული და უკვე თქვენს ლოცვას თავად მამა ღმერთი ისმენს. რა დიდი ნეტარება, რომ მიხვდეთ ჩვენი სისუსტეებისა, შეცდომებისა, რამდენჯერ დავეცემით, წაბურძიგდებით, მას მაინც უყვარვართ და ასეც სიყვარულს გვასწავლის, რომ ყველაფრის მიუხედავად მაინც ჩვენში რომ ჩადებული არის ეს ნაწილი, სული ღმერთისგან, მის ხატად რომ ვარ შექმნილი, უკვე ღმერთის სიყვარულით დავადასტუროთ, რომ ერთმანეთი გვიყვარდეს. და უკვე მე კი აღარ ვთქოვო, მანამდე ხომ იესოს სულ განმარტოვდებოდა ხოლმე და სთხოვდა მოწაფეებისთვის მამაღმერთს. მაგრამ როდესაც ის უკვე ამაღლდებოდა მამაღმერთთან და სული წმინდა მოწაფეებზე გადმოვიდოდა, უკვე მათ არ შეჭირდებოდათ აი ესეთი შუამავალი იესო იმ გაგებით, რომ თავად მამაღმერთი მოუსმენდა მათ ლოცვებს, იმიტომ რომ მათი გულები გასუფთავებული იქნებოდა იესოს სისხლით და ისინი იქნებოდნენ შეყვარებულნი, უკვე არიან ღვთისიყვარულში. ეს არის მნიშვნელოვანი. ახლა, ესე იგი, აქცენტი სიყვარულზე. და თინა თავისგან ამაზე არისო საუბარი, სიყვარულზე, როგორ უყვარს უფალს თავისი მოწაფები და როგორ უნდა დაამოწმონ მოწაფებმა ღვთისმშობლის წინაშე, რომ მათაც ქრისტეს მიერ სიყვარული აქვთ. შემდეგ აქცენტი ამ თავის ბოლოს გადადის რწმენაზე და იმედზე. აი ესე ტრაფარეტულ ცალკე ამოღებულ პათეტიკურ სიტყვებს სიყვარული, რწმენა, იმედი აქ ვერ იპოვით, მაგრამ აქ არის როგორი აზრი არის ჩადებული. ნახეთ, მოწაფებმა უთხრეს იესოს: აჰა, ახლა პირდაპირ ლაპარაკობ და არავითარ იგავს არ ამბობ. ახლა ვიცით, რომ ყველაფერი იცი და მანამდე იცი, სანამ გკითხავენ რამეს. ამის გამო გვწამს, რომ ღმერთისგან გამოხვედი. ნახეთ, გვწამს, რომ ღმერთისგან გამოხვედი. აი ეს არის ის მეორე მნიშვნელოვანი, რაც თითოეულ ჩვენაგანს გვჭირდება. რწმენა იმისა, დაჯერებულობა იმისა, რომ ჩვენ მარტოდარჩენილები არავართ, უბლად არავართ. ჩვენ გვყავს ჩვენი მშველელი, მხსნელი, გადამრჩენელი და ამის რწმენა აქვთ მოწაფებს და ამას ადასტურებენ. ამბობენ: ახლა ვიცით, რომ ყველაფერი იცით. ნახეთ, ეს მოკლე დიალოგიც რაზე მიმეთითებს, რომ ისინი ერთმანეთში ლაპარაკობენ, რას გულისხმობს, ცოტა ხანში აღარ იქნები, მერე ცოტა ხანში მოვა. პირდაპირ იესოს ვერ გაუბედეს და ეს კითხვა არ დაუსვეს, მაგრამ იესო ხომ გულთან მხინველი უფალია. გულში იყურებოდა თითოეული მათი აზრები, ფიქრები გულში, რომ აზრი გაუველოთ, ესეც იცის. და ნახეთ, ეს დაამოწმეს აქ მოწაფეებმა, რომ ახლა ვიცით, რომ ყველაფერი იცი და ყველაფრის მცოდნე ვინ არის? ღმერთი. ესე იგი, ფაქტურად ამ სიტყვებით 20-ე მუხში მოწაფეებმა აღიარეს: კი, ვიმეორებთ, იესო, შენ ღმერთი ხარ. ამიტომ გვწამს, რომ ღმერთისგან გამოხვედი. ნახეთ, მოწაფეები უკვე წმენით არიან აღჭურვილები და ეს მართლაც დადებითი რამ არის. თუმცა იესო მიცის, რომ ისინი მაინც სუსტები არიან და ნახეთ როგორი კითხვა დაუსვა: ახლა გწამთ. არის აქ პოზიტიურიც, რომ კარგია რომ ამბობთ, რომ ახლა გწამს, ნახა, ახლა ვიცით. ამის გამო გწამს, ნახე, მოწაფეები ამბობენ. ესე იგი, ცოტა გაუბედავად, მაგრამ მაინც აღიარებენ: ხო, გწამს, შენ ღმერთი ხარ. მაგრამ იესო კიდევ ისეთ რაღაცას ეტყვის, რომ გწამთ კი და მოაყოლებს წინასწარ გაფრთხილებას, რომ მე ვიცი თქვენ გაიფანტებით, მე ვიცი თქვენ მარტო დამტოვებთ. ესე იგი, როცა ადამიანს რწმენა აქვს, თვის რაღაცა მცირე, ახალფეხად გმული მორწმუნის რწმენა არის, არ არის გამოიცხული, რომ ის შეფრკოდეს, დაეცეს, წაბურძიგდეს, დაიფანტოს, შეშინდეს, არ არის გამოიცხული. და
როგორი მადლია ღმერთისა და უფლისა, რომ წინასწარ ეუბნება. ვიცი რომ ეს დაგემართებად. წინასწარ იმიტომ გეუბნებით, რომ ეს რომ მოხდება, არ გაგიგვირეთ, ნახეთ, ვიცი და მაინც თქვენ და მის სიყვარული მაქვსო. ეს იმიტომ გითხარით, რომ შვიდობა გქონდეთ ჩემში. ნახეთ, ეს რომ არ ეთქვა, ხომ? ისინი გაიხსენებენ და იქნებოდნენ თვითგვემაში ეს, როგორ დაგვემართა ჩვენ, ხო უთხარით, რომ ის გვწამდა როგორც ღმერთის, როგორ გავიფანტეთ და სასოწარკვეთაში ჩავარდებოდნენ. მაგრამ როცა გაიხსენებდნენ, რომ არა, უფალმა იცოდა, რომ ჩვენ ეს დაგვემართებოდა, უფალმა იცის, რომ ჩვენ სუსტები ვართო და გაახსენდებოდათ, რომ ეს იმიტომ გითხარით, რომ შვიდობა მაინც, ყველაფრის მიუხედავად, ჩვენი სისუსტეების მიუხედავად, მაინც გქონდეს უფალთან შალომი, სიმშვიდე, მაინც იმის რწმენა, რომ იმანიც ის ჩვენი სისუსტეები, ის მოგხედავს, ის გვიშველის. ეხლა ჩვენ რუდუნება არ დავაკლოთ და მთელი გულით მოვინდომოთ, რომ მას ჩავეფაუჭოთ, მასთან ვიყოთ. აქ ამ სიტყვებში ეს იმიტომ გითხარით, რომ შვიდობა გქონდეთ ჩემშიო, უდიდესი სიყვარული არის აქ ჩაქსოვილი. ახლა აი ამ ბოლო მუხლებში, ამ თავის ბოლოს, ერთმანეთს უპირისპირდება შვიდობა, შალომი იესოში. ესე იგი, ვარ ტვინავ, შვიდად ახარ უფალზე მინდობილი. ეს უპირისპირდება წუთი სოფლის შეჭირვებებს, ჭირს, უბედურებას. ნახეთ, იესო აფრთხილებს მათ. 33 მუხლი ხომ ამ თავის ბოლო მუხლია და წერია: წუთი სოფლში ჭირი გექნებათ, მაგრამ გამხნევდით მე ძლიე წუთი სოფელს. და აქ არის დიდი აქცენტი დასმული აი მნიშვნელოვანზე, ამ ძვირფასი ტრიადიდან, სამეულიდან, იმედზე. გამხნევდით მე ძლიე წუთი სოფელს. აი აქაც ჩვენი იმედი. ესე იგი, პირველი წება სიყვარულით, რომ ღმერთს უყვარს თავისი მოწაფეები. მოწაფეებს აქვთ არასრულყოფილი ჯერ კიდევ კოჭლი და მოკიდებულება უფლისადმი, მაგრამ უყვართ როგორც თავიანთი მოძღვარი, როგორც შეუძლიათ რა ზომაწონითაც იმ წამს მათ რწმენა სიყვარული აქვთ, უყვართ უფალი. ნახეთ, აქცენტი სიყვარულზე, შემდეგ რწმენაზე, რომ თქოს, რომ ახლა გვწამს, რომ ღმერთისგან გამოხვედიო და ბოლოს იმედით რომ აღჭურავს უფალი და უბნება: გამხნევდით მე ძლიე წუთი სოფელსო. აი ეს დაპირისპირება ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს დაპირისპირება ქრისტიანის ცხოვრებაში გამუდმებით ხდება. აი ამის პაური ადგილი ავიღოთ პირველი პეტრეს წერილი მეოთხე თავის 12 მუხლიდან წავიკითხავ: საყვარელო, ნუ გაგაოცებთ თქვენზე მოვლენილი ცეცხლოვანი განსაცდელი, თითქოს უცხორა მოგსვლოდეთ, არამედ გიხაროდეთ, როგორც ქრისტეს ტანჯვათა მოზიარებს, რათა მისი დიდების გამოცხადებაში ციხაროთ და იმხიაროთ. ნახეთ, რომ დაუფიქრდეთ, იესო ქრისტეს ნათქვამი თითქმის არაფრით არ განსხვავდება სული წმინდის მიერ ნათქვამით პეტრეს რომ ჩააწერინა თავის პირველი წერილის მეოთხე თავში. იქაც საუბარი არის იმაზე, რომ ტანჯვათა მოზიარები იქნებოდნენ მოწაფეები, ტანჯვათა მოზიარები იქნებოდნენ ქრისტიანებიც, მაგრამ მათ ცეცხლოვანი განსაცდელის შემდეგ დიდი სიხარული ელოდათ და ეს იქნებოდა მისი დიდების განცხადებაში მოვლინებული დიდი სიხარული. აი ეს იმედი. კიდევ ფილიპელთა მიმართ წერილის პირველი თავის 28-29 მუხლებს წავკითხავ, იქაც დაპირისპირებაზე გავაკეთეთ აქცენტი, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია. როცა ჩვენ SSR-დან უნდა გადავიდეთ წმინდათა წმინდაში და 33 მუხლი ამ თავის ბოლო მუხლი არის როგორც შესავალი იესო ქრისტეს მოწვისა. ნახეთ, ამ შესავალს უნდა ჩაუკვდეთ. აქ არის დაპირისპირება. იესო აფრთხილებთ: ვიცი, მე თქვენ გამცემთ, ვიცი, დაიფანტებით, ვიცი, მიმატოლებთ, მაგრამ ნუ გეშინიათ, ჭირი გექნებათ, არაქცდებათ თავს, ნუ მოიტყუებთ, ქრისტიანი რო გახდები, ყველაფერი იავარდებით მოფენილი არ იქნება შენ ცხოვრებაში, მაგრამ გამხნევდით. იესო მსლია წუთი სოფელს, მაშინ ის თითოეულ ქრისტიანსაც მისცემს იმის უნარს, რომ სძლიოს. და სწორედ ეს წერია ფილიპელთა პირველი თავის 28 მუხლიდან, როგორც გითხარით, წავიკითხავ: ნურაფერში შეუშინდებით მოწინააღმდეგეს. ეს მოწინააღმდეგეებისთვის დაღუპვის ნიშანია, თქვენთვის კი ხსნისა. ეს ღვთისგან არის. იმდაიდან ქრისტეს გულისთვის მარტო რწმენა კი არ მოგეცათ, არამედ ტანჯვაც მისთვის. აი ნახეთ, როგორი შეპირისპირება: წუთი სოფელში ტანჯვა, წუთი სოფელში ჭირი გექნებათო, მაგრამ შალომი იესოში, შვიდობა, შეურხეველი მინდობა უფალზე, რომელიც უკვე აღარ შეტორტმანდება, არამედ უფალზე მინდობილი სიხარულით ვიქნებით, იმედითა და რწმენით აღსავსენი. там чем საუბარს დავასრულებდი ამითი. მეორე ტიმოთეს მიმართ წერილში, მეორე თავის 11-ე მუხლის ასეთ რამ წერია: სარწმუნოა სიტყვა, თუ
იესოსთან ერთად დავიხოცეთ, მასთან ერთად ვიცოცხლებთ კიდეც. ნახეთ, იესო ჯვარსეცვა, ჩვენ უნდა მოვახდინოთ გაიგივება იესოსთან, ჯვარს უნდა ვაცვათ ჩვენი შინაგანი ცოდვილი ბუნება და იესო ცოცხალია, მამა ღმერთმა ის გააცოცხლა მესამე დღეს, მკვდარი დაღდგომა რომ მოხდა, უკვე გვეუბნება, მე ცოცხალი ვარ, თქვენ ციცოცხლებთ. და ეს წერია მეორე ტიმოთეს, მეორე თავის, მე-11 მუხში. იესოსთან ერთად ვიცოცხლებთ კიდეცო. ამით დავაგვირგვინებ, რომ წუთისუფოში ჭირგექნებათ, მაგრამ გამხნევით, მე ვძლიე წუთისუფალს. მადლობა მოსმენისთვის. ყველას მოგესალმებით, ვინც შემოგვიერთდა გზა და გზა. ალამიღთვისა, ერთი შეგეძიოთ, გული გაგითფოთ სიყვარულით, გონება დახვეწოს და ისე გაეფართოვებინოს გონების აზრები, რომ ძალიან კეთილი ნაყოფის გამოცემა შეეძლოს მას. ხმას ის შეუძლია, დავრე ჩვენი სურვილი. მე-16 თავის ტექსტი არც ისეთი რთული არის, თითქოს ეს ჩვეულებრივი სიტყვა არის. არ არის მანდ ისეთი ქექოთ, კოდი გავხსნათ, ტექსტებში ქვეკვე ტექსტები ვეძებოთ. უბრალოდ ეს არის ბოლო გამოსათხოვარი დროებითი, აი ეს მოწაფეებთან და აფთხილებს ძალიან არ დანაღვლიანდნენ. ასე რომ ტექსტოლოგიური თვალსაზრისით აქ ჩინური არაფერი არ არის. ნუ უდგებით ბიბლიას, რაღაცა განსაკუთრებული წიგნი არის რაგაგებით. დაშიფრულია, კოდირებულია, ვაიმე ვერ გავიგებ, ვაიმე კუთხევა უნდა, ვაიმე მგდელია. არა. დაიკითხეთ რა, 2 წუთი უნდა ამას, ხომ ტექსტს? არაფერი ლაპარაკობს რა და მონოლოგი. არ მოგისმენიათ მონოლოგები ადამიანებისგან? აი ჩვენ საუბარს ხო ისმეთ ხომ 1-2 საათი? რა არის ესეთი რთული? ხო, ნუ ახლა ჩვენ კითხავს ვერ დაუსვათ იოსოს, ტექსტია ჩაწერილი, მაგრამ ტექსტში არ არის ბუნდოვანება, რომ რაღაცა ჩაუღრმავდეთ და იცი რა ეს კი არა, ესი გულისხმა, ეს კი არა. პირდაპირ მივიღოთ, რადგან ლაპარაკობს და მე გავაგრძელოთ რა, რამდენად შესრულდება ის, რასაც ახლა ურებ ჩამოყრილ თავის მოციქულებს, მოწაფეებს, ამხნევებს და მართლაც მარტო ამანიც ის იესომ რა საშინელება დადგება ამათ ცხოვრებაში, აფთხილებს, რომ წუთისოფელი, ნუ შეგაშინებთ რამე თუ წუთისოფელს ძლია იესო ქრისტემ, ამავე დროს იმასაც ეუბნება რა, წუთისოფელი, დევნას დაგიწყებთ, იმიტომ რომ დევნიდა მე, თუ მე შემიძულა, თქვენ შეგიძულებთ. ეს ტყუილი არ არის, აქ არ არის 100%-იანი სიმართლეა. წუთისოფელი მას შეიძულა იესო ქრისტა. მან კიდე შეიყვარა, გამიგე წუთისოფელში ცოდვილი ადამიანები, იმიტომ რომ ღმერთს დაშორებული ადამიანები უნდა დაევროვნებინა ღმერთთან, ხომ? და მან ძლია იესო ქრისტემ ძლია წუთისოფელს ნიშნავს. წუთისოფელი არ არის აი ეს ხილული სამყარო, მარადიული მოცემულობა. აი ეს სახლი, დედამიწა არის ჩვენი სახლი. ამ სახლს დანიშნულება იქამდე აქვს, სანამ ადამიანები ცხოვრობენ. ხო, თაობები რო იცვლება, როგორც კი შეწყდება სახლის მნიშვნელობაც იკარგება დედამიწის. შესაბამისად, ენტროპიის კანონის თანახმად, თერმოდინამიკის მეორე კანონის თანახმად, არაფერი მარადიული არ არის და ეს დაშლას ექვემდებარება როგორც ჩვენი სხეული. დედამიწა შეა თავის გამოვლენას და აი წერა შეაჩერებს. აურთხლება, დაიწება. ყველა საქმეები, რაც ადამიანები ტრაბახობდნენ, აი ამ საქმეებით, ეს ყველაფერი გაქრება, აურთხლდება. ხო, აი ორთხალად იქცევა. და მანამდე დანიშნულება აქვს ამას, რომ ადამიანების სახლი ეს. აი როგორც ადამიანი სახლს ააშენებს და ცხოვრობს. სახლს რო შეხედავთ, აუცილებლად უნდა წარმოიდგინოთ იქ ვიღაცა ცხოვრობს. თუ სახლი აშენებულია და არავინ არ ცხოვრობს, არასოდეს ის დღეთა ვითარებაში ჩამოიშლება. რო ენტროპიის კანონი უნივერსალური კანონია. დედამიწაც ასეა და არავინ არ ათქვას, რომ დედამიწა მარადეული რამ არის და ადამიანები საწყლები მოდიან, რაღაზრი აქვს მას ცხოვრებას. ჩვენ აღარა ვართ ეს არის. სახს მაშინ ენიჭება მნიშვნელობა, როცა პატრონია. და თუ პატრონი არ არის, სახს რაჯანდება დგენათ, ვიღაცამ უნდა იცხოვროს იქ, ხო? ანუ რომ საღთო წერილში განმარტებულია, რისთვის შეიქმნა დედამიწა? ვისთვის შეიქმნა დედამიწა? და დედამიწის თანხლები აი ესეთი მატერიალური იქნება ეს, ასტროლოგიური სულ ყველაფერი რაც არის, ვარსკვლავები, ეს ყველაფერი არის საცოცხლო არსებებისთვის და ადამიანისთვის. ესე იგი, რა არის ამისთან ადამიანი, რომ ყველაფერი მისთვის შექმნა ღმერთმა? ახლა ამოვიღოთ დედამიწიდან ადამიანი და დავტოვოთ ვარსკვლავები მზე, დედამიწა ტრიალ. ფუნქცია ეკარგება მას, ხო? ვიტყვით ესეთ რამეს, ღმერთო, რატო შექმნა ეს სახლი? რადგანაც კერები ახლა სახლი ვერ შეგაქებს. ნაწარმოები, როცა იქნება ამა თუ იმ ხელოვანი კაცისა, ეს კომუნიზმი და ეს ნაწარმოები კი არ განადიდებს მას ნაწარმოებზე ინტერპრეტაციას, ვინც ახდენს, ის განადიდებს მხატვარს.
მაგალითად რომელიმე ველასკესის სურათი კი არ განადიდებს ველასკეს. თავისთავად ეს კაიქმნილება არის, ხომ? ადამიანი რო აღიქვამს ამ სურათს, განადიდებს შემქმნელს. ჩვენ ადამიანები სამყაროში რომ მოვედ, რო უყურებთ, ვარსკვლავი კი არ განადიდებს ღმერთს. პირდაპირ ესე კი არ გავიგოთ, რომ წაიკითხავთ თქვენ მათ. ვარსკვლავს არა აქვს ენა, განცდა, სიყვარული, მზეს არა აქვს, ხეებს არა აქვს ეს. აი ამ სამყაროში განმადიდებელი არის ადამიანი და ადამიანი ადიდებს ღმერთს და ტკბება მისი ქმნილებით, რომელიც არის სამყარო და მისი სახლით. სამკვიდრებელი რო არის, აი ეს დედამიწა ადამიანისა. ესე იგი, ადამიანი არის გაჩენილი იმისთვის, რომ ღმერთი განადიდოს, სხვა ვერ განადიდოს. ქმნილება ვერ განადიდებს. ქმნილებაში წავიკითხავს ღმერთის არსებობას. მაგრამ წამკითხვის უნარი მე მაქვს. მზეს არ შეუძლია წაიკითხოს რამე. მზეს არ შეუძლია დაილაპარაკოს. ვარსკვლავს არ შეუძლია. დედამიწა ტრიალებს მას არ შეუძლია უცებ ენა მოიდგას და ღმერთო რა ლამაზი რაღაცა ხარ როგორ შემქმნელი რას მატერიალებ და რა ბედნიერი ვარ რა კაი სიჩქარე მაქვს და ვკაიფობ ხო ესე იგი აი ეს ყველაფერი რაც არის ადამიანის გულისთვის არის შექმნილი ესე იგი წინ უსწრებ და სახლის შენება და მერე მოათავს ადამიანი ადამიანს ყველაფერი ზამზარეული დახვდა მეექვსე დღეს ადამიანი შემოდის სახლში როგორც მაგალითად საძირკველს გავთხრით რაღაც მიწას ჩავასხამთ ენა ბეტონის იმის საფუძველს ესე იგი საძირკველს და სახლის შენებლობა იწყება. აუცილებლად უნდა მოიაზროთ, რომ ამ სახლში რაღაცა უნდა იცხოვროს. სახლში კიდე ადამიანები ჯერ არ ჩანან. ჯერ შენებლობა მიდის. აი წარმოიდგეთ, თუ თვალყური გიდევნებიათ, როგორ შენდება საცხოვრებელი სახლი იქნება ეს ძალიან დიდი შენობა ადმინისტრაციული. აუცილებლად შენობა შენდება იმისთვის, რომ იქ რაღაცა უნდა შევიდეს. დიდი რაოდენობით. აი ზუსტად ასე იქნება. დედამიწა, დედამიწას თანხლებისა, სინათლე, ვარსკვლავების, სულ ყველაფერი და ამას ყველა ღმერთი ანდომს ხუთ დღეს მეექვსე დღეს ერთდროულად სიცოცხლის ფორმები არის ცხოველები, ცენარები და ჩვენ ხო აი ადამიანი. ეს იყო ქმნილების გვირგვინი. ქმნილების გვირგვინი გაჩნდა. რა ლამაზი რაღაცა. ესე იგი ეს სახლი დამკვიდრებელი არის ადამიანისა და მოთავს ადამიანდება და უთხრა გამრავლდეთ. იმიტომ რომ ძალიან დიდია სახლი და ამ ხელა სახლში ორი კინკილა კაცი როგორ შეიძლება იყოს ხო? რადგინდა ვთქვათ 100 სართული სახლი ორ ადამიანს, ქალსა და კაცს. თუ არ გამრავლდა. თო გავად როდა ესენი გამრავლდებიან, ამ სახლს მაშინაა გამართება, რომ ყველა კუთხე კუნჭული შევსებულია. ასევე დედამიწა, აი ამ ხელა დედამიწა განკუთვნილი იყო უდიდესი უმრავლესობა ადამიანებისათვის, რომელსაც სათავე უნდა მიეცა ადამსა და ევას გამრავლებით. იმ ედემის ბაღში. ეს აღთქმა დაირღვა. იქ არ გამრავლდეთ. და გამრავლება რო დაიწყო, აქი ცოდვადაცემული აი ამ სამყაროში, ეს ეკოსისტემა არ შეცვლილა. მერე დაიწყო ცვლილება ამან წარმის შედეგად, ხო? გამრავლება დაიწყო მან და უნდა გავსებულიყო ეს ტერიტორია, იმიტომ რომ ძალიან დიდია დედამიწაში, ხო? გადახედეთ ახლა პლანეტა დედამიწა საცხოვრებელი ადგილი ძალიან დიდია თავისი წებებით, მდინარეებით, ოკეანებით, ეს წყალი, ხო? მერე მოხდა ამის დანაწილება. როგორ შეიძლება ეს ორი კაცი ცხოვრობდეს აქ? რა თქმა ორ კაცს ვთქვათ 500 კვადრატული, 1000 კვადრატული მეტრი ფართობის ბინა. ვერ მოული, ხო? და ერთი ოთახი არის, თქვა ცოლქმარისთვის, ხო? ყარეს ბინებში ერთ ოთახიანი, ორ ოთახიანი, სამ ოთახიანი. ერთ ოთახიანი ჭირდება ერთ ადამიანს, ან მაქსიმუმ ორ ადამიანს, მაგრამ თუ გამრავლდებიან ორ ოთახიანში გადადიან. თუ გამრავლდებიან სამ ოთახიანში გადადიან და სწორ ის არის. ერთ ოთახი ჰაერი გვინდა, ხო? ჯანგბადი. ზო ნახშირო ჯანგი თხარ მოგდებით, კაცო, გამონაბოლ ხვი. ამიტომ არის ფართი საჭირო. და ნახეთ რამხელა ფართი არის დედამიწა. და აი ამხელა ფართი შორო კონკრეტულად ადამიანის ადგილზე ყოფილიყავთ ხო იტყოდეთ აი მხელა დედამიწა რა დღეა მე და ეს კინკილა ქალს რომელიც კარგია რომ გააჩინე აი მოწოდება იყო გამრავლდით ინაყოფიერეთ და შეივსება ადგილი შეავსეთ წინ და წინ მეტომ მოგეცით ამ ხელა ადგილი რომ თქვენ უნდა გამრავლდეთ და მართლაც ხო გამრავლდით იქიდან მოყოლებული კაცობრიობა მრავლდება მაგრამ ბოლომდე მაინც ვერ გავსეს ეს დედამიწა. ერთხელ კი იყო შეიძლება გავსებულიც იყო ჩვენ არ ვიცი წარღვნის პერიოდი. არაფერი არ არის შემორჩენილი გათხრებს ვეყნობით მარტო, მაგრამ ბიბლიაში პირდაპირ წერია რომ ლოკალური არ იყო წარღვნა, იყო გლობალური და არც ესეთი ეკოსისტემა იყო წარღვნამდე დედამიწაზე. იყო ხმელეთი და იყო ირგვლივ წყლები. და ხმელეთში არსებული მდინარეები წყლები, როგორც არის ახლა თქვათ იზოლირებული კონტინენტი ავსტრალია და იქ არის ტბებიც, მდინარეებიც და ასე შემდეგ, ხო? და ის არის ირგვლივ ოკეანეები. ასე იყო მთელი დედამიწა. ხო, კარტა გადაადგილება იყო სახმელეთ, ხო მაგარია. და ამ წარღვნის შედეგად კონტინენტები შეიცვალა.
წარღვნა ძალიან ისეთი გრანდიოზული მოვლენა იყო გლობალური და თალი კაცობრიობა რომელიც დედამიწაზე ესე იყო არსებული და მაგარი ცივილიზაცია დამერწმუნოთ იქნებოდა და სიცოცხლის ხანგრძლივობა ძალიან დიდი იყო საშუალოდ 500-600 წელი და წარმოიდგინეთ რა ნაყოფიერი იქნებოდა გამრავლება არ არის რაღაცა ისეთი საშუალებები რომ შეწყვეტონ ორსულობა და ასე შემდეგ და თითოეულ ადამიანს ყავდა 20-30 50 შვილი 60 შვილი რა არ ვიცით საჯულები ხო ვისალებთ გედეონს რამდენი შვილი ყავდა ხო ეს ზღაპარი კი არ არის ეხლა რო უყურებთ ჩვენი ფორტოჩკიდან თუ სარკმლიდან რო უყურებთ წარსულს და გონია რომ 70 წელი კი არ ცხოვრობდა ადამიანი. ადამი დედამიწაზე 930 წელი დაყო და ცოდვის გამო მისი ენტროპია გაგრძელდა 930 წელი. ჩვენ ცოდვის გამო ჩვენი ენტროპია გრძელდება საშუალოდ 70 მაქსიმუმ 100 წელი. იმასთან ვერ მივდივართ ჩვენ ხომ? 140 წელი, 170 წელი თანდათან ჩამოდის. 500 ჩამოდის 200-ზე 200 ასე და როგორ კლებულობს იცი რაც უფრო შორდება იმ მოვლენებს ედემის მოვლენებს ვიზახით გაცხობრიობა უფრო და უფრო სიცოცხლის ხანგრძლივობა მცირდება ჩვენ ახლა დიდი ხანია უკვე სიცოცხლის ხანგრძლივობა დავიდა ესე რა 70-80 აი ამ ერყეობს 100 წელი და იქი თუ ვინმე არის თითზე ჩამოსათვლელი და ამიერში აღარ არის როგორი ტრაგიკული არის ადამიანი როდესაც ამხელა დედამიწაზე ასეთი ლამაზი არის და ამდენი დაგროვილი ჩოდნას ჩვენ ვერ ვასრებთ შევისრუტოთ დავტკბეთ სიცოცხლით, იმიტომ რომ ჩვენი სიცოცხლე ხანმოკლე არის. და ვცდილობთ ჩვენი სიცოცხლის გახანგრძლივებას. სამედიცინო მეცნიერებას ეს დანიშნულება აქვს, რომ რამენაირად სიცოცხლე გახანგრძლდეს, მაგრამ ვერაფერს ვერ აკეთებენ. გამორიცხულია. პირიქით, აშინებთ დედამიწის ესეთი აფეთქება დემოგრაფიული და ცდილობენ ათასნაირი საშუალებით ეს დააბალანსოთ და შეაჩერონ ეს ან გაანახევრონ. არაფერი არ გამოუვათ. ამიტომ ღმერთმა შექმნა სამყარო. აი ეს დედამიწა მოათავსა ადამიანს და დადო აღთქმა. რაღაც გარკვეული პიროვნები, ხო? და არც თუ ისე ძნელი შესასრულებელი, მორჩილება იყო საჭირო. და არღვევის შედეგად მიზანს ავწდეთ და დაიწყო ცოდვა. ცოდვამ გამოიწვია ის უბედურება, რასაც ჩვენ ისტორიის მანძილზე სწავლობთ და ვერ ვაჩერებთ ამას. ხედავთ ერთადერთი ციგნი, რომელიც ღმერთმა გამოგვაყულა ჯერ ზეპირმეტყველებით და მერე დაამახინჯეს და გადმოცემებამ პირველი დაამახინჯება ალბათ მოსიმენის დროს კაენი არის, ვინც ამახინჯებს მითითებას, ხლა რატომ აბელმა გაიგო კარგად და რატო ვერ გაიგო კაენმა? რა, ორივე ერთ დედიშვილი არისო ადამი და ევა, რომელიც უშუალოდ ედემში მონსტრი იყო ღმერთისა და უშუალო კავშირში თეოფანის სახით ღმერთი ამათან პირველი ადამიანებთან შემოდიოდა, ხო? რატომ მოხდა კაენმა, რატო არ შეასრულა ეს? მან თავისებური წარმოდგენები შეიქმნა ღმერთზე და აი ამ გზას ბევრი გაყვა. და ნელ-ნელა ზეპირ მეტყოლებს რო გადაეცემოდა, მახინჯდებოდა. უკვე მეორე გაჩნდა დამწერლობა. დამწერლობით უკვე ეს არის, უნდა ჩაიწეროს და დამწერლობის გაჩენა ალბათ ერთადერთი გამართლება ის არის, რომ ბიბლია ჩაწერილიყო. სხვანაირად ჩვენ ვერ გავიგებდით ღმერთზე წარმოდგენას და თუ აი ეს წიგნი არ იქნებოდა, ჩვენი წარმოდგენებით ღმერთს მაინც შევქმნილით. ადამიანი თავის წარმოდგენით ღმერთს მაინც ქმნის და ეთაყვანება აი ქვას, ფილოსოფიურ იდეას. აი ყველაფერი ამისგან გამორჩეული ერთადერთი აი ეს წერილობითი ფორმით, ლიტერატურული ფორმით დამწერლობა რო ქვია ბიბლია. აი ამიტომ ქვია მას წმინდა წერილი. წმინდა არსებამ ღმერთმა შეურყმელმა უცოდელმა აი ეს ჩაწერა, ჩაწერა და გამოყენებული იქნა ეს ადამიანები შთაგონებით, სულით. და ამიტომ არის აქ არაფერი არ არის ადამიანური. აქ ადამიანები მონაწილეობენ, ცოდვა დაცემული, მაგრამ თავად ღმერთი საუბრობს და აღერ ა იესო ქრისტე მეტყველებს მე-13, მე-14, მე-15 თავი და მე-16 ეს მოდა მე-17-ზე უკვე ლოცულობს, მე-17-ზე ლოცულობს ეგ. მთელი თავი ეს ლოცვა არის, ხო? რომელსაც მომდევნო კვირაში გავეცნობით. ასევე ეს საუბარი, ნახეთ ღმერთი მეტყველებს. ეს ყველაფერი მე ჩაწერილი იქნა ისევ ამის შთაგონების მეშვეობით და აი ახლა ჩვენ მეცნობით. ახლა ჩვენ რო კითხულობთ ამას, ღმერთს უსმენთ. თუ ეს განწყობა არა გვაქვს კითხვის პროცესში, თქვენ მას არ უსმენთ და იწყება ერთგვარი გამოსაჭერი კითხვები, აი რა, რომ ახლა წერია, ახლა თქვი. ამ ხო წერია მოწაფეებიც, აი ვერ ხვდებია ეს რა თქვაო. ცოტაც დამიხილავ, ცოტაც დავიღარნი, ცოტა და ეს რა თქვაო კაცო, ხარც არ მისმის რა არის. ხედავთ, რა არის გაუგებარი? რა არის გაუგებარი? ცოტაც და ვეღარ მიხილავთ. ესე იგი, ცოტაც და აღარ ვიქნები თქვენთან. ერთი ორი დღე თქვენთან აღარ ვიქნები, ჯვარზე გაკული, აკლდამაში და კიდევ ცოტაც და მიხილავთ. გაუგებარი რა არის? ესე იგი აღდგება, მაგრამ ადამიანს ეს წარმოდგენა არ ქონდა. გამიგეთ და
აუცილებლად ცოტაც და მიხილავ, ცოტაც და კიდევ ცოტაც და ჯერ ვერ მიხილავ და მერე მიხილავ, ეს ნიშნავს წავალ და მოვალ. არაფერი ტექსტი რთული არ არის. არ შეასრულა. ცოტაც და ვეღარ იხილეს, კიდევ ცოტაც და იხილეს. თუმცა დედაბიჭო რა გავხილე და აი ამ კიდევ ცოტაც და ხილვას გავეცნობეთ მე-21 თავში. ასე რომ შეასრულდა ეს. და მერე გაახსენდათ ყველაფერი. ო დიდ რა სიხარული იყო ბიჭო ესა, რა მაგარი სიხარულია გამოწეული აი ესეთი სასწაულით. აღდგომა და თან განდიდებული სხეული როგორია იცი უკვე ეს ფიზიკურ კანონებს ის აღარ ემორჩილება. და როცა აი სხეულში იყო ცოდვილი ბუნება ჩვენი რომ დააიღო ფიზიკურ კანონებს ემორჩილებოდა. მაგრამ როცა შეეძლო მას გრავიტაციის კანონს სასწაულით ის გარკვეულად რაღაც ანგრევდა მაგალითად ზღვაზე ტბაზე რო გაიარა და არ შეიძლება. ეს ღერ შეუძლე ხო ადამიანი ამას ვერ შეძლებს ხო? თუმცა პეტრემ უთხრა მიდი რა მითხარი მოვალ და კი მოდი თურცენა გაქალა რომ მერე ჩაძირვა დაიწყო შეეშინდა. ცირედ მოწმენას უწოდა. ცირი წმენას ძალუც ეს, მაგრამ არა ფანატიკურს, არა ფილოსოფიურს, არამედ ღმერთი რო არის შეში გაბატონებული. იესო ქრისტე ღმერთია და ღმერთი ახლა მოგეხსენებათ თელერი რაღა და თავი შექმნილი სამყაროში, რასაც უნდა იმას შეცვლის, ხომ? ზოგი ეს თელი ეს ხედვა, რომელიც ამ წიგშია მოთავსებული, რისთვის დაიწერა? თუ ეს ადამიანებმა დაწერეს ჩვენ სანუგეშილდოთ ძალიანაც მოტყუებული ვართ. თუ ეს ამის ავტორები მხოლოდ ხო და მხოლოდ ადამიანები არიან. აი ადამიანები თავიანთი ფანტაზიები და სურვილებით ღმერთის არსებობის შესახებ. ახლა სურვილები რომ ღმერთი არსებობს, ფილოსოფია გასწავლოს. არის თუ არა რაიმე კიდე ხილული სამყაროს იქით და ეს არ ყველაფერი აზროვნების ჩარჩოები. აი იქით ვერ გატიხარ. და გააქვს სურვილი რომ აღიარო რომ ეს თუ აქ ყველაფერი იცვლება, რაღაზრია აქ ყოფნას მივაგნოთ ისეთ ადგილს, სადაც არაფერი არ იცვლება. სად არის უცვლელობა? სად არის თუ აქ მოძრაობა, სად არის უძრაობა? აი აქ მოძრაობა უძრაობასაც ხედავდნენ. მაგალითად ჰერაკლიტე პარმენიდეს გარკვეული დაპირისპირება ჰქონდა ერთი მოძრაობას აღიარებდა და მეორე უძრაობას. ჰერაკლიტესის ყველაფერი მიედინება და მოცვალებადია, პარმენიდესთვის არაფერი არ მოძრაობს, ყველაფერი გაშერშებული. ახლა შევხედოთ სამყაროს. რაღაც გარკვეული წარმოდგენა ხო გვექნება იმისა, რომ დედამიწა გაჩერებულია. ხო, ახლა ჩვენ ვიცით ელემენტარული ცოდნით სასკოლო პროგრამიდან რომ ეს დედამიწა არ არის გაჩერებული და არც არაფერია დაყნობილი. თუმცა მაინც არის ყალბი თეორიები რომ ეს ბრტყელია. ადამიანებს ახასიათებს ეგზოტიკური და პოსტმოდერნისტული აზროვნები გვაოცებენ. მაგრამ ეს ხო სისულელია ხა დედამიწა ბრტყელი ვიღაცეებისთვის არის. ამიტომ დედამიწა რომელიც ასე ბრუნავს ერთი შეხედვით გაჩერებულია. მაგრამ როცა დედამიწა გავხედავთ, აი ეგ ბრუნავს ერთ ადგილიდან მეორეში გადაინაცვლა. აი პარმენიდესსა და ჰერაკლიტეს ურთიერთდაპირისპირება ამაში, რომლის სინთეზირებას მერე პლატონის ფილოსოფიაში ვხედავთ. ეს სამი კაცი იმიტომ გავიხსენე, რომ აი ამ სამყაროს ძირებს ეძებენ და ქმნიან თავისებურ გაგებას, ფილოსოფიურ გაგებას ღმერთის შესახებ. იმ სიტყვისა ქართულ ენაში რო არის გაურკვეველი, უპირობო, რაღაცა მარადიული, უცვლელი არსება, რომელსაც ღმერთი ქვია. და ბიბლიაში ღმერთი თვითონ გვეცნობა. ამიტომ ბიბლია არის გამოცხადება, აი ესე იგი განცხადება, გამოსვლა და წარდგენა. აი მას აკეთებს ღმერთი. ირჩევს ადამიანებს და ეუნება ჩაწერე. აი მოსეს ეუნება ჩაწერე, დაწერე. და უდაბნოში ყოფნის დროს ამას უყველაფერი ეს მოათავსა, რაც საჭირო იყო უამრავი 40-წლიანი ამბიდან და გამოარჩია რაც აი უფრო სულისთვის სასარგებლო ჩაიწერა. ასე არის მოცემული ხუთ სიგნეული. ეხლა სად მოსეს პერიოდი? მოსე არის ძველი წელთაღრიცხვით მე-15 საუკუნე, 1457 და 1407 წლები, ეს არის მოსეს უდაბნოში ხეტიალის პერიოდი. ამ პერიოდში ჩაიწერა ეს ხუთ სიგნეული და არის ასეთი კითხვა. მოსე ესწრებოდა სამყაროს შექმნას. აბასა დაწვრილებით როგორ არის? მე იცნობდა მოსე იმ ხალხს ჩამოთვლილი რო არის გენეალოგიაში. მეათე თავში, მერე მეექვსე, აი იცნობდა მეხუთე თავში, იცნობდა დაბადების წიგნი გულისხმება. ამდენი სახელი როგორ დაიმახსოვრა? თქვენ ამდენი სახელი გახსოვთ? აი თითოეული ჩვენთაგანს, მეგობრო, აი კლასელებიდან მოყოლებული 10 წელი ისწავლეთ, მერე ინსტიტუტი რამე. შეგიძლიათ ყველასი გვარები და სახელი გაიხსენოთ? არა, იქიდან გამორჩეული ყავ თქვენ, ვინც გარკვეული რაღაცა კვალიტატობა თქვენ ცნობიერებაში, მაგრამ იშვიათია ვინმე ატიდო თელი მეგობრო, ვინც გაიცნო ყველა სახელი და გვარი ახსოვდეს. მოსეს რა მიხსენება ქონდა ასეთი. ადამიანური ძალებით ეგ ხო შეუძლებელია. ესე იგი რა, სული წმინდა არის ავტორი. ვისაც ამაში ეჭვიეპარება, ეს წიგნი არ წაიკითხოს და არ არის საჭირო. და აი ადეგ მოდელთან და მღვდლის წარმოდგენებით ეცი დაყვანი ღმერთს. ეს შინაგან ადამიანის მოთხოვნება ღმერთის ძებნა და თავანისცემა. მაგრამ თუ ბიბლიით
არ ხდება ღმერთთან მისვლა, მაშინ შენ იგივე წარმართი და კაინისტი ხარ. ხმარობ უბრალოდ ქრისტეს სახელს და რიტუალებს. ამიტომ არის საჭირო ღმერთის გასაცნობად საჭირო არის მორწმუნე გერქვას უნდა იცნობდე ღმერთს. არ შეიძლება ფილოსოფიის ისტორიკოსი გერქვას და პლატონს არ იცნობდე. არ შეიძლება საქართველოს ისტორიკოსი გერქვას და საერთოდ არ იცნობდე დავით აღმაშენებელს, ვახტანგ გორგასალს, გიორგი ბრწყინვალეს და ასე შემდეგ. მაშინ რანაირი ისტორიკოსი ხარ და ერქვესა. ამიტომ არ შეიძლება მორწმუნე გერქვას და ქრისტეს არ იცნობდე. და ქრისტეს რო იცნობდე? ერთადერთი დოკუმენტია საჭირო ცოდნა ამისა. ეს არის 66 წიგნიანი მთელი კრებული ბიბლია. ამის გაცნობით ადამიანი თანდათან შედის რწმენის წიაღში და უფრო და უფრო უახლოვდება ღმერთს, უყურებს, ისტორიას სწავლობს. ცოდვადაცემული ადამიანის ისტორიას რატო აქვს ეს პრობლემები? სწავლობს იმას, რატო მოხდა წარღვნა. გადახედა იმას სამყარო მარადიულ კითხვებზე პასუხებიდან გაიცა. ვინ შექმნა სამყარო? აბატონო წერია პირველ ღმერთმა შექმნა სამყარო არაფლისაგან 6 დღეში. მეშვიდე დღეს ყველაფერი დასრულებული სახე მიიღო და აღარაფერს აღარ ქმნის თვალსაჩინოების გაგებით. დასრულდა. ამიტომ 7 რიცხვი ბიბლიაში დასრულების, განსვენების რიცხვი არის სიმბოლურად. 6 დღე არის, როცა მე-6 დღეს ადამიანი შექმნა. ნახეთ, ადამიანი არის მთელი ამ ცხოველთა ფორმების გამოვლენების სათავეში და ამას დაუკვემდება რა ღმერთმა და მართლაც ყველა მორჩილებდა ამას ეკვემდებარებდა ცხოველები შეიქმნა იმისთვის რომ ადამიანებს მასთან ურთიერთობაში სიამოვნება ეგრძნოთ დამტკვარიყდა და განედიდებინათ ღმერთი რომ ღმერთმა შეუქონეს არა მარტო ევა შეუქონა ადამს და ამით ხარობდა არამედ ცხოველები გიგანტი ცხოველები პატარა ცხოველები ფრინველები და ზღვის ცხოველები. იმითაც შეიძლება დაუძახო მოვიდეს შენთან და მოგიალერსოს და მართლა ამაზია ხო? დელფინი მოდის და გეფერება. და შეიძლება ზურგზე და გაგასეირნებს. ვეშაპი მოვა, გამეგეთ რა მაგარია რა. ლომს დაუძახე, თაფარზე ხელს გადაუსმევ. რა კარგი რაღაცა შექმნა. ახლა კი რა ლომი გულგახეთქილი იქნებით რომ დაინახოთ. ვეშაპს დაინახავ და რა ვიცი, გათავდა თქვენი ცხოვრება. წყალში შეხვალთა ზვიგენმა არ გიკმინოთ. ანტაგონიზმი. ასეთი შექმნა ღმერთმა სამყარო? არა, რა თქმა უნდა. ხოდა იესო ქრისტეს შემოსვლა დანიშნულება ეს არის და იოანეს აი ამ სასიხარლოცნობაში არის სწორედ იესო როგორც ღმერთი, ღვთის შვილი და ბუნება, გამოვლენა მისი სიდიადისა როგორც ღმერთისა და მისი სიმბოლო არის არწივი აი მახარებელსა. არწივი ხომ აღარ არის ზემოთ. ნახეთ რა კარგი რამე არის სახარებებს რო ეცნობით ჩვენ და ამის ისტორია იწყება დაბადებიდან. ესე იგი მთლიანად სრული წიგნი არის ერთ პიროვნებას სამყაროს შემოქმენზე და გვაცნობს სამყარო რატო ამ დღეში. როგორი იყო თავდაპირველად და ვეძებთ სად არის უცი, სად არის ედემი, სად არის ის ვეძებთ გამწარებულები და ატყუილი არ აი მე სადა რა და როდის დაიწერე, ვინ დაწერა? ხო იობი ვინ დაწერა? აა მე 4 საუკუნეა ძველი წელთა აღრიცხვით, ვინ იცავთ ხოლმე 2-3? საიდან დაადგინეთ? საწერია ბიბლიაში რომ ეს მე 4 საუკუნეში დაიწერა. რატო რანაირად? როგორ? ვინ წაიგითხა ესა ის შინაარსები გვეუბნება იმას რომ ეს არაფრით არ შეიძლება ჩაწერილიყო მე-4 საუკუნეში ძველ წელთაღრიცხვით. არაფრით არ შეიძლება, იმიტომ რომ ისეთი რაღაცებია ღმერთის შესაწირი რაღაცები ისე არის მანდ გადმოცემული რომ ეს აუცილებლად მიგვანიშნებს პატრიარქების ეპოქაზე. ამავე დროს სახელები ელიფაზი, უცი სათყდება ჩვენ დაბადების წიგში მე-10 თავი წავიკითხოთ, იქ არის უცი შეკვდება ესავის ჩამონათვალში. ესავის ნაშიერი არის ელიფაზი, უცი ეს და უცი თვითონ პიროვნება ქმნის ქალაქს და არქმევს უცს რომელიც მიახლოებით სადღაც დღევანდელი დამასკოს აი სირის მაგრამ კონკრეტულად სადგური აღარ არის შეიცვალეს ასე რომ მინიშნება არის საფთო წელში დრო როდის დაიწერა ზოგის არ არის მინიშნება არის ავტორი ადამიანი ვინ არის გამოყენი ზოგის არ არის იმიტომ რომ ეს ღმერთის არის ღმერთი ჩათვლის ავტორს და ატანებს გვარი და სახელი ვინც არის სახელი თუ საჭირო არ არის არ სიტყვის და ეს არის დავა კამათის უკვე საგანი არიქა დისერტაციების წერა მე ეს კი არ მაინტერესებს ამ საფთო წერილში ღმერთი გველაპარაკება და არა ის როდის დაიწერა იუბი და ვინ იყო მისი ავტორი აღარ მჭიდება მე ქეკო ვინ არის ავტორი ავტორი ბიბლის ღმერთია თუ სამყაროს ავტორი ის არის გაუჭირდებოდა ახლა წიგნის დაწერა ღმერთს უამრავ რაღაცას ფრობს არაფლისაგან თუ ამხელა რაღაცას ქმნის შეხედეთ რამხელა რაღაცაა სამყარო უკიდეგანოა რა მოკლედ მარტო ეს ერთი მზის სისტემა ჩვენი რო არის გონიათ მარტო ეს არის გალაქტიკები
რამდენი ვარსკვლავებია ცალკეს რამში შორეზეა, რამ ხელა სივრცე, სივრცე საჭიროა რომ ამ უზარმაზარმა პლანეტებმა იმოძრაოს, ესე რომ ერთმანეთს არ დაეჯახოს. მე რა წესრიგია? ნახეთ, კაცობრიობის ისტორიაში არ მოხდარა რომ ერთმანეთს პლანეტები წაეჭხუბოს, ხო ეს მითოლოგიაში თუ წავიკითხავთ მარტო. ნახეთ, რამდენი ხანია დედამიწა ტრიალებს, მაგრამ არ მოხდა ამისა რომელიღაცა პლანეტის დაჯახება ამაზე. ხო რომ მოწყდეს ორბიტა და დამთავრდა ჩვენი ამბავი, საწავად კაცშვილმა არის ეს. აი ასეთი წესრიგის შემონტანი ვინ არის? ხო და აი ესეთი ის შემოვიდა ღმერთი და ისეთი დამცირებული სახით და ფორმით, რომ ვერავინ ვერ შეიცნო ძალიან ბევრი რომ ეს ღმერთი იყო. დაპირებული მესია ედენის ბაღში. და ისე ღმერთს ეძებს კაცობრიობა. ღმერთს ეძებს კაცობრიობა, ბიბლია ღვთისწერილიც არ მოეწონა. ქართული გრამატიკისა და ლიტერატურის მასწავლებლის არ იყოს ეს წიგნი დაიწუნა და სასველი ნიშნების გადაადგილა და თვითონ ეს თემები შეცვალა. ხო, ინტერპრეტატორები გულისხმება. ბიბლია ბევრს არ მოეწონა და შეცვალეს, გადააკეთეს, მოწყვიტეს, რომელიღაცავები არ მოწონთ, რომელიღაცა მოწონთ, რომელიღაც ადგილი ამოიღეს, ორგანიზაცია შექმნეს. ასე დანაწილდა ბიბლია სექტებად, დენომინაციებად და თავგზაგვა გარეული. აღარ ვიცით, ერთი დენომინაცია აქეთ გვექაჩება, ჩემთან შემოდიეს უფრო სწორია, მეორე იძახის მაგასთან არის, რომ ოფიციალური მართლმადიდებლობა იძახის ჩვენა ვართ და ნაბადია. კათოლიკები ძახის თქვენ სადახართ ჩვენ რო ვიყავით? პროტესტანტები ორივეს უპირისპირდება. პროტესტანტებში დენომინაციებია და თავი გვაგასიებული. რატომაც მოწმენები თავგასიებული დადიან? იმიტომ რომ ვინც ბიბლიას არ ხლობს, ყველა თავგასიებული მოწმენია. თავი იმიტომ გაგისება, რომ არ იცი რომელია სწორი. ამიტომ მოგიდოთ ბიბლიას ხელი და ჩვენი თავი ჩადგება ნორმაში. თავი აღარ გაგვისიდო და აღარ დაგვემჭკნება. თავი გვექნება ისეთი, რომელიც ღმერთმა შექმნა და მისი მსგავსებას და ხატებისა რაც მოცემულობა აღდგება. სწორედ ამიტომ არის საჭირო ამასთან ურთიერთობა. ესე იგი, კი არ ვკითხულობ ბიბლიას, საშუალებაა კითხვა. ღმერთს ვეცნობ. გაცნობის შედეგად შენ წარმოდგენა გაქვს რეალური, რომელიც წარმოდგენა ღმერთმა მოგცა თავის შესახებ. ის თავის თვისებებს გვაცნობს, როგორი მოსიყვარულია, როგორი სამართლიანია, როგორი ყველგან არსებულია და რისხანეც არის. რა, გონიათ რისხვა, ცოდვა? რისხვა დაფუძნებული უდიდეს განუზომელ სიყვარულზეა. რისხვა აუცილებელია. არ მისხანებს ადამიანები, არ მისხანებს ცხოველები. ადამიანის რისხვას გაურბის მეორე ადამიანი, დიქტატორები მისხანებენ. ოჯახში მშობელი რისხვის ქვეშ შვილი კანკალებს, ხო? განრისხებული დედა, განრისხებული მამა, ოყვირის და როგორ არის, ჯოხითაც გამოგეკიდებათ. მაგრამ ვინ იტყვის იმას, რომ დედა-მამა სიყვარული არ აქვს თუ პათოლოგია არ არის? ხო და რატომღაც ბიბლის გადამკეთებლება რისხანე ღმერთი გაუშვეს, ამოიღეს, ეს რაღაცა კარგა თემა ვერ დაუწერია მოსეს, ეს რაღაცა შეცდომები აქვს პავლეს. აქ კიდე ნამეტანი ის არის, ესო რა არის, ლოყა გაატყი, მეორე მიუშვილე, ეს რაღაცა დენომინაცია ერთს არ მოეწონეს, არა, ესე ლოყების ახლა მიცემა და ტყაბატყუბი, ეს უხერხემლო ქრისტიანი, ეს როგორ კაცო, არა უნდა ვიჩხუბოთ, უნდა მოვკლათ, უნდა ვცემოთ, ხო ამის გადაკეთებაც წავიდა. ხედავთ რამ წარმოშვა დენომინაციები? რო თავრდა ტარაბოა ჩიკორივით არ დავტრიალდეთ, თუ არასწორად დაიწყებთ იტრიალეთ ჩიკორივით. მოდით მივხედოთ ამას და გვაქვს ღვთის წყალობით იმ ყველა სალაპარაკო ენაზე ჩაწერილია და მათ რიცხვში არის საქართველოს ქართულ ენაზეც ამოსებული ეგ ვაკუმი, რომ ყველა ოჯახის წერ შეუძლია ბიბლია იშოვოს, რაც არ შეიძლებოდა ფეოდალურ საქართველოსში. არიყო ხო? პირველი წიგნი დაიბეჭდა ბეჭური ჩვენთან ვახტანგ მეექვსემ, ესეც რაღაც ფრაგმენტი ბიბლიის იყო, ფრაგმენტი და მეორე ვეფხისტყაოსანი. თანაბრად მიდიოდა. ესე იგი, ვეფხისტყაოსანი და ბიბლიას ერთეიგივე კანტორა. მაგრამ როცა არჩევანი უპირატესობა დადგა, უპირატესობა ქართველებმა ვეფხისტყაოსანს მიანიჭა და ვეფხისტყაოსანი იყო რაღაცა წიგნი, რომელიც ყოველას ძირთავად უნდა გაეტანა და აქედან იყო მორალი რაღაცა და ბიბლია ნელ-ნელა ისე სექტანტურ რაღაც იმაში გავიდა და საერთოდ არ ვინარკი, ჯერზე კითხვა არ ვინარიც ცოტა. ეს მხოლოდ და მხოლოდ გარკვეული პრივილეგირებული კასტისთვის იყო, ეს იყო ბაგრატიონების სამეფო გვარისთვის იყო ეს და საწალი გლეხუჭა ხალხითის წერა კითხვა, აი ბოთე მოგდელს მოусმინე და ბოთე მოგდელი თავის წარმოდგენებით გელაპარაკება ღმერთზე. ეს კი დანაშაულია. დღესაც ბოთე მოგდელებით სავსე საქართველოს გელაპარაკება ღმერთზე თავისი წარმოდგენებით. ბიბლიიდან არ გელაპარაკებათ. ამიტომ ნუ თამაშობთ რა მოწმენეობას. ველა დაიღუპება ვინც თავისი წარმოდგენებით არის მორწმუნე, ან სხვისი წარმოდგენების გამავრცელებელია. თქვენი წარმოდგენა ნამდვილი უნდა შეიქმნას საფრთხოს წესზე დაყნობით, რომლის ავტორი
ცოცხალი ღმერთი და ეგ გვეცნობა კითხვის პროცესში. ვკითხულობ წიგს, იმიტომ კი არა რომ თავი მოვაწონო თუნდაც და რა ჭკვიანები ვართ, რა მორწმუნეები ვართ და დედაბიჭო რა მორწმუნემოდის, აა როგორ ეხუმრები მორწმუნე აქვს. როგორ ვატყობთ? ქუდი იყი და ჯვარი ახატია. გაბა ჩაიცვა ჯვარი აქვს უკან დახატული. სანთლი დადის, ხატი დადის და ყველგან ჯვრები აქვს დახატული. და თქვენ გონიათ ეს აფიშირება, ეს სწორედ დადასტურება პარადოქსით რა მოგითხო ურწმნოებისა. არ ჭირდება კაც ქუდზე ჯვარის დახატვა. ეს არ არის საჭიროება ამისი. და ეს უფრო არის მოჩვენება, ეს არის პაკაზუხობა, საჩვენებელი რუსულად, ესე იგი პაკაზაცელნა ვისტუპლენიე, რომ აი მე მორწმუნე ვარ, აი ტაძართან მდგე ვარ. დამინახეთ ყველა ხალხმა ფარსევლები აკეთებდნენ ამას. იესო ხوامხილა მოჩვენებითი მორწმუნეობა. ხوامხილა ისეც რომ ეს თქვენ დაამახინჯეთ. ეს წერილები რატო დაამახინჯეთ? ნახეთ, ესე იგი პირველი დამახინჯებელი სწორედ ის სივრცე იყო წიგნობრები და ფარისევლები. ამ წიგს ამახინჯებდნენ 39 წიგნი რო იყო ძველი აღთქმისა. ახალი აღთქმა დაწერის პროცესში იყო და უკვე როცა იესო ქრისტე ამაღლდა ახალი წელთაღრიცხვის 44 წელი უკვე პირველი წიგნი წერება ხომ პირველი. რა 10-20 წელი არის რაც იესო ქრისტე უკვე ამაღლდა და წავიდა. მომენტალურად ახლო მოვლენების მომსწრეები არიან და ღმერთმა გამოარჩია დიდ უმრავლესობიდან რომლებმაც ყველა წერდა, ისე იყო აღთქმებული ყველა წერდა. ამაზე როგორც ყველა აღტკინებული ლაპარაკობს ფეხბურთზე მოიგო მადრიდმა ბრაზილიამ და სულ ყველა ამაზე ლაპარაკობს მაგრამ რომელს შეუძლია სწორად გადმოსცეს ეს აი რომელი მიგვიყვანს სწორ დასკვნამდე და სწორ რაღაც წარმოდგენამდე ამ ბიბლიაზე ყველა წერდა როგორც ძველ აღთქმაზე ისე ახლა მაგრამ რატო გამოარჩია ის ვინც არის მან და ავტორი ღმერთი ასე რომ სული წმინდეთ დაწერილი წიგნის წამკითხველები ვართ ჩვენ და ჩვენ ღმერთს გვაცნობს თავის თავს და როდესაც მე ვიტყვი მორწმუნე ვარ მე უნდა ვიცნობ ზე ღმერთს აკი პირდაპირ ამ წიგში წერია არ იტრაბახოთ ნუ დაიკვეხნით ნუ რაფლით ნურცით რო გარეგნობით ლამაზი ხართ ნურცით რო ჭკვიანი ხართ ნურც თქვენი პროფესიი თუ დაიკვეხნით დაიკვეხეთ იმით მე რომ მიცნობთო თუ მიცნობთ ეს წერია საღვთო წერილში იერემიას ბევრჯერ ავთქვით 23 თავში ეს შემოკარგებო ვიცოდეთ ახალი აღთქმა არის 23 თავში და იგივე იერემიესთან არის არა მარტო ეს უამრავი არის აი ღმერთზე სწორი წარმოდგენა როგორ შეგვექონეს ჩვენ ასე რომ რა კარგი რაღაცაა მანდ ფრაზა და შეგწხება სანამ ამ მუხთან მივიდოდი ჩვენ ხო ტრაბახობთ ასე თუ მოტრაბახეები ვართ რაღაცას ერთ პატარას გავაგე ბიჭო რა მაგა შემაკეთ რა ცნომადი სახეები გამიცანით რა თუ არაფერი არ შეგიძლია რომ გაგიჩნოს იმენ დაიდები Facebook-ზე და შემოყრი მეგობრებს და ვიკიპედიას წაუკითხავით ამოწერ ვიკიპედია ზოგი მაკითხვა არის ის და ვიკისვენ და ლაიქს დაგიდებენ რა გაგვაცანი ბიოგრაფია ვიკიპედიიდან ცნობადი სახე გახთი ხო გახარებული ხარ ტრაბახობ მე ის ვიცი ხო ერთ რაღაცა გოლს გაიტანით გოლიადორი ვარ ადამიანის თვისებაში არის თავის წარმოჩენა და ქება დილება ღმერთი გვეუბნება თუ ქებას დაიწყებ მე მაქე და თუ ქვეხნას დაიწყებ იმით დაიტრაბახე და იქვეხნ მე მიცნობ. მიაქციეთ ყურადღება? თქვენც თუ ტრაბახს დაიწყებთ, იტრაბახეთ იმით ღმერთს იცნობთ. ნახეთ, აი ეს ღმერთმა ჩაწერა. სხვა ტრაბახს რა აზრი აქვს მოგდავი ხარ. ასე რომ მორწმუნე არ ჩაითვლება ადამიანი, ვინც ღმერთს არ იცნობს და ღმერთს ვერ გაიცნობ შენი ძალებით. ვერანაირად. ერთად საშუალება არის. საღთო წერი რომელიც იმდენად დამახინჯებულია პროტესტანტულ სივრცეში, კათოლიკურ სივრცეში, მართლმადიდებლურ სივრცეში, რომ ასე მივიღეთ ჩვენ რელიგიური და კულტურული ნაზავი. ქართულ სივრცეში მაინც მთლიანად ღმერთი კი არ არის ეკლესიებში, არის საქართველოს კულტურა, ცხოვრება, ცნობიერება, ისტორია და ქართული. და არავით არის სხვა. და თითქოს და ამ რწმენით ქართველები გადარჩებიან. ქართველები ვერ გადარჩებიან საქართველოს ისტორიის წმენდ და სწავლით. იმიტომ რომ დედამიწა დაიწვევა. ამიტომ ხსნა არც ჩვენზეა დამოკიდებული და არც ჩვენი ერის ცოდნაზე. მითუმეტეს არაფერი კავშირი არ გვაქვს იმერთან, მაგრამ ხსნა დამოკიდებული არის ქრისტესზე. ამიტომ ბიბლია გვაცნობს სწორედ პირველივე წიგნის პირველი თავებიდან წინასწარმეტყველება სიტყვა რომ მესია მოვა. ედემის ბაღში ადამსა და ევას ამას ეურება. მესამე თავში. დაბადების წიგნის მესამე თავი. და ეს სრულდება რამოდენიმე 1000 წლის მერე. ჩვენ კიდე დავიბადეთ შესრულები. უკვე ეს 2000 წელია შესრულდა. გაადვილებულია ყველაფერი, ცერემონიალები აღარ მჭირდება, აღარ მჭირდება სპეციალური ტანსაცმელი, აღარ მჭირდება რიტუალები, აღარ მჭირდება კალენდრები, აღარ მჭირდება მარხვები, გამანთავისუფლა.
განთავისუფლება არ ნიშნავს ყირაზე დგომას. განთავისუფლება რელიგიური წარმოდგენებისაგან. რამე თუ თქვენ შემოვიდა და 10 მცნება როგორც ასეთი ჩემსულში ჩადოდა სული წმინდის მეშვეობით ამ 10 მცნების შემსრულებელი ვარ ნებაყოფლობით. რომელსაც მოყვება ნეტარება და ღმერთთან დაახლოება. სხვა დანარჩენები სისულელია. თქვათ, ქუდზე ჯვარს დაიხატავ, იღლიაში ხატს ამოიჭრი, მოჭედავ ოთახებს ხატებით. არა, ეს არაფერი ნაკეთობა, არა, ლამაზია იყოს, ოქროა იყოს, ბრილიანტებია იყოს, მაგრამ სათაყანებელი თუ ეს არის, კერპი გაქვს სახში. ეს კი ღმერთს არ მოწონს და კერპ თაყვანის ცემლის ბედი როგორი არის, ბიბლია ამასაც გვეუბნება. რა ელოდება კერპ თაყვანისული სახელმწიფოებს? აი ისრაელის ისტორია რო სწავლეთ ბიბლიური, ირული სახელმწიფოები კერპ თაყვანის ცემლობას გადაყვა, იმიტომ აღიკავენ პირისაგან მიწისა, ხო? ამიტომ დღესაც ეგ გაკვეთილია, თუ ჩვენ ქრისტიანოთ არ შემოგვეპაროს წარმართული ელემენტები. საქართველოსი წარმართული ელემენტებია. უფრო აღმერთებელს ქართულენას, ქართველერს, საქართველოს ისტორიას და მდებარეობას და თანდათან ღმერთის მრისხანება მთელი ისტორიის მანძილზე დაგვდებს, დაგვდებს და ჩვენი ტერიტორია პატარავდება შაგრენის ტყავით. სულ დაპატარავდა. 120,000 კვადრატული კილომეტრის ფართობის ტერიტორია, რომელიც ქართველებისთვის იყო განკუთვნილი ან მათ მოსახლე ხალხისთვის, დღეს არის 58,000 კვადრატული კილომეტრი. 8 მილიონი ადამიანი, მე-13 საუკუნის აღწერით მონღოლების დროს, დავიდა მე-19 საუკუნის დასაწყისში 750,000-მდე მათ მოსახლეობა. წარმოიდგინეთ. ახლა კი ისევ კლების გზას დაადგა ქართველი. რაღაც მაგალითებს ვიძახი. ხო, თუ ხარისხენი არ ახარ რაჯანებად გინდა გამრავლება, ხო? ფრისებრივი თუ არა ხარ, არის ხაებრი. აი ახლა ნახეთ დემოგრაფიულადაც ჩვენ პრობლემის წინაშე დავდეგი და ჩვენი ტერიტორიაც რაღაცა მოჭმოჭნულია. და რაღაც გარკულად ქართველიერი რაღაც ერთ ტერიტორიაზე ჭიდროდ განსახდნენ, დასახდნენ და რაღაცა ერთმანეთს ნერვებს უშლიან. ეს არის ქალაქი თბილისი. და გაიძეძგა ამ სამდელოებით. პერიფერიულ ადგილებშიაც ძღვლები განაწესებს მაისის დროშებივით. დარბიან გიჟიკაცებივით წერმოშებული ხალხი და დიდ მორწმუნეობას აღწელებენ და ნაყოფი არა ჩანს ამისი. თუ ჩანს ძალიან ნეგატიური. გზაყვალარეული ქართველები, გაუბედურებული, აღრენილები, დაბნეულები, რაღაცა ჯოგური გადაადგილებებია, ჯოგური ცხოვრების წესია. კოლექტიური ცნობიერება, არავინ არ არის ინდივიდი, ინდივიდი გამოჩდება და კოლექტივი ჯოხით გამოგეკიდება. რასაც ლაპარაკი არის ყოვლის მომცველია. შემოვარდება თემა ყველამ უნდა აიტაცოს. ხო, შემოვარდება პოლიტიკოსი ყველამ უნდა აიტაცოს. შემოვიდა ზვიადისტი, ყველა ზვიადისტი თუ არ იქნა დედას უტირებენ არაზვიადისტს. შემოვარდება შევარდნაძე, თუ ყველა უნდა იყოს მასეთი. შემოვარდა შიოლაშვილი, მთელი საქართველოსთვის ეს თუ არ არის ღმერთი, ვა, ას ლაპარაკობ, ამაზე შეიძლება რამე თქვა. ეს არის ჯოგური კოლექტიური ცნობიერება და ინდივიდი მოკალა კოლექტიურმა ცნობიერებამ. ღმერთი იმიტომ მოვიდა, რომ ჩვენ აი ამ საზღარემიდან გამოვერჩიეთ და ინდივიდუალურად მასთან მივსულიყავით. ამიტომ ჩვენ ღმერთთან ვერავინ ვერ მიგიყვანს ქრისტეს გარდა. რაც არ უნდა კაი ადამიანთან იართ. ამისთვის საჭირო არის საღვთო წერილი და ხოჩა მოგვირიგა. ამიტომ არენდოთ არანაირ დენომინაციას, არანაირ ორგანიზაციას. არანაირ გაერთიანებას. გაერთიანებები ადამიანების გაერთიანება და არიან საყვარელი ადამიანების გაერთიანება. შეიძლება თემებზედაც ლაპარაკობენ. შეიძლება გაერთიანებაში ბიბლიაზედაც ლაპარაკობდნენ. კი ბატონო, მაგრამ მარტო ეს კი არ არის ბიბლი თემა აკას. ესე გაერთიანება არის კიკვიძის პარკში იყო 60-იან წლებში. სამა ფეგბურთზე რო გავდიოდი ჩვენ კიკვიძის პარკში ვიკრიბებოდით, მუშტაეთის პარკში ვიკრიბებოდით და ფეგბურთის და ლაპარაკობდით ადამიანებით. იქ იყო ყველა სოციალური წრის წარმომადგენელი და გაუთავებელი 2 საათიანი გარჩევები იყო წინა თამაშებისა. ხო, ეს თუ ვთქვათ თბილისმა წააგო კიევთან ან ერევანთან ან საერთაშორისო თამაშებს, სულ ამას არჩევდნენ. ეს გაერთიანება იყო ერთი ინტერესებით. ყველა ადამიანები საუბრობდნენ საერთო თემა იყო ფეგბურთი. ასევე ბიბლიაზე შეიძლება ლაპარაკობდეს ადამიანები, მაგრამ ეს კი არ არის ამყარი. სალაყბოთ კი არ შევიკრიბებით. თითოეულ ჩვენ ადამიანში გაცოცხლ და გაცოცხლებული ადამიანების თავყრილობა არის ეკლესია. იმიტომ რომ ყველა ადამიანი ეკლესიაში არის ინდივიდი. ის აღარ არის კოლექტიური მეს მატარებელი. შენ კოლექტივი კი არ გალაპარაკებს, შენ ლაპარაკობ ინდივიდად. საქართველოში დღესაც კოლექტიურია. აი თუ დააკვირდებით, პრეზიდენტის აზრები არაფრით არ განსხვავდება რიგითი, თქვათ, აი რომელიღაცა ქუჩის მხედა მენაგვის აზრი. ერთი აზრია, სულ ცოტა ორი აზრი. ეს ორი აზრი რომ დავიყვანოთ ზოგად ცნებაზე, არის ქოცური აზრი და ნაცური აზრი, პოლიტიკურ ტერმინებს თუ მოუხმოთ. ქოცური აზრი უპირისპირდება ნაცურ აზრს. და ორივე კოლექტივია.
შენ ანერთი უნდა მიიღო ან მეორე. სადა ხარ შენ? ესე იგი სულიერი სამყარო არ არის. როდის მოკდა სულიერი სამყარო? როდესაც ადამი და ხმერს დაშორდა. ესენი პატარა კოლექტივები იყვნენ, ხო? აი ეს გაერთიანება. მაგრამ ამ გაერთიანებაში თუ ღმერთი არ შემოუშვი, შენ ინდივიდად არ იქცევი. შენ ხარ გამზიარებელი იმისა, რაც ვთქვათ, საერთო აზრი არის. ამიტომ იყო ჩვენთან საბჭოური განათლების სისტემა, რითი განსხვავდებოდა ვთქვათ დასავლური სისტემისაგან. იმჟამინდელი დასავლეთ 60-იან წლების და ეხლა გამოგახსენოთ რა ხდება, ხო? განსხვავდებოდა იმით, რომ საბჭოთა სისტემა განათლებისა იყო მეხსიერების შემოწმება. ესე იგი, ადამიანი მოწაფე ინდივიდი, ინდივიდუალური სამყაროს ვერ წარმოაჩენდა. ესე იგი, აღიქმებოდა რა წაკითხული ნაწარმოები, ვთქვათ, ისტორია იქნება ეს თუ ლიტერატურა. აუცილებლად უნდა გაემეორებინა იმას ის, რაც მასწავლებელმა მოუყვა და რაც მასწავლებელმა განათლების სამინისტროს მიერ დადგენილ სახელმძღვანელოდან დაიმახსოვრა. ესე იგი, ჩვენი სასწავლო სისტემა იყო მეხსიერება, რას ატარებს. მეხსიერებაში დაიტოვე კარგად ხუთიანი გეკუთრის, თუ თავიდან ბოლომდე კარგად მოყევი. თუმცა გვეუბნებიან თქვენი აზრი, თქვენი შენი აზრი, მართლა გაინტერესებს ჩემი აზრი? ამიტომ წაკითხული ნაწარმოების აღქმა ჩი არ მონაწილეობდა ჩემი სულიერი სამყარო, არავარ სულიერი და იმიტომ, ხო? რაც მოცემულობა დავიზეპირე, ისე მოყევი. დავიმახსოვრე ეს, მოყევი და ხუთიანი დამწერეს. მასშტაბებელიც მეხსიერება იყო, დახვეწილი იყო და აი რა წაიკითხავდა სახელმძღვანელოებს, განათლების სამინისტროს მიერ ინსტრუქტირებული იყო ესა, იმას გვიყვებოდა. პირველად დროში გვისწრებდა მასშტაბებელი, ჯერ მასშტაბებელი გვიყვებოდა, მეორე დღეს ჩვენ მოყვებოდით. ჩვენ მასშტაბებს ნიშანს არ უწერდით, ის გვიწერდა. მეხსიერებაში და გვეგონა ჩვენ განათლებული ვართ. აი ეს იყო კოლექტიური გარემოს გარკვეულად. განათლების სისტემა ინდივიდს კლავდა და არაფრით არ შეიძლებოდა მან თუ ინდივიდი აღმოჩნდებოდა, მთელი კოლექტივი შეიკრიბებოდა და ტყავს გააძრობდა. ინდივიდი თუ გამოავიღებდა თავის თავს როგორც გარკვეული არაკოლექტიური პიროვნება, მოწყდა კოლექტივის აზრებშიც, განათლება ქმედებაში, ხო, ქმედებაში რაღაც ხანაერია, აი მას აუჯანყებოდა მთელი კოლექტივი და მოკლავდნენ. თუ ვერ დაიქვემდებარებდნენ, გააგდებდნენ, გარიცხავდნენ. აი ეს ჩვენ კულტურას ჩვევია. დღესაც ვითომ ის იდეოლოგიის მსხვერპლი ვიყავით, ხო? თუ ის იდეოლოგია გაქრა. ჩვენ რატო ვართ ისე იმ ჯოგურ იმაში და აი მართმადიდებლობა ახლა ეკლესია კი არ არის. ეკლესია არის ცოცხალ ადამიანთა, ცოცხალ ადამიანთა ერთობლიობა, რომლის თავი იესო ქრისტეა, რომლის სხეული ქრისტეა. ეს სიტყვებს კი იძახიან აქა იყვლები. საქართველოში ეს ორგანიზაცია არის კოლექტივიზმი. კოლექტიური აზრის, კოლექტივის ლიდერი ლაპარაკობს მათ, მსმენელები ამას გაიმეორებენ და ერთმანეთს უყვებიან. ვინც კარგად მოუყვება ამას და შეასრულებს ის მორწმუნე არის. და სად არის მას ინდივიდი? ქრისტიანობა არის თითოეული ჩვენი ადამიანის გაცოცხლება. ჩვენ იმითავართ საინტერესო თითოეული ჩვენთაგანი, რომ თქვენი სამყარო ხართ. თქვენი სამყაროს გადმოცემაა საინტერესო და არანაირად შეურაცხყოფილი მე არ უნდა ვიყო, უნდა მახარებდესო თქვენ თქვენი სამყარო გაქვთ. ერთია საკითხი, რამდენად თქვენ ჭეშმარიტების მატარებელი ხართ. მაგალითად, ჩვენ გვაოცებს ანტიკური დროის მოაზროვნები, რომ ყველა არის ინდივიდუალისტი. სოკრატე, პლატონი, არისტოტელე. უცნაური ის არის, რომ ერთმანეთის მოწაფეები იყვნენ. მაგალითად, სოკრატეს მოწამე იყო პლატონი, პლატონის მოწაფე იყო არისტოტელე. არც ერთი მოწაფე მასშტაბებს არ იმეორებდა. ის არისო მასშტაბების განგრძელება. ინდივიდუალური პლატონი ინდივიდია, სოკრატე ინდივიდია, არისტოტელე ინდივიდია. არადერთ ერთმანეთიდან გამოვიდნენ. აი ეს არის ინდივიდუალისტი. ასევე სენეკა სტოიკოსებთანაც. ვთქვათ ის სამეული, რომაული სამეული, რომელიც არის სენეკა, ეპიქტეტე, მარკუს ავრელიუსი. თუ გადახედავთ მაგის ნაწერებს, რა გვაოცებს? ის კი არა, რომ სენეკა აბსოლუტურ ჭეშმარიტებას ლაპარაკობს. ინდივიდი გველაპარაკება, თავის სულიერ სამყაროს გვაცნობს. ეს არის უცნაური. ასევე მხატვრობაში რომელი მხატვარია საინტერესო? ველასკესი ერთია. მისი ნახატები, მისი მიმდევრები გულძგვირებს, ეპიგონები ასე ვთქვათ. აი როცა ეპიგონობა იპყრობს, ინდივიდი კვდება და ველასკესი აღარ იბადება. აზროვნებაში წესია ჩემოგარგებო. დღევანდელი საქართველო არის სავალალო მდგომარეობაში. ეხლა თუ დიდი სიჭარბი ჩვენ ქრისტე მივიღეთ, კოლექტიური აზრებით რადო დავდივართ? ვიღაცა შემოგვიგულებს, არიქა სააკაშვილი კვდება, გავიმეორებთ ყველა. არიქა სააკაშვილი არის ამშენებელი, გავიმეორებთ ყველა. თუ სააკაშვილის გინება დაიწყებ, ნელ-ნელა იზრდება მაგინებლები. და ესე გა ხან მაქებრები, ვინც ეხლა სააკაშვილის აძაგებს, ადრე მაქებარი იყო. ვინც ეხლა სააკაშვილის აძაგებს, ის რა თქმა უნდა ადრე მაქებარი იყო და პირიქით. აი ეს რა აზრებია. და აი ეს არის თელ მედია სივრცეში.
მან ინდივიდები არ არის რა. მიზეზე არც ცთრა არის. ღმერთს არ იცნობს ადამიანი. ვინც ღმერთს გაიცნობს, ინდივიდია. არ შეგაშინოთ ინდივიდუალობამ. ინდივიდი თუ არ ხართ, მაშინ კოლექტივის ნაწილი ხართ და ბერს უყერავთ რა. რასაც კოლექტივი დიქტატი გაგიკეთებთ, ეგრეთ წოდებული გერმანული სიტყვა ჰაიდეგერის დასმანი უპირონო ნაცვალსახელია. აი ესე ქართულად ამბობენ. აი როცა იტყვი რაღაცას და რომ იტყვა საერთოდ არ ავიცი ამბობენ და ვიმეორებ ამას. ამბობენ ვიღაცამ თქვა. ვიღაცამ რო თქვა, ქათა მიიწველება, უნდა გამიმეორო? ტვინი არა გაკ. ვიღაცამ თქვა კი არა. შენ როგორ უყურებ ამათო ნაწარმოებს? რო წაიკითხე. შენი სამყაროში შემოვიდა. სხვათა შორის ბიბლიური ის რო გვერდზე გადავდოთ და სხვა ლიტერატურული ნაწარმოები წაიკითხოს ადამიანმა, მაინც ახლა სენეკა და ესენი ქრისტიანები არ იყვნენ, არც სოკრატე, არც პლატონი. მაგრამ ესენი ძალიან ინდივიდუალები არიან. ყველაფერი რაც არის კოლექტიური, იმას ემიჯნებიან და არის თუ არა ეს ბიბლიური? კი, ეს მისწრაფება ბიბლიურია, იმიტომ რომ თითეული ადამიანი არის ინდივიდი. 8 მილიარდში მარტო თქვენ ახართ ის ვინც ხართ. 8 მილიარდში ჩემი მე, მეორემი არ არის. მეორემეს ვეძებ რაღაც ეს ეთიკური ტერმინი არის ალტერ ეგო, ჩემი მეორემი, რაც გამორიცხულია, ეს ეთიკა არის. არასოდეს ვერ ვიპოვი მე მეორე რეზოს. გამორიცხულია. რეზოს მატარებელი ვარ მე, რეზო. როგორც თქვენ, თქვენი პიროვნების მატარებელი ხართ. სხვა არ არსებობს. ხო ვეძებ თითქოს ერთმანეთს მეგობარს. ეს ალბია სატანა და ჩვენ მეგობარი კი არ უნდა მოძებნოთ, ალტერ ეგო, ღმერთი უნდა მოძებნოთ. ვაძებნინებს მე მეორე ადამიანს მოყვას და აი ეს მოყვას ინდივიდი ძალიან მაგარი არის. თან ეს ინდივიდი მე იმედი და შვაში არის ღმერთი ჩვენი. ჩვენ ჩხუბი კი არ გვექნება. ჩვენ ერთმანეთს უსმენთ, ვესიყვარულებით და ვეხმარებით. ღმერთს მეც დაგვიწესა. და მაგას ცulis სატანა. სატანას შემოაქვს აზრი, ეს დიდი სულიერი პროტესტანტი რო არის და ღმერთს აჯანყებული. ნახეთ როგორ ილუზიას იძლევა. ყველა ახლა დაბურკილი კი არ არის სატანა. ამ წუთში ხო არ გონიათ ჯოჯოხეთში არის სატანა. ძალიან ცხებით ჯოჯოხეთის კარები ჯერ დაკეტილი არ გაღებულა. ჯოჯოხეთის კარები დაკეტილია. იუდას კიწერია გენეჩა, არ ვიცით ეს ჯოჯოხეთი არ წერია, ჯოჯოხეთი არ ვიცით რა არის. მაგრამ ჯოჯოხეთის კარები ღია არ არის. დაკეტილია ეს. ეს გაიღება მერე. სატანა შევა მანდა და იქნება. ერთ შენიერ დღეს დაიკეტება მაშინეს, როცა 1000 წელი დიესო მოვა და მერე კიდე გამოუშვებს ამას იქიდან. ჯერჯერობით ღია ეგა. და მან ძალიან ბევრი ხალხი მოხვდება. მისი პრეზიდენტობით აი სატანა რო ქვია. ასე რომ ჯერჯერობით სატანა რო გრეალებს, რუსის არის, რათა შეაცნენოს ძალიან ბევრი. ხო და არ აცდუნება, არ შეიჭერა სატანა იქ სადაც ქრისტეს სახელით ბევრი ლაპარაკობს გულებში. შეიჭერა კი გულებში სატანა? თუ აზრებში. ნახეთ, დღევანდელ აზრებში, როგორც დასავლურში, პროტესტანტულში, სატანას სამუშაო აქვს. აბა გიჟი არა რა დაწერა აბა ლუისის ნაწარმოები ჩვენ ქართულ ენაზეც მოგაწოდეთ აუდიო ჩანაწერი არის ბალამუტის წერილები. აბა წაიკითხეთ ეგ წერილები და გავიწყდათ. შეხშირად გავიმეოროთ რაც კარგია. მიხვდები ამ წერილს ეს როგორ ხატულ ფორმაში როგორ მოგვაწოდა ის ბიბლიური იდეა და დაგვაფიქრა. და თვითონაც დაიტანჯა წერის პროცესში გამოცემელი ეუნებოდა რედაქტორ გაიგრძელებინა არა ვერ შევძლებ აღარ მითავ რა დავიღალეო. სატანაზე მედიტაცია როგორ კარგარ მეს გვაძლევს? ამდენ ბიბლიაში სწორედ მაცთურზეც წერია 4 ჯერ, სულ ცოტა 4 ჯერ, როგორც პიროვნება ისეა დატანებული ბიბლიაში და სწორედ ეს ხდება ქრისტეს დიალოგზე. არ დაეთანხება, არ დაემორჩილება იესო, გაიმარჯვებს და ამით დაამარცხა სატანა. ჯვარის მისტერი არის სატანის დამარცხება და ეს ყველაფერი ხდება რწმენა მორჩილების სახით. ისე ვერ გაიგებთ ამას. მათემატიკურად ამას ვერ ამოხსნით. ამიტომ რწმენა არ არის ფანატიკური, რწმენა არ არის ჩემი ხუშტური, რწმენა არის რეალობა. და რწმენის საფუძველი და სუბიექტ-ობიექტი არის რეალობა. თუ რწმენა ჰაერში გამოკიდებულია, ჩვენ ყველაზე საცოტავი ხალხი ვართ. ჩვენ ცხოველებისგან მაშინ აღარ გამოსავალდებით. ცხოველთა სამყაროში ჩვენ იმით უპირატესობა ის აქვს, ჩვენ სამყაროს მატარებელი ვართ. მიკროსამყარო. და მაგით არის ადამიანი საინტერესო. და როცა ამას კლავ შენ სხვა შეგივსებს ამას და ხარ კოლექტიური ჯოგი. შენ კი არ ლაპარაკობ, კოლექტივი ლაპარაკობს. სანა ხარ შენ? ხო, რაღაცა კინო ნახე და ვერ ლაპარაკობ, კუდარი ხარ. ამიტომ უნდა წაიკითხოს სხვამ, რაც იბოდიალა და იმისი გაიმეორა. და იმისი აზრი არის სწორი. სხვას არა აქვს უფლება რამე თქვას და თან ვერც სიძახი. გაცოცხლება გვინდა? გვინდა რომ ჩვენს შინაგან სამყაროს ვეზიაროთ? ხო და ჩემო კარგებო. სასწაულს ხდება ეგა და ამ სასწაულის ავტორი ადამიანი კი არ არის და დიპლომები.
იესო ქრისტეა. ამიტომ იესო ქრისტე არ არის კიდევ მეორე წარმოდგენა ადამიანისა ღმერთის შესახებ. ადამიანის წარმოდგენა ღმერთის შესახებ არის წარმართობა, დამახინჯება. ეს კი იჭება. მოვა დრო და იჭებია. დაასჯაც ნაწინასწარმეტყველებია, ეს ხატულოგურ წიგში აპოკალიფსი რო ქვია. აუცილებლად შესრულდება. ამიტომ გამოვიყოთ ამას და ვიფიქროთ, რამდენად ვართ ჩვენ ინდივიდი თუ ისევ კოლექტივის ნაწილი ვართ. და ახლა კოლექტივი გამართლებული კიდე წყალებში იმით იყო, რომ მას იდეოლოგიური საფუძვლები ჰქონდა და ტოტალური ხასიათი ჰქონდა ყოფილი საბჭოთა კავშირში. ახლა ახალგაზრდები შემოდიან და გამკვირვებია ახალგაზრდები რატო ხატო არიან ასე კოლექტიურები გამიგეთ და ინდივიდები, იმიტომ რომ ქრისტე არ არის მიღებული. და სადღაც უნდა შეეტენო ამ გაერთიანებას, ან ამ გაერთიანებას და რაღაც მთლიანად საქართველოს ჯოგურ კოლექტიურ წმენაში შევიდა და ყველა მკვდარი დადის, ყველა დაბოღმილია, ყველა დამწუხრებულია, ყველა სასაფლაოზე ზის. და აღთქმა ვეღარ გავიგე, აღთქმა არ გიხარიათ. სიკვდილზე ქრისტემ გამოიმარჯვა და სიკვდილი კი არის ისეთ რეალობაში გადასვლა, სადაც ღმერთი არ არის. სიკვდილი არ არის ძალიანი სიტყვა, სიკვდილი არ არის სუბიექტი, სიკვდილი არ არის ობიექტი, სიკვდილი არ არის პიროვნება. სიკვდილი არის მოვლენა. მოვლენა გამოწეული ცოდ, სიკვდილი არის რაღაცის დაშლა, სრულყოფილების დაშლა, სინთეზის დაშლა. მოცემულობის ეს სინთეზირებული არის სიცოცხლე მატერიისა და სულის სახით და სიკვდილი არის ამის დაშლა. ხდებით? აი როგორც საათს ნაწილებად დაშლით, ნაწილები არის. ეს არის სიკვდილი, ნაწილებად დაშლა არის სიკვდილი, მაგრამ პიროვნება არ არის სიკვდილი. აი რო თქვა, მე მოვედი სიკვდილო. ეს ღაპრებში არის რა. ხო, როგორც ერთი მოხუცებულს ფიჩხი რომ მიაქვს, დაიღალა და რო ჩამოჯი და იქა და დადოსა, ეხ სადახარ სიკვდილო და წადგა თავზე, აკავარო. მოდი რა სამაწევინეო რა ეს ფიჩხი და დამადებინე, იმ გულ გაუსკა და ეს ყველაფერი არის გადამოცემა, ეს არის ღაპარი, დამახინჯება, ან კიდე სატანის ისე წარმოდგენა ნახატებში, ყურებიანი, კუდიანი, ბანჯგლიანი. არა მეგობრებო, ანგელოზის ლამაზი არსება, ანგელოზები არის კაცო. ესენი არიან უხორცო, სულიერი, გონიერი არსებანი. როცა იობის ციკში წყება ზედა და ორი ის რო არის პლანი, მიწიერი, ხელული და უხილავში რა ხდება იობმა არიცის. სად დაიდო კავში და იქ რო სატანა ამ დედამიწის წუთისოფელი რო აქ ჩავარებული იქ რო მივიდა და ღმერთი ეუბნება, სად იყავი, ყველგან შემოიარე იობი, ნახე ხო როგორი კაცია და მათ ღვთისშვილებიც მივიდა. ღვთისშვილები ესე იგი ანგელოზები ამ კონტექსტში, გონიერი არსებანი. ქმნილებანი ღმერთს არ შეუძლია, თუ ერთ შემთხვევაში ღმერთი ქმნის წყლის ცხოველებს, ფრინველებს, ხმელეთისას, რატომ არ შეიძლება ღმერთმა სულიერ სამყაროში ანგელოზებს შექმნას? ანგელოზების არსებობა რეალობაა შემოკარგებო. ზღაპრებით არ შევაფსოთ ეგა. ასე რომ ჩვენ გველოდება დიდი სურპრიზები წინ. თუ კარგად არ გავიცანით მაცხოვარი, ჩვენ ისევ მეორე სიკვდილში გადავალთ. მეორე სიკვდილი ნიშნავს სამუდამოდ ღმერთს დაშორება, მაგრამ რეალობა კი გაგრძელდება მარადისობაში და გამოსავალი იქიდან აღარ არის. ვერავინ ვერ იწუწუნებს, ვერავინ ვერ იტყვის, რომ ეს ღმერთის ბრალია. ყველა მიხვდება, რომ შენ თვითონ აირჩიე მაგ ადგილზე ყოფნა და შენ თვითონ ხარ მკვდარი. აი ამ ჩვენ ვირჩევთ, ან დავრჩეთ მკვდრები, ან გავცოცხლეთ. ახლა თქვენზეა დამოკიდებული. ქრისტეს მიიღებთ, ცოცხალი ხართ, არ მიიღებთ, მკვდარი დარჩებით და მხოლოდ ამხოლოდ იზღაფება შესაძლებელი რომ მიწა მოგაყარონ. ამიტომ ასეთ ადამიანებს ფრიდრიხ ნიცშე მუარმ კუბოებს უწოდებდა. მიაქციოთ ყურადღება იესოს ყველა მონოლოგს ამ სახარების წესზე დაყნობით და კიდევ ერთხელ ვიფიქროთ ამაზე, არ გვაწყენს. თუცა განმარტოვდებით, ეფიქრეთ სამყაროზე. მოკიდეთ ბიბლიას ხელი და თქვენი წარმოდგენებით მორწმუნე არასოდეს არ იყოთ. ადამიანს ეგ მიდრეკილება აქვს, თუ ღმერთს აუცილებლად უნდა თავის წარმოდგენა. უღმერთოთ ადამიანს არ შეუძლია. უბრალოდ ღმერთის შინაარს ცვლიან ისინი და ღმერთს თვისებებს აწერენ ამა თუ იმ რაღაცა მოვლენებს. აი ამას ქვია პოლითეიზმი ანტიკურ სამყაროში, ბაბილონში, ეგვიპტეში. მონოთეიზმზე დაყვანა არ ნიშნავს იმას, რომ ღმერთს ნიშნავს. მონოთეიზმზე პოლითეიზმი სოკრატემ დაიწყო, პირველად დაიყვანა. მაგრამ ქრისტეს ხვარი ცნობდა. მონოთეისტურია დღეს სამყარო იუდაიზმი, სამყარო ისლამი, ასევე ბუდიზმი. მონოთეიზმს გადაგებენ ესენი არ არის პოლითეისტები, მაგრამ იცნობენ ღმერთს. არ კმარა ღმერთის აღიარება ვერბალურ დონეზე. მე დავამატებ, იცნობ. მაგალითად არ კამარა ის, რომ მე ვიძახი ბაიდენი, ჯო ბაიდენი. მეუნებიან იცნობ. ცნობა ნიშნავს თან ურთიერთობა და მისი მოცემულობის გაცნობა. ეს არის ცნობა. არ კამარა ხო აი ბაიდენი. რო იძახიან, მე ვიცნობ ბაიდენს. არ, შენ არ იცნობ ბაიდენს. ცნობა გაქვს ბაიდენს. ღმერთზე ცნობა ანიშნავს იმას, რომ მოწმუნე ხარ. შენ უნდა იცნობ თემას. და ამისათვის საჭიროა საღვთო წერილთან ურთიერთობა. სწორედ ამას ემსახურება ჩვენი
ასე ურთიერთობა ყოველკვირეული, როცა ბიბლიის თავი თავზე, მუხლი მუხლზე და ჩემი შესავალ ბოლო სიტყვაობაში გადაგების სახით კიდე დაინტერესება ამ ციკლთან. საბოლოო ჯამში მე ვეწევი ბიბლიის პროპაგანდას. როგორც მაგათ რომელიღაცა ლიტერატურა ჩვენ გარკვეული წერილის ციგნის პროპაგანდას ეწევა. ასეთვე ის ვაკისრია ჩვენ, მაგრამ მე ციგნი კი არ მაინტერესებს ბიბლია, ღმერთი მაინტერესებს ციგნიდან მოწოდებული. შესაბამისად მე ადამიანს ვაინტერესებ, რომ ამ ციგნით ღმერთი თვითონ გაიცნო, მე ვერ გაგაცნოთ. მე გავიცანი და მოგიყვებით, როგორ ვიცნობ მას. ინიციატივა ვინ გამოიჩენა, თქმა და ღმერთმა. მე რადონისა ვარ, როგორი ვარ, როგორ ხდება სრულყოფილება ჩემი და მადლობა მას და იგი მე ადამიანებს მაყარებს, სამართლიანობას მასწავლის. რა კარგი რამეა, ხო დაელოცოს ღმერთო შენი დიდება. ასე რომ დღეს ამით შემოვიფარგლები, რაც შეეხებოდა იოანეს მე-16 თავს, რაც აღმიწერა ფართოდ გამეხსნა ღმერთის არსის ბუნება ბიბლიაზე დაყნობით და ტექსტი კი თქვენ თვითონს აიგითხავთ და თქვენც გაგიხსნით ღმერთის შინაგან სამყაროს და გასაუბრებთ ისე, რომ არც დაჭირდებათ სიტყვების დაუწყოთ ცებნა. როცა ძლიერი სიყვარული გაქვთ, ლექსიკონიც თქვენთან არის. მარაგი სიტყვის და ყოველთვის განადიდებს იმათ, ვინც თქვენ გულში რაღაც გარკვეულ როლს თამაშობს. გარკვეულს კი არა, რას ლაპარაკობთ კაცო, სული გვიდგია მაგის მეშვეობით, თორე ირგულებ დედამიწა უკვე გამოტრიალებულია, რა ხდება? სუნი, სუნი გვცემს უკვე, გაღრწნილობის სუნია, პოლიტიკური, სოციალური, ფინანსური, როგორც აი დამპალი ნეშოპალას სუნი შემოდის და რაღაც ოდიოზური სუნი რო არის, რაღაც ფეკალური იმეებით, აი ესე სოციალური ცუდი სუნი ტრიალებს დედამიწაზე და თავის სიტყვას მე ღმერთი იტყვის ერთ მშვენიერ დღეს. ამიტომ ჩვენ ყოველთვის ვიყოთ ისეთ სურნელოვან ნივთიერებასთან, პიროვნებასთან, რომელიც არის ახთოწერილი სახით, აგერ ღმერთმა მოგიტანა. და ჩვენ ამ სულს გავანეიტრალებთ, იმიტომ რომ ეს არის კეთილი სურნელება. ეს სასიცოცხლოდ. ხო და ვიგემოთ ეს სურნელება მარადეული სიცოცხლისათვის, იმიტომ რომ სიცოცხლე გრძელდება, ჩემო კარგებო. გრძელდება სიცოცხლე, არის უკვდავი, მაგრამ ღმერთის გარეშე ამას ისეთივე ტანჯვა მოყვება, როგორც ცოდვილის ხეულის გამო ჩვენ ახლა და ღმერთს დაშორებული როგორ ვიტანჯებით, აქ დავწtildeოთ ამ ტანჯვის გადატანას სწავლით, განათლებით, ფულის შოვით, მაგრამ ამაოთ მეორე ფაზაში ვერდებით, დაავადება უცებ შემოგვეპარება, უცებ კაცი არც ფიქრობდა და უცებ რატყივდა რაღაც და დამთავრდა სასიკვდილოა ტკივილი და თუ არ ამოტრიალდა მისი გონება, აი ეს ტკივილი მოგონება აი მარადიულ ტანჯვა ტკივილთან შედარებით. ღმერთმა აგვაცილოს ეს მას მერე, როცა იესომ ასეთი დიდი სიყვარული დაამტკიცა ჯვარზე და კიდე ერთხელ ჩვენი ცნობიერება დაუმიზნა ჯვარს და მანდედან რიკოშეტით მამა ღმერთისკენ. რომ ჯვარზე ცოდვილი ბუნება და ვანდიდებ ღმერთს ამის გამო და გვახარებს ის, რომ მამამ დაგვიახლოვა და შვამდგომელი და ლოცველი ჩვენი აცხოვარია, რომელსაც მეორე კვირას გავეცნობთ მე ჩვენ თავს. დიდი მადლობა მოსმენისათვის, თუ არ დაგღალეთ, ღმერთი იქნებოდა შენც ალბათ თუ არ დაგღალეთ და თუ დაგაფიქრათ იმან, რაზეც ვისაუბრეთ, ხომ გამართლებული ყოფილა ჩემი საუბარი. თუ არ და მე გამდიდებით ჩემი ამ მედიტაციებით, რასაც ვლაპარაკობ. ძალიან დიდი მადლობა ღმერთს, მადლობა დასწრებისათვის, მოსმენისათვის, იმ სიტყვისათვის, რომელსაც ჩვენ გონებაში გულში ჩაგვიდებს და მე ძალას გვაძლევს ამის გადმოსაცემად და რა თქმა უნდა პრაქტიკაში გამოსამ. დიდი მადლობა კიდე ერთხელ. კეთილი, მაშინ კეთილი სურულებით ყველას გემშვევით, კბილი ძილი, ვინც საძილე იმაში შევიდა ფაზაში და ვინც აქით მზე არის და რაღაცა, იმათ უსურვებთ კარგად დაიღამებინოთ ჩემო კარგებო.